ქრისტიანობა სწორად გავიგოთ, ქრისტიანობა უნდა ვიცოდეთ. ქრისტიანობა არის მოქცეული ბიბლიაში და ქრისტიანობა არ არის მხოლოდ ერთი პავლეს ერთი წერილი. ქრისტიანობა რომ მთლიანად სამყაროზე ის წარმოდგენა, რომელიც შეიძლება ბიბლიის პირველი ფურცლიდან და მთავრდება ბიბლიის ბოლო ფურცლებით. აი ეს არის ერთად აღებული ქრისტიანობა, მირონცხებულობა. მირონცხებული ის ძე, რომელიც მამამ გამოუშვა ხორჩესხმული და უჩვეულოდ უცნაური მოვლენით შემოვიდა ჩვენთან. უბიწო ჩასახვით. ვერცერთმა მწერალმა ეს ვერ მიიღო. მიიღეს ქრისტე როგორც ადამიანი, როგორც ჩვეულებრივი ბიოლოგიური გენეტიკური გზით დაბადებული და ამავე დროს იდეალი კაცი და თუ ის ასრულებს ამას, მე რატო ვერ შევასრულებ? ამას შეიძლება დამახინჯებული სახე და უკვე გამართლებები იწყება. მე ერთი ნაბიჯია ინდულგენციები. დღეს კათოლიციზმი და მართლმადიდებლობა ეს არის ინდულგენციები. შედი ხარ სანთელს დაანთებ ილოცებ ხო ცოტა აღარაგებს და მუდმივი პროცესი აღსარებად მონანიება აღსარებად მონანიება აღს ეს არის თავის მოჭრა ქრისტესთან ერთით შეხედვით ერთხელ ხდება ეგ მონანიება და დაბადება დამთავრდა და მე მუდმივი 24 საათი ცხოვრების შედეგად ლაპარაკობ ღმერთთან საუბრობ შენთვის დილა საღამოს და იმ განვლილ ცხოვრებას აჯამებ რომელშიდაც იცხოვრე ბევრ რაღაცა შეგეშალა შეიძლება და ცხოვრე ღმერთს და გაპატებს რა პრობლემაა ეგ მაგრამ მონანიება ერთჯერადი პროცესია. ერთხელ მოინანიე, შენი ცოდვილობა მოინანიე, ცოდვილობა. ეს ფუნდამენტალური ცოდვა რო ქონდა. ძალიან კარგად აქვს აღწერილი პავლეს, რომელთა წერილში მეშვიდე მერვე თავი. ეს არის მანიფესტი. საოცარია ტოლსტოის წაკითხული არ ქონდა. რა რა რაშვაში არის ეგ რატო გაიგე რომ ქრისტე არის ადამიანი, ჯერ ერთი ქრისტე არ არის ადამიანი. ქრისტე არის 100% ადამიანი და 100% ღმერთი. ეს ორი ბუნება მას სასწაულის გამო აქვს. ისე შენ ვერ გაიგებ. ის არ დაბადებულა ჩვეულებრივი პროცესით. კაცის გზით არ დაბადებულა. ის სულიწმინდით გაჩნდა. და თუ ეს არ ჯერა ადამიანს, მაშინ არც ის უნდა დაიჯეროს, რომ ადამი შეიქმნა სიტყვით, მიწისგან და ღმერთმა შთაბერა რა. სული სამშვინელი, იგი მოძრამ შვინვად იქცა. სულით კი ღმერთთან კავშირში იყო. ზოგადადაცემის შედეგად სული მოკვდა, შვინვერი ადამიანი დღესაც აგრძელებს სიარულს. სანამ ქრისტეს არ შეხვდება, რათა სული აღორძინდეს. თუ სული არ გაწოცხლდა, ჩვენ მაინც უკვდავები რჩებით სამშვინულის მეშვეობით და გადავალ თუ არა იქით, ჩვენ ღმერთთან აღარ ვიქნებით. მარადისობაში ვიქნებით ჩვენი შვინვერი განწყობით, არსებით და ცნობიერებით, უკვე მარადისობაში ღმერთის გარეშე ეს არის ჯოჯოხეთ. ამიტომ სანამ გვიან არ არის ბერჯელმე თქვია, დავიჯეროთ და ვიწამოთ ღმერთმა რო თქვა, თქვენ უნდა დაიბადოთ. ხორცელი დაბადება ხორცია. ხორცით დაბადებული ხორცია სული დაბადებული სულია. ის ეს კითხვა, როგორ უნდა დაიბადო სულიერად? ხორცელი დაბადებული გასაგებია, დედაჩემ მამაჩემ შეხვდა და სიყვარულის შედეგად ერთგვარი რაღაცა მოხდა კოპულაცია, რაღაცა შეერწყნა კანონები ეს ღმერთმა განაწესა და გავჩდი მე. მაგრამ სულით როგორ უნდა დაიბადო? სულით დაბადება უკვე ეს ღმერთის პრეროგატივაა და გვეუბნება. უნდა დამიჯერო, რომ სულით დაბადება შესაძლებელია იმ შემთხვევაში, როცა მე მიმიღებ როგორც შენი გამომწყიდველს. მე როგორც კი იესო ქრისტემ თავი გამინათა ეს ტოლსტოის პრობლემა ჩემთვის უკვე აღარ იყო პრობლემა. მე ვიწამე ეს რომ სიტყვით მას შეუძლია. მე არ ვიცი როგორ, მაგრამ ვადევნებ თაყურს ნაყოფებს. აზროვნების სტრუქტურის შეცვლა, პრაქტიკაში ამის განხორციელება, მე სიყვარული შემოდის სხვანაირი. აღარ არის დაყოფა ადამიანების ისის არის, ესეს არის, ეს კარგი არ არის, ამიტომ გადავაგდოთ. თანდათან მიდის სამყაროზე სხვა შეხედულება. ხედავთ რომ ბეჭედი არის ცოდვა დაცემის, მაგრამ თქვენ გახარეთ რომ მადლიც არის სამყაროში და ამ მადლს ავრცელებ ახლობლებზე, შორებელზე და ვინც გაიგებს, ხომ გაიგებს. თუ არა და არ გჭირდება გაიქცე ტყეში, მონაზვნად აღიკვეცო. ცხოვრებაში მონაწილეობა მიიღე. მონაზვნად პავლე არ წასულა და არც ქრისტე. აი ამ გზას ადგა სახელმწიფო მართლმადებელი რელიგია და ტოლსტოიმ არაფრით არ მიიღო ეს. არ მიიღო ეს ვერც ქრისტესთან მივიდა. ვერ მივიდა ქრისტესთან, თავისი რელიგია შეიმუშავა. და საბოლოო ჯამში ეს მაინც არ არის ქრისტიანობა. ხედავთ? ზერო ტოლსტოის კრიტიკა ლენინის მიერ სწორიც იყო. ბოლომდე ვერ განთავისუფლდა ეს თუ ხარ ათეისტი, ყავი ათეისტი როგორც ლენინი იყო. ის დარჩა მორწმუნე, მაგრამ თავისი რელიგიას დაუდო საფუძველი. ასე წარმოიშვებიან დენომინაციები. აბა დენომინაციები რა არის? დენომინაცია ნიშნავს, ვერ ვიღებ იმას რაც არის თქვა ბიბლიაში და ღმერთს ვარს ვერ ვეუბნები. ვარსებ ჩემს საკუთარ ღმერთს. ვიპარავ ბიბლიიდან. ასევე დატოვა ბიბლია როგორც სახელმწიფო გარკვეული ნაწილი ტოლსტოიმაც. იმას არ უთქვია ეს ბიბლია არ მივიღოთ. ხო, მაგრამ თავისებური ინტერპრეტაციებით მოირგო. და ახალი ტოლსტოელობა რელიგიაც არის. ასევე იყო დოსტოევსკიც. ასევე ილია ჭავჭავაძე, ილია ჭავჭავაძე არ თქვა რომ ღმერთი არ არის. მაგრამ ეს სწორი გაგება ღმერთისა. ამიტომ ღმერთზე სწორი გაგებაზე მეტად იმუშავა დასავლეთმა და ლიტერატურა აკროყრია ამ საკითხზე. არც დაიტრება ხოს რუსებმა და ქართველებმა. ამიტომ არის დასავლეთი ცოტა კიდე რომ რაღაცას წარმოადგენს და იხიბლებიან როგორც ქართველები, ასე რუსები და გადახედეთ ყოფა დასავლური არის რუსეთშიც და საქართველოსშიც. ქართული ყოფა ჩოხა არის. აი რომ რემონტები, სულ ყველაფერი იქიდან შემოვიდა. და როგორ ახლა
გახსნილი ადამიანი რო არაფერს არ აღშენებს, იცით მეგობრებო? მეძავი ქალი, ფსიქოლოგიით მეძავი ქალი ვერაფერს ვერ აკეთებს. სამსახურში ის ვერ გაჩერდება. სამსახური არის დისციპლინა, სამსახური არის მორალი. მორალზე ეფუძნება სამსახური. კარგი ადამიანების ერთობლიობა ქმნის კარგ რაღაცეებს, კარგ გარემოს, კომფორტაბელურს შედარებით, მაგრამ ამით ცოდვა კი არ გადაჭერა, ცხოვრებით ცოდვა კი არ გადაჭერა დასავლეთმა. ცოდვა დააფიქსირეს ბიბლიიდან და შემოვიდნენ ცხოვრებაში და იძახიან, ცოდვილი არ ისევ სამყარო. ამიტომ ცოდვილ სამყაროში რომ სწორად ვიცხოვროთ, კარგად უნდა ვიცნობდეთ იესო ქრისტეს და ერთჩვენერ დღეს ეს დამთავრდება. ახალი ადამიანს ახალი ცა და ახალი დედამიწა ჭირდება ისევე, როგორც გარიჟრაზე ადამის და ევას დახვდა ეს სამყარო ცოდვის გარეშე, მხოლოდ ერთი პირობით. არ გაკარებოდნენ შვაგულ ბაღში ერთ ხეს, რომლის ნაყოფი ცნობილი არ არის, ზოგი ატანს უწვდი, ზოგი ვას, მაგრამ არც არ წერია რომ ვაშლი და ქლიავი კუკვახი და კიდრი არის. უბრალოდ არის ნაყოფი. რა ნაყოფი არავინ არ იცის და ნაყოფს კი არ უმოქმედია ეს. ღმერთის სიტყვის დარღვევის შედეგად შემოვიდა ცოდვა. და არა ნაყოფით. ე ტალახი რო წაუსვა იესომ, ტალახმა კი არ განკურნა ის ღმერთის სიტყვამ. საშუალება ეს იყო. სიტყვით შეიქმნა სამყარო არაფრისაგან და ის ნაყოფიც რო იგემეს, იმიტომ არ წერია ვაშლი და ქლიავი რომ ვაშლი არ შეიძლება ადამიანებს. ქლიავი არ შეიძლება. არ წერია რა ნაყოფია. მაგი კი არ არის მთავარი, მთავარი ის არის რომ შენ რატომ დაარღვე ღმერთის სიტყვა. ამის დარღვევის შედეგად წამოვიდა მთელი ამბავი. ზბოი მოხდა, აირია ყველაფერი. ცნობიერება დაშორდა ღმერთს და იმავე წუთში სული მოკვდა. მოკვდა რა სული? ღმერთთან კავშირი აღარ არის. ღმერთთან კავშირი არის გაშინებს ღმერთთან შეხვედრა ცოდვისა გამო. და ეს შიში გამოგვა ჩვენ მეგობრებო, მამანამდე არის ყო შიში. და ქრისტესთან შეხვედრა უკვე. აღდგონა ღმერთთან და ღმერთთან ვინც აღადგინა, ურთიერთო ინა შიში კი აღარ აქვს. და ღვთის მოშიშობა არნიშნავს დიქტატორული ღმერთის მეშინოდეს. ღვთის მოშიშობა არის პოზიტიური გაგების, ეს არის უფრო შიში კი არ არის ქართულ შესარე, აი როგორი მოკრძალება, თაყვანისცემა. როგორც მაგალითად შეყვარებულმა ქალმა და კაცმა უფრო კარგად იცის როგორ აშინებს პაემაზე, აი რაღაც თრთოლვას განიცდის. ფიზიკური შიში კი არ აქვს რომ მოკლავს ის ვიღაცა. რაღაცნაირი ის აქვს, რაღაცნაირი დამოკიდებულება, ხომ? ღვთის მოშიშობა სწორედ ესეთი არის. სიყვარული არის მოკლედ ამ ტერმინში. ესე იგი, სიყვარული ნამდვილი ჭეშმარიტი ზუსტად წარმოშობს იმ გაცდას, რომ მოშიში იყო ღვთისა. როცა მამა გიყვარს, მამის მოშიშობა ნიშნავს სიყვარული უსწრებს წინ. აქედან რიდი გაქვს მამისი. ის დღავს კი არ გაგაძროს. აი ასეთი სიბრძნე არის დახასიათებული, სიბრძნე იწყება ღვთის მოშიშობით ბიბლიაში. ბრძენი ხარ თუ ღვთის მოშიში ხარ? თუ არა და შენი სიბრძნე ამის გარეშე არის ისულელი. ეს სხვათა შორის გაგურზელო ლაბარაკი ჩემოკარგებო. დაუბრუნდეთ ჩვენ დღეს ვამთავრეთ მაგიმას 25, 26, 27 თავები. ამით დავამთავრეთ ლევიტელების მესამე ციკლი. ძალიან საინტერესო ციკლია, გითხარით ვინც ეს ასე თუ ისე გაიგო, ასე თუ ისე და მე მგონი უკვე თქვენ მაინც ვინც ეს წერებოდით უკვე აზზე ხართ, აი იგზენით რაღაცა, ეს აღიხელთ თვალებს იმ რელიგიურ სივრცეზე, რომელშიდაც ცხოვრება უწევთ ხოლმე აი მართლმადიდებლებს, ხომ? რომ ბიბლია არის კრიტერიუმი შედარება ამის შესწავლით, ჩვენ და კარგად რომ ტოლსტოის რო ესწავლა კიდე ბიბლია კარგად გაეგო, არ ექნებოდა ესეთი პრობლემები მას რო ქონდა და ბოლოს სიბერეში მოუშტინა ფანჯი და გადახტა და უკანთელი ოჯახი დაძლევდა. მოუშტინა ბოლოს, ხო გახსოვთ? ამიტომ აზრები ისეთი რამეა, თუ ვერ დაალაგე მოგაშტოინებს. ღმერთ მაგვაცილოს ჩვენ სიბერეში ასეთი მდგომარეობა. იმ შემთხვევაში აგაცილებთ, რომ თქვენ მოწესრიგებულია თქვენი აზრები და სიბერესაც შეხვდებით ტკბილად. სიბერე ტკბილიც კარგი, აი არსებობს სიტყვა ტკბილი სიბერე. ჩიგნი ბო შფოთი რო არა გაქვს. და გახვალ რა ამ სამყაროდან ახლა ნებისმიერი ასაკი კურთხეული არის, არ არის რა მანდამაინც ყრია, არ არის ეგ სწორი შეხედულება, არა. ლამაზი ადამიანი თავის ინტელექტით, ღმერთ მე ესეთი შექმნა და შეურაცხყოფას ნუ ვაყენე ღმერთს, როცა ადამიანს ან მისი წონის მიხედვით ვაგინებთ, ან კიდე იცი, არ არის ეგ სწორი, არა, იმიტომ რომ ყველას ნამდვილი სახე მეરે ექნება. ჩვენი სილამაზე წინ გვიდევს და აქაური სილამაზე ინტელექტში უნდა გამომჟღავნდეს და ჩვენს ლოგიკაში, ეთიკაში, ჩვენს სიყვარულში მოყვასისა და ტერიც რო ყავს, ისეც უნდა ლოცოთ შემოკარგებო. ვაგინებს, არ არის პრობლემა. არიან ახლა ადამიანები, ვერ შეაყვარებ ვერავის თავს. ლანძღოს, ვისაც ლანძღავთ, ვისაც სიამონებს. საბაბი მე არ ვიქნები ჩვენ დიდ მიზანი რომ აკიღა მე 64 შევიდნ და არა. მაგრამ გეუბნები არ გააკეთო ესა და ყველას თავისი გაგება ჩემოკარგებო. პირველი სამყაროს შექმნა ვისწავლეთ, მე გამოსვლა აქიდან, ცოტა დაცემული ადამიანის ისტორია, წარღვნის ისტორია, ეს ყველაფერი გავიარეთ. და შემოვით ახლა იმ მორალურ ეთიკურ კანონები, რომელიც ლევიტელებში გვიდევს და არც ადმე ტოლსტოის შემოქმედებაში ვერ მივაგენი იმას, რომ კარგად იცოდა მან ბიბლიის ძველი აღთქმა. ის იჭდა მათე, მარკოზი, ლუკა და იოანე. დოსტოევსკისაც ექონა, არ არის ეგ სწორე. ბიბლია არ არის ეს ოთხთავი. ეს არანაირად, იმიტომ რომ ოთხთავი არ გვექნებოდა რომ არ ყოფილიყო სამყარის გაჩენა, იმიტომ რომ სამოთხის ბახშივე მინცემული არის პირობა, რომ იქნება ახალი აღთქმა. ადამსა და ევას ეს მისცა, ეს პირობა. ნუ გეშინიათ, წადით და მოგივლენთ ხსნელს, რომელიც შეთან დაგაბრუნებთ. ეგ იყო ახალი ამბავი, ეგ არის сахарება.
ეგ არის ხარება. ეს გულში თუ არ შემოვიდა, ჩვენ ვიქნებით მორალისტი რელიგიის მიმდევრები და ვერასოდეს ვერ დავიცავთ ჩვენ მორალს. მაინც გვაცდუნებენ. Da viknemit imdgomarobashi mama Sergiro iqo da gandegili am da aramarto ek khom. Ekhla daubrundet chven am leviterlebis taps dges rogorts agunishna da amtarobt am samive taps da arnaklebat 95 26 27 tavits kargia da kide pirveli 10 tavi ritsqta tsiganisa. Kide davchevit chota khan Sinais mtastan da uke ayam ro shevkribabt amas uke kargad gaigeba es qolaperi akhali aghtkhamashi ait citireba ro khteba paralelebi ait tsesebis aidanai rato atsviat shavebis martmeo mtsoerebi rato akt qolapers gaigebt amas ra kargi ramia da mere randomnat tsori aris is am shukze biblis shukze rats khteba dges rusetsa da sakartveloshi sruliat satsina amtekua es agar unda khtebodes martmedebloba sakartveloshi es aris miughebeli biblis tanakhmat es unda gardaikmnas კი არ გაინიდევნოს ღმერთის რწმენა, არ არის სწორი. ღმერთი დავტოვოთ, რწმენაც დავტოვოთ, მაგრამ აი ეს, აი ესეთი გაგება, არასწორი ბიბლიაზე, რომ ბიბლია არ უნდა წაიკითხოთ კურთხევის გარეშე, პატრიარქმა უნდა გაკურთხოს, რა უფლება გაქვთ რომ იხილავთ. ეს ყველაფერი სატანური. ყველა ენაზე იმიტომ ითარგმნა, ამაზე ღმერთმა დიდი შრომა გაწია, რომ თავისი ხალხი ჩაება, მათ ბევრი შეეწირა ამას, კოცონზე წავდნენ, რომ შობლიურ ენაზე ყველას ბიბლია ქონოდა და დღეს ყველას მართლა აქვს შობლიურ ენაზე სახში ბიბლია. აქ ღმერთი მანდან გველაპარაკება უკვე. აღარ არის საჭირო სასწაულები, აფრენა დაფრენა, ქრისტე მოვიდა და ახალ ადამიანზე გველაპარაკება. ჩვენში ახალ ადამიანს წარმოშობს სული წმინდა. ამ წმენით როცა იქნებით ნელ-ნელა გამშვალული, ნაყოფებით სახეზე იქნება თქვენი. თუ შეგეტყობათ საუბარში, ლაპარაკში და ძველ სხეულში ახალი ადამიანი მართლაც გაჩდება, ისევე როგორც სული წმინდის მეშვეობით იესო დაიბადა. აი ეს მანძლებს მე დიდერ წმენას, თუ იესო კაცის გარეშე დაიბადა და სული წმინდა შეუძლია ეგ. ჩემში სული წმინდა ახალ ადამიანს ვერ დაბადავს ისეც რომელიც ღმერთთან დამაახლოებს და მშვიდობა მექნება ისე რომ შიში აღარ მექნება და მე გარდაცვალების დროს მას ვეახლები როგორც აი ახლობელი ადამიანი შიში აღარ მექნება ამიტომ სანამ არ მოუტარვართ ჩვენ უფრო სწორია თქვა გარდაცვლილ ვართ მანამდე ამაზე ვიფიქროთ რა ჩვენთვის არ არის საჭირო ამის აფიშირება შენ უნდა გახდე ესეთი და იყავი კარგი ადამიანი სადაც ხარ ნებისმიერ სოციალურ უჯრედში სადაც მუშაობ იყავი რა დაბადებული ადამიანი და აღარ გინდა ეს გაუთავებლად რიტუალები და რწმენა რიტუალებით კი არ უნდა შეიძინოს კაცმა არანაირად რასაც აკეთებს საქართველოს და ნახეთ უფრო მეტად მძლავროს მათ აღვირახსნილობა, კრიმინალი, რუსეთი ხო თვითონ ქრისტიანია. სუ კრიმინალია რა. ეს აი ქურდების მენტალიტეტი ვერალაგმა. ვერც საქართველოს, ვერც მაგან. აი ქურდული ცნები პაპანიაძე მანი ჟიუთ. ხო? რუსეთში ჟიუთ პაპანიაძე. მან და არის რაღაცა ელემენტარული სწორი ლოგიკური ოპერაციებით კი ახლა აი პაპანიაძეებია რა. აი კოლექტივიზმი, ჩაწყობები, ნეპოტიზმი, ძმაკაცობა. არ მინდა რა ჩართო ვიღაცა და სამსახურში მოვეწყო ვიღაცის და აი რაღაც რა არის ეს? არ გთავაზობს ღმერთი რომ ჩვენ დედამიწაზე სამოთხე არ შეიძლება იყოს ცოდვა და დაცემული სამყარო და მეორეთ მოსვლის დროს სიტყვით გარდაიქმნება ეს როგორც მოსდის ძალიან ბევრ ბიბლიურ ორი გმირი ვიცით ბიბლიაში ჩვენ ხომ აი გარდაიქმნენ და ვინც დახვდება იმ მეორეთ მოსვლას ადამიანები სიტყვით არ გაივლიან თქვენ თქო ქრისტიანებად თulis თავს და ქრისტიანობის სახარებისეული გაგებით გესმით როგორც ქრისტიან თქვა აი ამ წუთში რო ქრისტე მოვიდეს ჩვენ არც ერთი სიტყვით არ გავივლით ჩვენ სიტყვი გარდაიქმნება ეს თუ არ შეუძლია ღმერთს ის ყოლის შემძლია არ არის სიტყვით შექმნა ყველაფერი. გადახედეთ რა მხელა არის რა ეს პლანეტა. აი გადით რა აზრები, აი გაუცხდებით რა. შოკში მოვიდა ყველა მე ფიზიკოსი ვინც გავიდა და დაიკარგინა რა შეწუხებული ისადგა ვაშინგტონში აინშტაინის ქანდაკება. აინშტაინი როგორი დამწუხრებული არის. როდენს აქვს კიდე მისლი წელი ესეთი ქანდაკება მუშტი ამოდებული და როგორც აი როგორი წვალობს რა მოაზროვნე. აი რა უნდა შეიმეცნო? რომ ამრავლებ ამ ცოდნას ღმერთის გარეშე წუხარებაც მრავლდება. და აი როგორი წუხარების პორტრეტი დაგვიტოვა მოქანდაკემ აინშტაინის რა ვერაფერი ვერ გაარკვია როგორ შევიდა ნიუტონის ისენი ხო მოხსნა მერ გავიდა დამკაში გავიდა რა სულ და დაიკარგა ვერ შეიმეცნებს შენ ჩვენ მტვერი ვართ მტვერი ჩვენი ვართ ქმნილება არ შეიძლება ქმნილება გაუტოლდეს შემოქმედს დაყაბულდეთ ქმნილებას და მადლობელი ვარ რომ მე შემქმნა სიცოცხლე მაჩუქა და სიცოცხლე უკვდავი და მარადიულია და თუ მე ამაგას ყურადღებას არ მივაქცემ ჩემი სული მარადიული სამშვინელი ღმერთის გარეშე რო გადავა აი ეს არის ჯოჯოხეთი. დროებით იმიტოებული სამყაროში ვართ ახლა თითქოს ღმერთს თუცაღა ბიბლიის სახით და მადლის სახით ჩვენ მადლის ეპოქაში ვცხოვრობთ. ნამდვილად არის შესმენილია ლოცვა ნებისმიერი ადამიანისა ეს პერიოდი არის. მოვა დრო რომ ლოცვა აღარ მიიღება. როგორც აი აღწერილია ლუკა მახარებელთან. ის მდიდარი ეხვაწება ლოცულობს, მაგრამ აბრაამი არის შუამავალი და ყურად აბრაამის წიაღში არიან ისინი. აიღებენ ყურად. შესმენილი არ არის. საოცარი მდგომარეობა. და ლაზარე კი როგორ ხარობს? ხარობს ლაზარე, იმიტომ რომ ის სიღარიბის გამო კი არ მოხვდა აბრაამის ციხეში, არამედ რწმენისა და მისი გულის მდგომარეობის გამო.
და ისე არ გავიგოთ სოციალური მეებით ხდებოდეს დიდრები ჯოჯოხეთში და ხარები არა დიდრებიც და ხარებებიც თუ ღმერთს არ მიიღებენ როგორც ღმერთი თავის პირობით გვთავაზობს მას ორივე ერთად იქნებიან რატომ მოგეს ლაპარაკი ღმერთის გარეშე ეკლესიას თემაც დააფიქსირა რომ მზის ქვეშეთში მოაზროვნე კაცი და აღმოაჩინა რომ დიდარიც და ხარებიც მიწაში მიდის ბრძენიც და სულელი ერთად ყვდებიან ეს მზის ქვეშეთში მყოფი ადამიანის ფიქრებია მაგრამ მორწმუნე კაცი ესე არ უყურებს თვალეთ კი ხედავთ რომ მორწმუნე და ურწმუნო მიწაში ერთად მოკვდა მაგრამ საწავი და მორწმუნე მიწის ღმერთთან მივიდა მორწმუნე მიწის რომ ბრძენი კაცი და ბრიყვი ერთად თვალეთ კი ყვდებიან მაგრამ ერთ წილ ხვედრას არ გაიზიარებენ თუ ესენი სხვადასხვა რწმენის პოზიციაზე დადგებიან ხო აი ეკლესიას ეს სწორედ არის მზის ქვეშეთში მყოფი ადამიანის მედიტაციები და არა ქრისტიანი კაცისა ამას გვასწავლის ეს წიგნი გვაფიქრებს და გვახედებს გულში და სანამ არ დაგვიანებულა და დაგვიანება არის სიბერეში შესვლა და ეგეც აღწერილია ბოლო მეთორმეტე თავში ადამიანი უნდა დაფიქრდეს ამ საკითხზე და ისე გააგრძელოს ყოველდღიური ცხოვრება სადაც რომელ ფრონტზე იბრძვის ყოველდღიური ცხოვრება არის აუტანელი არც ერთი სამსახური არ არის ბედნიერი ვისაც შურს რომელიღაც მომღელი ძალიან ცდება ეგა ჯოჯოხეთური შრომა არის შოუ იმაში აი ისო კაკაცური სახე დაკარგული გაქვს აქედან არის მეტი ნარკოტიკებს რო იღებ ესე წერმა იმღერა ყოველდღე და ყოველდღე იქნება განწყობაზე თავიდან შეიძლება ქსიამონებს განდიდებული ჯოგ მე უკვე ემალები ჯოგს და მართლაც დარბიან უკანაკარებიდან გარბიან ასე მოძდით ხალხის მიერ აღტაცებულ გაკერპებულ ადამიანებს გაურბიან თავიანთ თაყვანისცემლებს მე მოყერჭებულები არიან და გურზიდვებიც აქვთ ვერ ფილმი ამაზე გადაღება დაუბრუნდით ჩვენ იმას წავიკითხოთ 25 თავი 26-ე შეიძლება 27 და აბა აქ ხალხი რიგში დგას ამის განსახილველად აბა გისმენთ თავი 25 ელაპარაკა უფალი მოსეს სინაის მთაზე და უთხრა ელაპარაკე ისრაელიანებს და უთხარი როცა შეხვალთ ქვეყანაში რომელსაც გაძლევთ იუქმოს მიწამ შაბათი უფლისათვის 6 წელიწად თესავდე შენყანას 6 წელიწად ცხლავდე შენ სვენახს და იღებდე მოსავალს მე 7 წელს კი საუქმო შაბათია მიწისთვის უფლის შაბათი ყანა არ დათესო და ვენახი არ გასხლა ჩაფანტული მარცვლიდან ამოსული არ მომკა და გაუსხლავი ვაზიდან ყუძენი არ მოკრიფო უქმი წელიწადი იყოს მიწისათვის მიწის უქმობის დროს კონდეთ საჭმელად შენ და შენს ყმას შენს ყმაქალს ქირის კაცს და მდგმურს რომელიც შენთან დგას შენს პირუტყვს და ცხოველებს რომლებიც შენს მიწაზე არიან მთელი მოსავალი კონდეთ საჭმელად გადაითვალე 7 უქმობის წელიწადი 7-ჯერ 7 წელიწადი რომ გამოგივიდეს 7 უქმობის წელიწადში სულ 59 წელი დაკარი ბუქს მე7 თვეში თვის მე10 დღეს შენდობის დღეს დაკარით ბუქს მთელს თქვენს ქვეყანაში წმიდა ყავით 50 წელი და გაათავისუფლეთ ქვეყანაში ყველა მისი მცხოვრები ზეიმ იყოს ეს თქვენთვის ყველანი თქვენ თქვენს სამკვიდრებოს დაუბრუნდით თქვენ თქვენს სანათესაოს დაუბრუნდით ყველანი ზეიმ იყოს თქვენთვის 50 წელი ართესოთ და არ მკაც ჩაფანტული მარცვლიდან ამოსული არ მოკრიფოთ გაუსხლავი ვაზიდან რადგან ზეიმია ეს წმიდა უნდა იყოს თქვენთვის ყარიდან ჭამეთ მისი მოსავალი ამ ზეიმის წელს დაუბრუნდეს კაცი თავის სამკვიდრებოს უცა რაიმეს მიყიდი შენს თვისტომს ან რამე სიყიდი შენი თვისტომისგან რომ უატყუებთ ერთმანეთს ზეიმის შემდგომი წლების ანგარიშით იყიდე შენი თვისტომისგან მოსავლის აღების წლების ანგარიშით მოჰკვიდოს თუ ბევრია წლები გაზარდე ფასი თუ მცირეა წლები დაუკელი ფასს რადგან მოსავლის ანგარიშით მოჰკვიდის ნუ მოატყუებთ ერთმანეთს და გეშინოდეს შენი ღვთისა რადგან მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი შეასრულეთ ჩემი წესები და ჩემი სამართალი დაიცავით შეასრულეთ ისინი და მშვიდად იცხოვრებთ ქვეყანაში მოგცემთ მიწა თავის ნაყოფს მაძღრისად შეჭამთ და მშვიდად იცხოვრებთ იქ თუ იკითხავთ რა ვჭამოთო მეშვიდე წელს თუ არ დავთესეთ და თუ არ ავიღეთო მოსავალი ბრძანებ ჩემს კურთხევას თქვენზე 6 წელს და მოიყვანს მოსავალს 3 წლისთვის დათესავთ 18 წელს, მაგრამ 19 წლამდე ძველ მოსავალს შეჭამთ. ძველი უნდა ჭამოთ, ვიდრე მისი მოსავალი შემოვიდოდეს. მიწა სამუდამოდ არ უნდა გაიყიდოს, რადგან ჩემია მიწა, რადგან თქვენ მდგმურები და ხიზნები ხართ ჩემთან. თელ თქვენ სამკვიდრებელ მიწაზე მიეცით მიწის გამოსყიდვის ნება. თუ შენი მოძმე გაღარიბდება და თავის სამკვიდრებელს გახიდის, მივიდეს მისი ახლო ნათესავი და გამოისყიდოს თავისი მოძმის გაყიდული. თუ კაც გამომსყიდველი არ აყავს და თავად ხელი მიუწვდება და იშოვის გამოსასყიდს რამდენიც საჭიროა იანგარიშოს გაყიდვიდან გასული წლები მონარჩენი მყიდველს დაუბრუნოს და თავისი სამგვიდრებელი ჩაიბაროს თუ გამოსასყიდს რამდენიც საჭიროა ვერიშოვნის გაყიდული მის მყიდველს დარჩება ზეიმის წლამდე
Zemis cels ჩამოერთმევა და პატრონი თავის სამგუჯებელს დაუბრუნდება. Თუ კაცი გალავნიან ქალაქში საცხოვრებელ სახლს გაყიდის, გაყიდვიდან ერთი წლის გასვლამდე შეიძლება გაყიდულის გამოსყიდვა. ერთი წლის გამალობაში გამოსყიდვის ნება აქვს. Თუ მთელი წლის გასვლამდე არ იქნა გამოსყიდული სახლი, რომელიც გალავნიან ქალაქშია, სამუდამოდ დარჩება მის მყიდველს თაობიდან თაობაში. Zemis cels არ ჩამოერთმევა. Ხოლო სახლები სოფლებისა, რომელთაც ირგვლივ გალავანი არ აქვთ, მიწის ნაკვეთად ითვლება. მათი გამოსყიდვა შეიძლება და ზემის წელს ჩამოერთმევა. ლევიანთა ქალაქები, მათი სამკვიდრებელი ქალაქების სახლები, ყოველთვის შეუძლიათ გამოისყიდონ ლევიანებმა. თუ ლევიანთაგან ვინმე გამოსყიდვას მოინდომებს, გაყიდული სახლი და მისი სამკვიდრებელი ქალაქი ზემის წელს ჩამოერთმევა მყიდველს. Რადგან ლევიანთა ქალაქების სახლები მათი სამკვიდრებელია ისრაელიანთა შორის. მათი ქალაქების გარშემო ყანების გაყიდვა არ შეიძლება, რადგან ეს მათი სამარადისო სამკვიდრებელია. Თუ შენი მოძმე გაღარიბდება და შენს თვალწინ გაჭირვებაში ჩავარდება, შეეშველე მას, დგმური იქნება თუ ხიზანი და იცხოვრო შენთან. Ნუ აიღეთ მისგან სარგებელს და ვახშს, შენი ღვთისა გეშინოდეს და იცხოვრო შენმა მოძმემ შენთან. Ვერცხლს სავახშოდ ნუგასცემ და სარგებლისთვის ნუგასცემ შენ საჭმელს. Მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანით ეგვიპტის ქვეყნიდან, რომ მომეცა თქვენთვის ქანაანის ქვეყანა, რომ თქვენი ღმერთი ყოფილიყავი. Როცა შენი მოძმე გაღარიბდება შენს თვალწინ და შენ მოგეკიდება, მუნურად ნუამუშავებ. ქირის კაცივით, ხიზანივით უნდა იყოს შენთან, ზემის წლამდე იმუშაოს შენთან. Მერე კი წავიდე შენგან თავის ბავშვებიანად და დაუბრუნდეს თავის სანათესაოს, თავისი მამაპაპის სამკვიდრებელში დაბრუნდეს. Რადგან ჩემი ყმებია ისინი, რომლებიც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიყვანე. ყმებად არ უნდა გაიყიდონ ისინი. Ნუ იბატონებ მასზე ძალმომრეობით და შენი ღმერთის გეშინოდეს. ყმა და ყმაქალი, რომელიც გეყოლებად, იმ ხალხებიდან უნდა იყვნენ თქვენს გარშემო რომ ცხოვრობენ. მათგან იყიდეთ ყმა და ყმაქალი. იმათგანაც შეგიძლიათ იყიდოთ, ვინც მდგმურადგანან თქვენთან. და მათი მოდგმიდან თქვენთან რომ არიან, თქვენს ქვეყანაში რომ არიან დაბადებულნი. თქვენი საკუთრება იყოს ესენი. დაუტოვეთ ისინი თქვენ შთამომავლებს მემკვიდრეობად. სამუდამო დამუშავეთ ისინი. მაგრამ თქვენს მოძმეებზე, ისრაელიანებზე, ნუ იბატონებთ ძალმომრეობით. თუ შეძლებული გახდა შენთან ყოფი მდგმურიან ხიზანი, შენი მოძმე კი გაღარიბდა და შენთან ყოფ მდგმურსან ხიზანს, ამ დგმური საგვარეულოს ნაშიერს მიყიდა, მიყიდვის შემდეგ შეიძლება მისი გამოხსნა. ერთ-ერთი მისი მოძმეთაგანი გამოიხსნის მას. ან ბიძა, ან ბიძაშვილი გამოიხსნის მას. ან მისი სისხლით ნათესავი მისი საგვარეულოდან გამოიხსნის. ან თუ სახსარი აქვს, თავად გამოიხსნას თავი. გაუსწოროს ანგარიში თავის მყიდველს, იმ წლიდან რაც მიეყიდა მას ზეიმის წლამდე. ვისთვის გადახდილი ვერცხლი წლების კვალობაზე უნდა დაუბრუნოს და დღიური ქირით იმუშავებს მასთან. თუ კიდევ ბევრი წელია დარჩენილი, ამის კვალობაზე დაუბრუნებს გამოსახსნელს მიყიდვის დროს აღებული ვერცხლიდან. Თუ ზეიმის წლამდე ცოტა წელია დარჩენილი, იანგარიშოს და წლების კვალობაზე დაუბრუნოს გამოსახსნელი. ქირის კაცად უნდა დარჩეს მასთან ამ წლების მანძილზე. არ უნდა იბატონოს მასზე ძალმომრეობით შენს თვალწინ. Თუ ამ გზით ვერ გამოიხსნის თავს, ზეიმის წელს ჩამოერთმევა მყიდველს თავის ბავშვებიანად, რადგან ჩემი ყმები არიან ისრაელიანები. ჩემი ყმები არიან ისინი, რომლებიც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიყვანე. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. თავი 26-ზე. არ შეიქმნათ კერპები და ქანდაკებები. არ აღმართოთ სვეტები. არ ჩადგათ თქვენს ქვეყანაში მოხატული ქვები სათაყვანოდ. რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. ჩემი შაბათები დაიცავით და ჩემი საწმინდარების გეშინოდეთ. მე ვარ უფალი. თუ ივლით ჩემს წესზე და დაიცავთ ჩემს ცნებებს და შეასრულებთ მათ. თავის დროზე მოგცემთ წვიმას და მიწაც მოგცემთ თავის მოსავალს. ვინდრის ხეები მოგცემენ თავიანთ ნაყოფს. ლეწვა თესვაზე ადრე დაგიდგებათ. რთველი თესვაზე ადრე. ძღომაზე შეჭამთ თქვენს პურს. თქვენს ქვეყანაში მშვიდად იცხოვრებთ. მშვიდობას ჩამოვაგდებ ქვეყანაზე და მოსვენებული იქნებით. აღარ იქნება დამაფრთხობელი. მიწისგან აღყვის სასტიკ მხეცებს და მახვილი არ გაივლის თქვენს ქვეყანაზე. გარეკავთ თქვენს მტრებს და მახვილით დაეცემიან თქვენს წინაშე. ას გარეკავს ხუთი თქვენგანი და ასი თქვენგანი 10000 გარეკავს. მახვილით დაეცემიან თქვენი მტრები თქვენს წინაშე.
მოხედავთ და ნაყოფიერს გახდით. გაგამრავლებთ და შევასრულებთ თქვენთვის მოცემულ აღთქმას. შეჭამთ ძველის ძველს და ახლის წინაშე გამოიტანთ ძველს. ჩემ სავანეს დავიდებთ თქვენ შორის და არ შეგიზიზღებთ ჩემი სული. ვიბლი თქვენ შორის და ვიქნებით თქვენი ღმერთი, თქვენ კი ჩემი ერი იქნებით. მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი, რომელმაც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოგიყვანეთ, რომ მონებად არ დარჩენილიყავით. დავტყვიტეთ თქვენი უგლის აპეურები და შემართულ მიწა მოგიყვანეთ. თუ არ გამიჯერებთ და არ შეასრულებთ ამ ჩემს მცნებებს, თუ არად ჩააგდებთ ჩემს წესებს, თუ ისე შეიძულებთ ჩემს სამართალს, რომ არ შეასრულებთ არც ერთ ჩემს მცნებას და დამირღვეთ აღთქმას, მაშინ ამგვარად მოგექცევით. მოგივლენთ შიშის ზარს, ჭლექსა და ცხროებას, თვალის დამავსებელს და სულის შემაღონებელს. ფუჭი იქნება თქვენი დათესილი, რადგან მტრები შეგიჭამენ. პირთვიზამ თქვენსკენ და დაუმარცხლებით თქვენს მტრებს. გაგიბატონდებიან მოსისხლენი. გაიქცევით, თუმცა მდევარი არ გეყოლებათ. და თუ მაინც არ დამიჯერეთ, შვიდგზის მოგიმატებთ სასჯელს თქვენი ცოდვებისთვის. გავტეხთ თქვენი სიჯიუტის ძალას. კინად ვაქცევთ თქვენს სას. სპილენძათ თქვენს მიწას. ფუჭად დაილევა თქვენი ძალღონე. არ მოგცემთ მიწა თავის მოსავალს და ქვეყნის ხეები თავის ნაყოფებს. თუ კიდევ გამიწევთ წინააღმდეგობას და არ მოისურვებთ ჩემს ყურისგდებას, შვიდგზის დაგცხებთ თქვენი ცოდვებისათვის. მოგისევთ გარეულ მხეცებს და გაგიწყვეტენ შვილებს, გაგიწყვეტენ საქონელს. თქვენს დაგლეჯენ და დაცარიელდება თქვენი გზები. თუ ამითაც არ ისწავლით ჭკუას და კიდევ გამიწევთ წინააღმდეგობას, მეც წამოვალ თქვენს წინააღმდეგ და შვიდგზის დაგცხებთ თქვენი ცოდვებისათვის. მოვავლენ თქვენზე შურის მგებელ მახვილს, აღთქმის შურისგება და თქვენ შეიხვედებით თქვენ თქვენს ქალაქებში. ჭირ შეკრით და მტრის ხელში ჩაცვივდებით. როცა გაგიწყვეთ პურის სახსარს, ათი დედაკაცი ერთ თონეში დაიწყებს თქვენი პურის ცხობას. წონით გამოგიგზავნიან თქვენს პურს, შეჭამთ და ვერ გაწყებით. თუ მაშინაც არ დამიგდებთ ყურს და გამიწევთ წინააღმდეგობას, მეც გამოვალ თქვენს წინააღმდეგ რისხვით და შვიდგზის დაგჭით თქვენი ცოდვებისთვის. თქვენი ვაჟების ხორცს დაუწყებთ ჭამას და თქვენი ასულების ხორცს შეჭამთ. გაგინადგურებთ ბორცვებს და ამოგიყრით მზის სვეტებს. დავახვალებთ თქვენს გვამებს თქვენი კერპების ნანგრევებზე და შეგიძულებს თქვენ ჩემი სული. გავაუდაბურებთ თქვენს ქალაქებს და დავაცარიელებთ თქვენს საწმიდარებს. აღარ ვიყნოსავთ თქვენგან ნაკმევ კეთილსურნელებას. დავაცარიელებ ქვეყანას თქვენი მტრების განსაცვიფრებლად, რომლებიც იქ დასახლდებიან. მიმოგფანტავთ ხალხებში და გაშიშვლებულ მახვილს დაგადევნებთ. დაცარიელდება თქვენი ქვეყანა და გაუდაბურდება თქვენი ქალაქები. მაშინ ამოიგებს მიწა თავის შაბათებს მთელი მხნის მანძილზე, რაც დაცარიელებული იქნება. როცა თქვენი მტრების ქვეყანაში იქნებით, მაშინ იუქმებს მიწა, ამოიგებს თავის შაბათებს. იუქმებს მთელი მხნის მანძილზე, რაც არ უქმია თქვენ შაბათებში, როცა იქ ცხოვრობდით. დანარჩენებს გულს გაგილაჩრებთ მტრების ქვეყნებში. გაფრენილი ფოთლის ხმა შეგაშინებთ და გაიქცევით, თითქოს მახვილს გაურბოდეთ. დაეცემით, მდევარი კი არავინ იქნება. წაიფორხილებენ ერთმანეთზე, თითქოს მახვილს გაურბოდნენ. მდევარი კი არავინ იქნება. ღონე არ გეყოფათ, რომ მტრებს აღუდგეთ. დაიღუპებით ხალხებში და შეგჭამთ თქვენი მტრების მიწა. დანარჩენები დაილევით თქვენი ცოდვების გამო მტრების ქვეყნებში. თქვენი მამაპაპის ცოდვების გამოც დაილევით. თუ გამოტყდებიან თავიანთ ცოდვებში და მამაპაპის ცოდვებში, რომ მიმტყუნეს და ჩემს წინააღმდეგ გამოდიოდნენ. მეც რომ წავედი მათ წინააღმდეგ და მათი მტრების ქვეყანაში გადავასახლე ისინი, თუ მოეთრგუნებათ და უცვეთავი გულები, მაშინ გამოესყიდიან თავიანთ ცოდვებს. და მეც გავიხსენებ ჩემს აღთქმას იაკობთან, ისაკთან დადებულ აღთქმასაც და აბრაამთან დადებულ აღთქმასაც გავიხსენებ, ქვეყანასაც გავიხსენებ. მიწა მიტოვებული იქნება მათგან და გამოისყიდის თავის შაბათებს, როცა მათგან დაცარიელდება. ისინი კი გამოისყიდიან თავიანთ ცოდვებს, რომ შეიძულეს ჩემი სამართალი და ჩემი წესები შეიზიზღა მათ მასულმა. და მაინც მტრის ქვეყანაში მათი ყოფნის დროსაც კი არ შევიძულებ მათ და არ შევიზიზღებ მოსასპობად. მათთან დადებული აღთქმის დასარღვევად, რადგან მე ვარ უფალი, მათი ღმერთი. მათთვის გავიხსენებ ჩემს აღთქმას წინაპრებთან, რომლებიც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიყვანე ხალხების თვალწინ, რათა მათი ღმერთი ვყოფილიყავი, მე ვარ უფალი. აჰა წესები, სამართალი და რჯული, რომელიც დადო უფალმა თავისა და ისრაელიანთა შორის სინაის მთაზე მოსეს ხელით. თავი 27. ელაპარაკა უფალი მოსეს და უთხრა:
ელაპარაკე ისრაელიანებს და უთხარი. Თუ ვინმე უფლისადმი აღთქმული სულიერის სანაცვლოდ რამე შესწირავს, 20-დან 60 წლამდე მამრის საფასური უნდა იყოს 50 შეკელი ვერცხლი საწმიდარის შეკელით. Თუ მდედრია, მისი საფასური 30 შეკელი უნდა იყოს. Თუ 5-დან 20 წლამდეა, მამრის საფასური 20 შეკელი, დედრისა კი 10 შეკელი უნდა იყოს. Თუ 1 თვიდან 5 წლამდეა, მამრის საფასური 5 შეკელი ვერცხლი, დედრისა კი 3 შეკელი ვერცხლი უნდა იყოს. Თუ 60 წელზე მეტისა, მამრის საფასური 15 შეკელი, დედრისა კი 10 შეკელი უნდა იყოს. Თუ სიღარიბის გამო საფასურის გადახდა არ შეუძლია, წარუდგინოს მღვდელს და მღვდელი შეაფასებს. როგორადაც ხელი მიუწვდება აღმთქმელს, ისე შეაფასოს მღვდელმა. Თუ ისეთი პირუტყვია მსხვერპლად, რომ შეიწირვის უფლისათვის, უფლისადმი მიცემული ყველაფერი წმინდა უნდა იყოს. Არ უნდა შეცვალოს, არ იქნება მისი შენაცვლება. Კარგისა ცუდით, ან ცუდისა კარგით. Თუ ვინმე შეცვლის პირუტყვს პირუტყვით, ესეც და მისი სანაცვლოდ წმინდა უნდა იყოს. Თუ პირუტყვი უსურმაგია, რომელიც მსხვერპლად არ შეიწირვის უფლისათვის, წარუდგინონ პირუტყვი მღვდელს. შეაფასოს მღვდელმა მისი ავკარგი, როგორც მღვდელი შეაფასებს, ისე იყოს. Თუ მის გამოსყიდვას მოინდომებს, საფასურს მეხუთედი დაუმატოს. Თუ ვინმე სახლის შეწირვა უნდა უფლის საწმიდარად, მღვდელმა შეაფასოს მისი ავკარგი, როგორც მღვდელი შეაფასებს მას, ისე ეღირება. Თუ სახლის შემწირველი თავისი სახლის გამოსყიდვას მოინდომებს, საფასურის მეხუთედი დაუმატოს და მისი იქნება. Თუ თავის საკუთარ ყანას წირავს უფალს, საფასური ნათესის კვალობაზე უნდა განისაზღვროს. Ერთ ხომერ ნათეს ქერზე 50 შეკელი ვერცხლი. Თუ ზეიმის წლიდან წირავს თავის ყანას, საფასურის და მიხედვით შესწიროს. Თუ ზეიმის შემდეგ წირავს თავის ყანას, მღვდელმა ზეიმის წლამდე დარჩენილი წლების მიხედვით უნდა იანგარიშოს ვერცხლი და საფასურიდან გამოიქვითოს. Თუ ყანის გამოსყიდვას მოინდომებს მისი შემწირველი, საფასურის მეხუთედი ვერცხლი დაუმატოს და დაუბრუნდება. Თუ არ გამოისყიდის ყანას და სხვა კაცს მიეყიდება, ვეღარ გამოისყიდის. Როცა ყანა გასულია ზეიმის წელს, ის უფლის წმიდაა, როგორც დარისხებული ყანა. მღვდლის საკუთრება უნდა იყოს. Თუ სწირავს უფალს თავის ნაყი ყანას, რომელიც მისი წილი ყანებიდან არ არის, უანგარიშოს მღვდელმა საფასურის რაოდენობა ზეიმის წლამდე და ეს კაცი იმ დღესვე გადაიხდის საფასურს, როგორც საწმიდარს უფლისთვის. ზეიმის წელს ყანა დაუბრუნდება მას, ვისგანაც ნაყიდი იყო, ვისაც მიწის ნაკვეთი ეკუთვნის. ყოველი საფასური საწმიდარის შეკელის მიხედვით იყოს. 20 გერა 1 შეკელი უნდა იყოს. ოღონდ პირუტყვის პირველ მოგებულს, რომელიც პირმშეობით უფლისაა, ვერავინ შეწირავს. ხარ იქნება თუ ცხვარი, უფლისაა. თუ პირუტყვი უსურმაგია, საფასურით უნდა იქნას გამოსყიდული და მისი მეხუთედიც დაემატოს. თუ არ იქნება გამოსყიდული, მის საფასურად უნდა გაიყიდოს. ოღონდ ყოველი დარისხებული, რომელიც უფლისთვის დაარისხა კაცმა თავის აბადებლიდან, ადამიანი თუ პირუტყვი, თუ თავისი წილხვედრილი ყანა, ვერც გაიყიდება და ვერც გამოისყიდება. ყოველი დარისხებული წმიდათა წმიდაა, უფლისაა. ყოველი დარისხებული, რაც ადამიანმა დაარისხა, არ გამოისყიდება, უნდა მოკვდეს. ყოველი მიათედი მიწისა, მიწის ნათესისა, ხის ნაყოფისა უფლისაა, უფლის წმიდაა. თუ ვინმე თავისი მიათედის გამოსყიდვას დააპირებს, მისი მეხუთედი დაუმატოს. ყოველი მიათედი ხარძროხისა და ცხვრისა, ყოველი მიათედი კომბლის ქვეშ გამავალთა შორის უფლის წმიდაა. არ უნდა შემოწმდეს მისი ავკარგი და არ უნდა იქნას შენაცვლებული. Თუ შეინაცვლება, შენაცვლებულთან ერთად ისიც წმინდა იქნება, ვერ გამოისყიდება. აჰა წესები, რომლებიც გამოუცხადა უფალმა მოსეს ისრაელიანთათვის სინაის მთაზე. გამარჯობათ. დღეს წავიკითხეთ ლევიტელთა წიგნის ბოლო სამი თავი. სანამ უფროსები საუბარს დაიწყებენ, მე დამავალეს რომ წამეკითხა 118 ფსალმონიდან ნაწყვეტი. რათა იყოს იგი ყველა ჩვენთაგან ის ლოცვა უფლის მიმართ. დღეს ყველანი იესო ქრისტეს სახით ვარ შეკრებილნი და დარწმუნებული ვარ, იგი ჩვენთან არის და ისმის ყოველ ჩვენ სიტყვას. მასწავლე უფალო გზა შენთა წესთა და დავიცავ მათ ბოლომდე. გამაგებინე და დავიცავ შენ შულს და შევინახა მთელი გულით. დამაყენე შენ ცნებათა კვალზე, რადგანაც მწარია იგი. ვიდრიკე ჩემი გული შენს მოწმობათაკენ და არ ანგარევისკენ.
მოარიდე ჩემი თვალი ამაობის ცქერას, შენი გზით მაცოცხლე. განუმტკიცე შენს მონას სიტყვა შენი რაგა შენი მუშიშია იგი. ამაცილი შერცხვენა რომლისაც მეშინია, რაგა შენი სამართალნი კეთილია. აჰა, ვისურვე ფრია შენი ბრძანებანი, შენი სიმართლით მაცოცხლე მე. ფსალმუნი 118, მუხლები 99-დან 40-ს ჩათვლით. მადლობთ. ლევიტელთა წიგნი თავი 25. ამ თავში მოცემულია კანონი მიწისა და ქონების შესახებ ქანაანის ქვეყანაში, რომელიც გადაეცემოდა ისრაელიანებს ღვთის მითითებითა და ნებით. როგორც კარავი იყო წმინდა სახლი, ასევე ქანაანი იყო წმინდა მიწა და იყო განდიდებული სხვა მიწებზე მეტად, რადგანაც ის ეკუთვნოდა ღმერთს. მეშვიდე წელი უნდა ყოფილიყო დასვენების წელი. ღმერთი ხალხისაგან განსაკუთრებულ რწმენასა და მორჩილებას მოითხოვდა, ხოლო თავისი მხრიდან ღმერთი ისრაელიანებს აღუთქვამდა, რომ იგი განსაკუთრებულად იზრუნებდა მათზე. ყოველი 50 წელი უნდა ყოფილიყო საიუბილეო წელი. ამ წელს ყველა ვალი უნდა გაუქმებულიყო და ყველა გაყიდული მიწა უნდა დაბრუნებოდა თავდაპირველ პატრონს. ამ წელს ყველა მონა უნდა განთავისუფლებულიყო. ასევე უნდა განთავისუფლებულიყო ყველა ის ისრაელიანი, რომელიც მონად სხვას მიეყიდა. უფლის მიერ მოსეთი მიცემულ კანონებში მრავალჯერ იყო ნახსენები და ხაზგასმული შაბათის მნიშვნელობა. როგორც შაბათი არის კვირის მეშვიდე დღე, ასევე ყოველი მეშვიდე წელი უნდა ყოფილიყო დასვენების წელი. ეს წელი იწყებოდა სექტემბერში, მოსავლის აღების დამთავრებისთანავე, მათი რელიგიური წლის მეშვიდე თვეს. მათ არ უნდა დაეთესათ არაფერი და არანაირი სასოფლო სამეურნეო სამუშაოები არ უნდა ჩაეტარებინათ. რაც თავისით აღმოცენდებოდა მიწიდან შეეძლოთ ეჯამათ, მაგრამ არ უნდა გადაენახათ და აუცილებლად უნდა დაეტოვებინათ ღარიბებისთვის, ხიზნებისთვის და საქონლისთვის. ეს უნდა ყოფილიყო მიწისათვის შაბათობის წელიწადი, რათა ნიადაგს დაესვენა. ებრაელებმა დასვენების 17 წელის გადათვლა დაიწყეს მას მერე, რაც ქანაანის ქვეყნის დაპყრობა დაასრულეს. ეს კი მოხდა იესონავეს ძის ერის წინამძღოლად დანიშნისთან მერვე წელს. აქედან გადათვლილი 17 წელი იქნებოდა ნიადაგისთვის დასვენების შაბათობის წელიწადი, ხოლო 50 წელი კი საიუბილეო წელი. ამ ღირს შესანიშნავ წელს ებრაელები თავის ახლობლებს ვალებს პატიოვნენ და საუფლო კანონებს სახალხოდ ინტენსიურად კითხულობდნენ. ამით ღმერთი ხალხს აჩვენებდა, რომ ის იყო მიწის უფალი და ისრაელიანები კი მის საკარმიდამოში და მის მამულში იჯარით მომუშავენი. მიწის მეპატრონე განსაზღვრავდა, თუ როდის უნდა დაემუშავებინათ მის მსახურებს მიწა და როდის უნდა დაესვენათ. ღმერთი მათ მიწას კი აძლევდა, მაგრამ თან კანონებსა და შეზღუდვებსაც მოაყოლებდა, რათა ხალხს სცნოდა, რომ ისინი იყვნენ არა მეპატრონეები, არამედ ღმერთის მათზე სრულიად დამოკიდებულნი. ებრაელებს უნდა ეზრუნათ და გაფრთხილებონ მიწას. უნდა დაესვენებინათ იგი ყოველ მეშვიდე წელს, რათა დიდღანს ყოფილიყო ნიადაგი ნაყოფიერი. როდესაც იაკობის ძენი მთელი წლის მანძილზე სამუშაოებისაგან გამონთავისუფლებულნი აღმოჩნდებოდნენ, მაშინ მათ უფრო მეტი დრო ექნებოდათ, რომ ღმერთის კანონი უკეთ გამოეკვლიათ და ღმერთი შეეცნოთ. ამგვარად ისრაელიანები სწავლობდნენ, რომ კეთილნი და შემბრალენი უნდა ყოფილიყვნენ, რათა ღმერთის წყალობით შეძენილი სიუხვე თავიანთი მოყვასისთვისაც გაეზიარებინათ. არ უნდა გამოემჟღავნებინათ ახლობლის მიმართ ეგოისტობა და არ უნდა განელებოდათ შეგრძნება ღმერთზე სრული დამოკიდებულებისა, რადგანაც არა მხოლოდ პური ცოცხლობს ადამიანი, არამედ ღმერთის პირიდან გამომავალი ყოველი სიტყვით, მათ ესახარება თავი მეოთხე, მუხლიც მეოთხე. გარდა მაგისა, მეშვიდე წელი ისრაელიანებს აგონებდათ 6-ში ადამისა და ევას ცხოვრებას, როცა ყველანაირი საკვები უშრომლად ჰქონდათ. მაგრამ მას შემდეგ, რაც სოდვა შემოვიდა სამყაროში, ოფლითა და შრომით მოიპოვებდნენ პურს. უფლის ხალხს მუდამ უნდა ხსომებოდათ ღარიბ ღატაკნი, ვისაც მოსავლის მოყვანის საშუალებაც კი არ ჰქონდათ. შაბათობის 17 წელი იყო სიმბოლო იმ სულიერი დასვენებისა, რომელსაც მორწმუნე ქრისტეში მოიპოვებს, ვინაიდან იესოა ჩვენი ჭეშმარიტი ნოე. გავიხსენოთ დაბადების წიგნი თავი მეხუთე მუხლი 29. და უწოდა ლამექმა თავის ვაჟს სახელად ნოე და თქვა: ეს გვანუ გეშებს ჩვენს საქმეებში და ჩვენს მძიმე ჯაფაში მიწაზე, რომელიც დაწყევლა უფალმა. ქრისტე გვიმსუბუქებს ჩვენ ამ ქვეყნიური შრომის სიმძიმეს. როგორც მიწის ნაყოფებით ყველანი სარგებლობდნენ, ასევე იესოში გადარჩენა ყველასთვის ხელმისაწვდომია. ყველა მორწმუნე ერთად იყო და ყველაფერი საერთო ჰქონდათ. მოციქულთა საქმეები 2:54. რაც შეეხება საიუბილეო წელს, კამათობენ 49 წელს იყო ეს თუ 50. ზოგი ამბობს, რომ მეშვიდე დასვენების წელიწადია, რომელიც იქნებოდა 49, მაგრამ უმეტესობა თანხმდება, რომ ეს არის 50 წელი. ესე იგი, 7 კვირის შაბათი ითვლებოდა პასეკიდან პენტაკოსტამდე, ანუ 50 დღემდე. ამიტომ 7 დასვენების წლის თავი იქნებოდა 50 წელი. როგორც გვახსოვს, მეშვიდე დღე არის ღმერთის დასვენების დღე სამყაროს შექმნის შემდეგ.
საიუბილეო წლის დასაწყისი ქვეყნის ყველა კუთხეში საყვირების ხმით ცხარდებოდა, რითაც ისრაელიანები სიხარულსა და ტრიუმფს გამოხატავდნენ. სიტყვა იუბილე მიანიშნებდა ყველასაგან გამორჩეულ საყვირის სპეციფიურ ჟღერადობაზე. ამას წინ უძღოდა გამოსყიდვის დღე, იომ კიპური, როდესაც ხალხი თავს იმდაბლებდა და ცოდვებს ინანიებდა, რადგანაც ცოდვათა შენდობა აუცილებელი პირობაა სიმშვიდისა და სიხარულისათვის. ამრიგად, რა კი რწმენით გამართლდით, მშვიდობა გვაქვს ღვთის მიმართ, ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. ვისი მეოხებითაც რწმენით მივემთხვიეთ ამ მადლს, რომელშიც ვდგავართ და ღვთის დიდების სასოებით, ანუ იმედით ვიქადით. რომაელთა 5:1-2. საიუბილეო წლის საყვირებით საყოველთაო გამოცხადება გვაგონებს ქრისტეს მიერ თავისი მოციქულების გაგზავნას საქადაგებლად, რათა სახარების საყვირის ხმა ყველა ადამიანამდე მიეტანათ. უფალი ღმერთის სულია ჩემზე, რადგან მცხომე უფალმა გლახაკთა სახარებლად. წარმომავლინა, რათა წყლული გავუმრთელო გულშემოსვრილთ. ტყვეებს ვახარო გათავისუფლება და პატიმართ დილეგის კარის გაღება. რათა გამოვაცხადო უფლის სასურველი წელი და ჩვენი ღმერთის შურისგების დღე და რათა ვანუგეშო ყოველი მგლოვიარე. ესაია წინასწარმეტყველის წიგნი, თავის 61, მუხლები 1 და 2. ახლა მოდით ნახოთ თუ რითი იყო განსხვავებული ეს 50-ე, ანუ საიუბილეო წელი, რომელიც კიდევ სხვანაირად იწოდება, როგორც მიტევების წელიწადი. გარდა იმისა, რომ ისრაელებს ყოველ მე-7 წელს მიწა უნდა დაესვენებინათ და ხალხი ვალებისგან განთავისუფლებინათ, მიტევების წელს ყველას კანონით უბრუნდებოდა ჩამორთმეული საკუთრება და დაკარგული თავისუფლება. არ არსებობდა სხვა ხალხი, რომელიც ისე იყო დარწმუნებული თავისუფლების და საკუთრების შენარჩუნების გარანტიაში, როგორც ისრაელი. ვიდრე ისინი ახლოს იყვნენ ღმერთთან, ეს პრივილეგია არ ერთმეოდათ, არც გარეძალის მიერი ჩარევით და არც თავიანთი უგუნური საქციელის გამო. თუ ისრაელიანი რამე მიზეზით გაყიდდა ან დააგირავებდა მიწის საკუთრებას, მას ან მიშთა მომავლობას ის უსასყიდლოდ უბრუნდებოდა ყოველგვარი წინამდებობის გარეშე, უახლოესი მიტევების წლის დადგომასთან ერთად. ამასთანავე, იმ პიროვნებას, ვისაც მიწა უბრუნდებოდა, არავითარი საფრთხე არ ემუქრებოდა, რადგან ყველასთვის ცნობილი იყო კანონი 50-ე, ანუ მიტევების წლის შესახებ. ჩვენს დროში, თუ მიწას ვინმეს აჩუქებენ იმ პირობით, რომ იგი მას არასოდეს გაყიდის ან გააჩუქებს, საჩუქარი კარგია, მაგრამ პირობები შეიძლება არასამართლიანი ჩანდეს. თითქოს თავისუფალ ადამიანს ეკრძალება თავისუფლად განაგოს თავისი საკუთრება. ისრაელიანების შემთხვევაში ღმერთს სურდა თავისი ხალხისთვის ეჩვენებინა, რომ მიწა თავად მას უზენაეს ეკუთვნოდა და ისრაელიანები როგორც მისი არენდატორები, ანუ მოიჯარეები, შეზღუდულები იყვნენ გაეყიდათ ან დაეგირავებინათ მიწა. მათ ეს შეეძლოთ მხოლოდ განსაზღვრული დროით უახლოესი მიტევების, ანუ საიუბილეო წლის დადგომამდე. ამით ღმერთმა იზრუნა, ისრაელიანთა გენეალოგია შენარჩუნებულიყო, რომ ჩვენი მხსნელის, იესო ქრისტეს წარმომავლობა თვალსაჩინო და სარწმუნო გამხდარიყო. თუ ისრაელიანი სხვა შტოს კუთვნილ მიწაზე იყიდდა ნაკვეთს, იგი მის საკუთრებაში რჩებოდა, მხოლოდ უახლოეს მიტევების წლამდე და შემდეგ ის ნაკვეთი ისევ მიწის პირვანდელი მფლობელის საკუთრებაში გადადიოდა. ამით უფალი იმაზეც ზრუნავდა, რომ ისრაელის 12 შტოს ინდივიდუალურობა შენარჩუნებულიყო. კანონი მიტევების წლის შესახებ იმასაც აკონტროლებდა, რომ არც ერთი ოჯახი არ დაჩაგრულიყო, არც არავინ უნდა დარჩენილიყო სამუდამო სიღარიბეში და უზომოდაც არავინ უნდა გამდიდრებულიყო, რადგან ვაი სახლზე სახლის მიმატებას და მინდვრისა მინდორზე, ისე რომ საწყას არ ჩება ადგილი. ესაია 5:8. თუ ისრაელიანი გაიყიდებოდა ან რაიმე მიზეზით დაკარგავდა თავისუფლებას, მიტევების წელს კვლავ თავისუფლდებოდა. ის პიროვნება, რომელიც ისრაელის სხვა შტოში იყო გაყიდული, გამოსყიდვის წელს თავის ტომში უნდა დაბრუნებულიყო. ეს წინასახია ქრისტეს მიერ ცოდვის და სატანის ტყვეობიდან გამოსყიდვისა, რომლის შედეგადაც მან აღგვადგინა უზენაესი სრულუფლებიან შვილებად. გამოთვლილია, რომ ის წელი, როდესაც ქრისტე ჯვარს ეცვა, მიტევების, ანუ საიუბილეო წელი იყო და სიმბოლურია, მას შემდეგ ისრაელებს 50-ე წელი აღარ უზეიმიათ. მე-17-მე მუხლების მიხედვით, მიწის ყიდვის ან გაყიდვის დროს არც ერთი მხარე არ უნდა დაზარალებულიყო, რაც იმაში გამოიხედება, რომ მყიდველს ნაკლები არ უნდა გადაეხადა და გამყიდველს იმაზე მეტად არ უნდა გაეყიდა, რაც სინამდვილეში მიწის საფასური იყო. ამასთანავე მიწის შეფასებისას ისიც უნდა გაეთვალისწინებინათ, რომ რაც უფრო ახლოს იყო გამოსყიდვის წელიწადი, მიწას მით უფრო ნაკლები ფასი უნდა ქონოდა. ამის გათვალისწინებით შეიძლება ვთქვათ, რომ რაც უფრო ახლოვდება სამყაროს დასასრული, მით უფრო უფასურდება მისი ხიბლი და კეთილდღეობა.
თავის პირველ წერილში კორინთელთა მიმართ, თავი მე7, მუხლები 29-31, პავლე მოციქული ასე შეგვაგონებს. ამას გეტყვით ძმებო, ჟამი იწურება, ამიტომ ამიერიდან ცოლიანები იყვნენ, როგორც უცოლონი, მტირალნი, როგორც არამტირალნი, მოხარულნი, როგორც არამოხარულნი, მქონენი, როგორც არამქონენი, ქვეყნიერებით მოსარგებლენი, როგორც არამოსარგებლენი, რადგან წარმავალია ქვეყნიერების სახე. ყოველი გარიგება ისრაელიანებს შორის პატიოსნად უნდა მომხდარიყო. არც ერთ მხარეს ერთმანეთს უცოდინრობით ან სისუსტით არ უნდა ესარგებლა და უნდა გაენაწყენებინათ მათ ერთმანეთი. უნდა ჩაგრავთ ერთმანეთს, გეშინოდე შენი ღმერთისა, რადგან მე ვარ უფალი, ღმერთი თქვენი. ლევიტელთა თავი 25, მუხლი მე17. მხოლოდ უფლის მიმართ მოკრძალებულში ის შეუძლია დაგვიცვას, რომ ბოროტი არ მივაგოთ ჩვენს ახლობელს, სიტყვით იქნება ეს თუ საქმით. წინააღმდეგ შემთხვევაში უფალი არის შურის მგებელი და ზარალებულთა მაგივრად, რათა არავინ გადავიდეს სხვას და არ მოატყუოს თავისი ძმა საქმეში, ვინაიდან შურის მგებელია უფალი. პირველი თესალონიკელთა 4:6. თუ ისრაელიანები გამოსყიდვის წელს დაიცავდნენ, ეს მათთვის სასიკეთო იქნებოდა, რადგან უფალი შეჰპირდა მათ, რომ ისინი ამ შემთხვევაში მშვიდად იცხოვრებდნენ თავიანთ მიწაზე. აღაზრულეთ ჩემი წესები და ჩემი სამართალნი დაიცავით და იცხოვებთ ქვეყანაზე მშვიდად. ლევიტელთა 25:18. ეს სიტყვები არამარტო შინაგან სიმშვიდეს გულისხმობდა, არამედ გარეგან უსაფრთხოებასაც. ისრაელიანებს არაფერი მოაკლდებოდათ მაშინაც კი, როდესაც არ დათესავდნენ და არ დარგავდნენ მე7 წელს. მე მოვავლენ ჩემს კურთხევას თქვენზე მე6 წელს და იგი მოგცემ 3 წლის მოსავალს. მუხლი 21, ამავე ლევიტელთა 25 თავში. ეს იყო სასწაულის დაპირება, რადგან თუ ჩვეულებრივ წელს აღებული მოსავალი ისრაელიანებს ყოფნიდათ მხოლოდ მომდევნო 1 წლის განმავლობაში, მე6 წლის მოსავალი მათ მე9 წლამდე გადახლებოდათ ხოლმე. ისევე როგორც ზეციური მანანა, მე6 დღეს შეგროვებული, უდაბნოში სრულიად საკმარისი იყო საკვებად მომდევნო 2 დღის განმავლობაში. ეს დიდ განხნევად წარმოადგენდა უფლის ხალხისათვის და თუ ჩვენ შეგნებული გვექნება ჩვენი მოვალეობა უზენაესის წინაშე, თამამად შეიძლება მივანდოთ მას ჩვენი საზრუნავი. მიწა არ გაიყიდება სამუდამოდ, რადგან ჩემია მიწა. თქვენ ხომ ხიზნები ხართ ჩემთან, ამბობს უფალი. იღილეთ ლევიტელთა 25 თავის 23 მუხლი. როგორც ვხედავთ, ამ მუხლის თანახმად ისრაელიანთაგან არავის შეეძლო სამუდამოდ გაიყიდა მიწა, რომელიც მის ოჯახს კანაანის ქვეყანაში წილისყრით ერგო, რადგან მხოლოდ ღმერთს ჰქონდა მასზე აბსოლუტური უფლება და ებრაელებსაც კარგად უნდა ხსოვნებოდათ ეს. ამ მიწაზე იდგა უფლის სამანე და თუ ვინმე გადაწყვეტდა სამუდამოდ გაეყიდა მიწის ნაკვეთი, ამით იგი ფაქტიურად ღმერთთან ურთიერთობაზე აცხადებდა უარს. ამიტომაც არ შეუშინა ნაბოთი ახაბ მეფეს, რომელმაც მისი მამა პაპის სამკვიდროს წართმევა მოინდომა და მეფე უარით გაისტუმნა. თუ სიღარიბის გამო ვინმე მიწას იძულებით გაყიდა და საშუალება არ ექნებოდა მიტევების წლამდე გამოესყიდა, მაშინ მის ახლო ნათესავს შეეძლო გამოესყიდა თავისი ძმისთვის სამკვიდრო. ახლო ნათესავს გველი, ანუ გამომსყიდველი ეწოდება, რაც სიმბოლურად იესო ქრისტეზე მიგვანიშნებს. მაცხოვარი ზეღვთისა ადამიანის ფორმით მოვიდა დედამიწაზე, რომ ჩვენი ახლო ნათესავი გამხდარიყო. ძვალი ჩვენი ძვალთაგანი და ხორცი ჩვენი ხორცთაგანი. ის არის ჩვენი ერთადერთი ნამდვილი კეთილი ნათესავი, რომელსაც აქვს გამოსყიდვის უფლება. სხვა ყველა დანარჩენი კი ჰგავს რუთის იმ ნათესავს, რომელმაც არისურვა მისი ყანა გამოესყიდა და უარის ნიშნად ფეხსაცმელი გაიძრო. ქრისტემ კი შეეძლო და გამოისყიდა კიდეც ჩვენთვის სამოთხის მემკვიდრეობა, რომელიც ცოდვად დაცემის შედეგად ჩამოგვერთვა. უფალმა იესომ აგვადგინა ღვთის შვილებად, რომელთა შორის პირმშოობა თავად მას ეკუთვნის. თუ საკვირს ვერ გამოისყიდნენ მიტევების წამდე, მიწა მაინც მის პირვანდელ მფლობელს უბრუნდებოდა, ვინც გაყიდა ან გააგირავა იგი. საიბილეო წელს ჩამოერთმევა მას და უბრუნდება თავის ძველ პატრონს. ვკითხობთ ლევიტელთა 25 თავის 22 მუხლში. იესო ქრისტემ უსასყიდლოდ გაეღო მოწყალება არათ ჩვენი კეთილი საქმების გამო და კვლავ მოგვაპოვებინა მადლი უფლის თვალში. 25-29 მუხლებში გადმოცემულია წესები განსხვავებულ სახლებთან დაკავშირებით. სახლი, რომელიც ქალაქში მდებარეობდა და გალავნით იყო გაშემორტყმული, თუ გაიყიდებოდა და ყოფილი პატრონი ვერ გამოისყიდა მას 1 წლის განმავლობაში, მაშინ იგი მყიდველს სამუდამო საკუთრებაში გადადიოდა და თავის პირვანდელ პატრონს არ უბრუნდებოდა მიტევების ანუ საიბილეო წელსაც კი. ეს წესი ძირითადად ხიზნებს და მდგმულებს ეხებოდათ. მათ არ შეეძლოთ სამკვიდროს ყიდვა ქანაანის მიწაზე, მაგრამ სამაგიეროდ შესაძლებლობა ჰქონდათ შეეძინათ ქალაქში აშენებული სახლები. სოფლად აშენებულ სახლებზე, რომელთაც გალავანი არ ჰქონდათ შემოვლებული, ისეთივე წესი ვრცელდებოდა, როგორც მიწის საკუთრებაზე და მიტევების წლამდე, თუ მას პატრონი ვერ გამოისყიდდა, შენდობის წელს მაინც მას უბრუნდებოდა უსასყიდლოდ.
როგორც გამონაკლისი ზემოთ აღნიშნული წესებიდან ლევიტელთა სასარგებლოდ კანონს ასეთი პუნქტი ჰქონდა დამატებული. ლევიტელთა ქალაქებში მათი საცხოვრებელი სახლები შეიძლება გამოსყიდული ყოფილიყო ნებისმიერ დროს. წინააღმდეგ შემთხვევაში საიუბილეო წელს ისევ მათ მფლობელობაში დაბრუნდებოდა. მუხლი 32-33. ეს იმიტომ რომ ლევიტელებს სხვა არანაირი ქონება არ გააჩნდათ, გარდა ქალაქებისა და მათი შემოგარენებისა. ამით ღმერთი აჩვენებდა, რომ ის განსაკუთრებულად ზრუნავდა მათზე. და მთელი საზოგადოების ინტერესებში იყო ის, რომ ლევიტელები არ გაღატაკებულიყვნენ და სახკარი არ დაეკარგათ. არასდროს არ შეიძლებოდა ქალაქების გარშემო მდებარე მინდვრების გაყიდვა. 35:45. რადგან ისინი ლევიტელებს კი არ ეკუთვნოდათ, არამედ ლევიტელთა ქალაქებს, როგორც გაერთიანებას და მათი გამოკლება დანაკარგი იქნებოდა ლევიტელთა მთელი შტოსათვის. ამიტომ თუ რომელიმე მათგანი გაიყიდებოდა, მაშინ გარიგება გაუქმდებოდა. მუხლი 34. თვით ეგვიპტელებიც კი ზუნავდნენ თავიანთი ქურმების მიწებზე. იხილეთ დაბადების წიგნი 57:22. ამ მიზეზით არის, რომ სახარების მსახურებისათვის საჭირო დახმარება ქრისტიანული მართველობის განსაკუთრებულ საზრუნავს წარმოადგენს. ახლა მოდით ვისაუბროთ კანონზე, რომელიც ეხება ღარიბთა დახმარებას და ღარიბთა მიმართ მოვალეების ფაქის მოპყრობას. ეს უკანასკნელი უფრო ზოგადი და მუდმივი მოვალეობაა, ვიდრე პირველი. ჩვენ გვევალება ღარიბების დახმარება, მუხლი 35. აქ იგულისხმება ჩვენი მოძმე, რომელიც გასაჭირშია. ციტატა: თუ შენი ძმა გაღარიბდეს და დავდომილი მოვიდეს შენთან, აქ არა მარტო შენი ეოვნების ძმა იგულისხმება, ანუ ებრაელი, არამედ ბუნებით ძმა, ადამიანი. რადგან ციტატა ასე გრძელდება: დახმარე მას, ხიზანია იგი თუ ახალ მოსახლე და იცხოვროს შენთან. ჩვენი მოვალეობაა, რომ დავეხმაროთ ღარიბსა და უქონელს თანაგრძნობით. მოვემსახუროთ და მოვამარაგოთ იგი მისი საჭიროების და ჩვენი შესაძლებლობის მიხედვით. ღარიბი მოვალეების შევიწროება იკრძალება. თუ შენი მოძმე გაღარიბდება და შენს თვალწინ გაჭირვებაში ჩავარდება, შეშველე მას, თმური იქნება თუ ხიზანი და იცხოვროს შენთან. ნუ აიღებ მისგან სარგებელს და ვახშს. მუხლები 26:27. ეს კანონი ახლაც დალაშია, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც ცესხს იღებენ მიწის საყიდლად, სავაჭოდ ან ამდაგვარი საქმიანობისთვის, რადგან მიზანშეწონილია, რომ ცესხის ამღები და ცესხის გამცემი სარგებელს ღებულობდნენ ამ გარიგებით. ეს კანონი მხოლოდ ღარიბთა დასახმარებლად იყო განკუთვნილი, როდესაც მათ დახმარება ესაჭიროებოდათ და ამ კანონის თანახმად ღარიბებს ცესხი ვახშის გარეშე უნდა დაებრუნებინათ. ყურადღება მივაქციოთ მევახშეობის საწინააღმდეგო არგუმენტებს. ღმერთი ფარველობს ღარიბებს, ამიტომ წერია: გეშინოდეს ღვთისა, რომელიც მოგკითხავ შენ ყველა იმ წგენისთვის და ზიანისთვის, რომელიც ღარიბს მიაყენე. თუ მათი არ გეშინია, ღვთისა გეშინოდეს. ამ კანონის გასაძლიერებლად იგივე არგუმენტი გამოდგება, რომელიც წინ უსწრებდა ათმცნებას. მე ვარ უფალი შენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანა ეგვიპტის ქვეყნიდან. ის, ვინც წყალობა მიიღო, თავადაც მოწყალე უნდა ყოფილიყო. თუ უფალი მოწყალეა ჩვენს მიმართ, ჩვენც ასევე მოწყალენი უნდა ვიყოთ ჩვენი ძმების მიმართ. ლევიტელთა წიგნის 25:39-50 მუხლებში გადმოცემულია კანონები მონობის შესახებ, რომელთა მიზანია შეუნარჩუნოს დიდება ებრაელ ერს, როგორც თავისუფალ ხალხს, რომელიც გადაჩენილნი და გამოყვანილნი იქნა ღვთის ძლიერი ხელით მონობის უღლიდან და მიიღო დიდებული თავისუფლება ღვთის ხალხისა და მისი პირველშობილისა. აი თავად კანონი ამის შესახებ. ისრაელიანი თავისი წარმომავლობით ვერ გახდებოდა მონა სამუდამოდ. თუ ის მონად გაიყიდებოდა და ვალის ან რაიმე დანაშაულის გამო სასამართლო მიუსჭირდა მას მონობას, ასეთ შემთხვევაში მას უნდა ემსახურა 6 წლის განმავლობაში, ხოლო მე-7 წელს ის უკვე თავისუფალი იყო. ეს წესად იყო მიღებული, გამოსვლა 21:2. ხოლო თუ ის უკიდურესი გაჭირვების გამო იძულებული იყო, რომ თავი მონად მიეყიდა თავისივე თანატომერისთვის, ასეთ შემთხვევაში კანონი მოითხოვდა, რომ მის მყიდველს არ დაეკისრებინა მისთვის მონის სამუშაო. მუხლი 29. და არ გაეყიდა იგი მონად. მუხლი 22. ანუ მის მყიდველს არ უნდა გაავრცელებინა მასზე ყველანაირი ძალაუფლება და არ უნდა ჩაითვალა იგი თავისაკუთრებლად. ასევე მას, ანუ მფლობელს, არ შეეძლო მისი გამოყენება, გაყიდვა და მემკვიდრეობაში გადაცემა მისი სურვილის მიხედვით. ამოპყრობოდა ისე, როგორც ის მოექცეოდა საქონელს. იგი ისე უნდა მომსახურებოდა თავის თანატომას, როგორც დაქირავებული, რომლის პატრონს მხოლოდ მისი გამოყენება შეეძლო და არ ჰქონდა მასზე დესპოტური ძალის გამოყენების უფლება. უფალი არ იმონებს თავის მსახურებს, ამიტომ ძმებიც ასევე უნდა ექცეოდნენ ერთმანეთს. მერთმა გამოისყიდა ებრალი ხალხი ეგვიპტის მონობიდან და ამიტომ ისინი არასოდეს არ უნდა დამდგარიყვნენ მონებად გაყიდვის საშიშროების წინაშე. ფასით ხართ ნაყიდნი, ნუ გახდებით ადამიანთა მონები. 1 კორინთელთა 7:23. ეს სიტყვები პავლე მოციქულმა სულიერ ასპექტში აიყვანა, ანუ იგი აქ გულისხმობს ადამიანთა გულისთქმების მონებად გახდომას. თუ ღვთის მონები გახდით, მაშ ნუ იმეფებს სოდვა თქვენს მოკვდავ სხეულში მის გულისთქმათ აღსასრულებლად. რომაელთა 6:12-22.
Թելին դրոյս կամավլոբաշի սանամ իսրայանի եմ սախուրը բոդա միս թանատոմելս, մաս արունա մո պրոբոնեն իս եմ կացրատ, հոգործ էգվիպտեշի է պրոբոնեն մատ։ Ասև է միսի սակմիանովա, դա միս մի մարդ դամոգի դեպուլեպա, իսհետի ունա գոպելի գա, հոգործ էս շեպ հերեբոդա աբրամի շվիրատ ծոդեպու պիրովնեպաս։ Մատ մխլոբելեպս մոյդ խովեբոդատ, ում սամարդլիանատ մի եզղոտ մոնեբիստվիս մատվիս կուտնելի։ Մատ իսինի ունդա գամ մոյակ են է բինատ, մագրամ արունա դա է չագրատ։ Մխլոբելեպի ռոմլեպից կանուծ գվետիլ շիուրած ոպտնեն, դա զեմոդան ուղուեպնեն թավիանդ մոնեպս, դա սինոդնեն, թերավնեն մատ ադամիանու ուրուպեպս, դա ումիզեզոտ շաստեպնեն։ Ասետեպս դավից գբուրի խավդատ թավիանդի զեցիերի մամա, ռոմիս ծինաշեց պասուխի մոյդ խովեբոդատ։ Գամոս գետվիս ձելս, գանվի դես շենգան թվիթոն, դա ձենի միսնի մաստաներթատ, դա դավուպունդ ես թավի սագվարի ուլոս։ Մուխլի որմոս դա էրթի։ Ես սիմբոլ ուղատ ասախավս չվենի ծոդվիսական, դա սատանաստամս պսախուրեբիս կան գամոսկետվիս ակց, ու մեծ գանախործի էլ աղթիս մադլմա, իեսո Քրիստեշի։ Միս մար ճեշմարի դեպամ գանգվան թավիս ու պլաչվեն։ Ու դեվերի կոմենտատորեպիս թանախմատ գամոսկետվիս, անու սայուբի լեոցլիս դացգեպամդ է, աթի դղիտ ադրե իսմոդա սակվիս խմա, խոլոմոնեպի դամ սախուրեպի ռումլեպից ունա գանթավիս ուպլեպ ուլի գվեն, ամ սակվիս խմաս է ու դիտ է սիխարուս դա մադլիերի բաս թավզի գվիրգվինիս տարեպիտ գամոխատավնեն, ամիտոմ ամ սակվիս խմաս խվանայիրատ սասիխարուլո սակվիս խմա է ծոդեվոդը։ Ψαλμին 95 16. Ինչպես ասեցի վեսի խաոս գանուիցդիտ իմ თავისუფლების გამო, რომელიც გვაქვს იესო ქრისტეს მადლით. ისრაიანებს შეეძოთ მონობი ყოლოდათ, წარმართი ხალხებიდან, რომლებიც მათ მეზობლად იყვნენ. არ იმ უცხოებისგან, რომლებიც მათთან დგმობდნენ. შეეძლოთ მათ მათზე ბატონობა, მათი გადაცემა მემკვიდრეობით, ოჯახის სხვა წევრებისთვის, ვინაიდან საუბილეო წელი მათ არ ათავისუფლებდა მონობისგან. მეზობელი ხალხებიდან შეძენილ მონებზე ბატონობის უფლება მათ მიღებულ ჰქონდათ ჯერ კიდევ იაკობის დალოცვისას. გმონებდნენ შენ ხალხები და თაყმას ქცემდნენ ტომები. დაბადება 27-29. ეს ერთგვარი წინასახეა იმ წარმართებისა, რომლებიც შეუერთდნენ იესო ქრისტეს და მისი ეკლესიის მსახურებას. თხოვე და მოგცემ ხალხებს სამკვიდროდ. ფსალმუნი 2:8. ყოველივე ამ წმინდა თქმულიდან გამომდინარე, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ გამოსყიდვის წლის უპირატესობით მხოლოდ ჭეშმარიტ ისრაელიანები და აბრაამის წმენი ჩვილები სარგებლობდნენ, ხოლო წარმართები კი მონობაში რჩებიან. Թու իստրալիանի մի է իրեպոտը դիդար պրոզելից սամսախուրեպլատ, ու մելից միս խաղշը չխովրովն են, մաշի ուրադղեպա ունա մի եկցիատ, ում դացուրի ոպելի գա ուվելայս պրիվիլեգի է, ու մեծ մաս էքնեպոտատ թավիստ ոմերիստվիս մի էդվիս շեմտխեպաշի, դա մասը արունա է բատոնա ծիսաստիկիտ, ռոգործ ամաս, որմոս դա մեծամետ է մուխիրի գվեղումնեպա։ Ես գուլից խմով դա իմաս, հոմ իու դեվել խելի սուպլեպս, ունա ուրադղեպիտ մի եկցիատ, դա թվալ որի էդեմնե բինատ միստվիս, իմ շեն թխվաշիցկի, դու դա չագու մոնաս պրետենզիա արեքնեպոդա չագվելիս տին աղմդեկ։ Իս ասև է թավիս ուպլեպոդա կամոսկետվիս ձելս։ Մուխլի օմոս դա թոտխմետ։ Թումցա ուծխոտ օմել թաշվիրեպի սամուդամոտ մատ սախուրոբաշի չէ բոտնեն, մագամ իսրայան թարդվիս ես կանոնի ասի արդվել դեպոտա։ Իս մինց թավիս թավս մունատ մի գիդի դա սակութարի նեպիտ, մեշվի դեծելս ար թավիս ուպտեպոտնեն, Իմաս մինց իսրալիանս մի էգիտեպոտա կարգվուլի դրոյ շեմդեկ ուպրեբախ կոնդատ թավի գամոսկիտա, խոլոմիս նատես ավեպսկի միսի գամոսկիտիս ուպրեբա արգոնդատ։ Իսրալիանի ռոմել մի էգիտուլի գո ուծխոտ ոմելս միս նատես ավեպսունակամոսկիտատ։ Մուխլեպի թխութմետի թեքսմետի։ Սախարեպի սեղուլի կանխիրվիտ ես գամոսկետվելի արիս Մեսիա, ձեր դավիթիսա, ռոգործ ամաս, էրթերթի ռաբինի գարմարդավս։ Իս ենի էլո դեպոտնեն Մեսիաս, գամոմսկետվելս, ումենց Սուստատ ասետի շեխետույր է բաղաքվտ մատ, ինձ խսնաս Երուսալիմի դան էլիս։ Հուտցիգնե ուլիս ամես ամե գանգոպիլևիս ոզդամե ուկսետավի ծարմոված գենց լևիտ էլևիս ատվիս միցեմ ուլի կանոնևիս ծիրիթադի նածիլիս Ան զոգի երտ կերձոսակիտ խսեխեպա, անի մի օրեպստախ սնիս ծինամորբետ ծեսեպս։
ეს თავი შეიცავს ძირითად მოწოდებას ამ კანონების შესასრულებლად. ერთის მხრივ კეთილ საზღაურს და დიდ ჯილდოს გპირდება მორჩილების შემთხვევაში. ხოლო მეორეს მხრივ, თუ გავჯიუტდებით და არ დავმორჩილდებით, გვაფრთხილებს, რომ დამსახურებული სასჯელია გამზადებული. ამ თავის პირველი და მეორე მუხლები წარმოადგენენ სინაის მთაზე მოცემული 10 ცნებიდან მეორე და მეოთხე ცნებების შემოკლებულ ვარიანტს. მოსეს შუამდგომლობით ბოძებული მრავალი ცნების ბოლოს ღმერთი განსაკუთრებული მოწოდებით ამთავრებს, რათა მხედველობიდან არ გამოგრჩეს და არ გამოგვეპაროს, რომ აუცილებლად დავიცვათ ეს ორი დიდი ბრძანებულება. არ შეიქმნათ კერპები და ქანდაკებები, არ აღმართოთ სვეტები, არ ჩადგათ თქვენს ქვეყანაში მოხატული ქვები სათაყვანოდ, რადგან მე ვარ უფალი თქვენი ღმერთი. და მეოთხე ცნება 26 თავის მეორე მუხლში. ჩემი შაბათები დაიცავით და მოძიწებით მოეპყარით ჩემს საწმიდარს. მე ვარ უფალი. არც ერთი სხვა ცოდვა ისე არ აღაშფოთებდა ღმერთს, როგორც კერპების გაჩენა. ადრეს გამოსახულებებში და ქანდაკებებში გამოისახებოდა. ახლა ჩვენს დროში კი ამან უფრო დახვეწილი სიურეალისტური ფორმები მიიღო და გონება დაბრეცილ ადამიანს ცნებები და ცრუ იდეები აქვს გაკერპებული. გასაკვირი არცაა, რომ უფალს ესენის ცულს, ვინაიდან ცოცხალი მოშურნე ღმერთი არავის მისცემს თავის დიდებას. იგია უზენაესი. თან მას ჩვენ ვუყვარვართ და იცის, რომ კერპებზე დაბმულები დავიღუპებით. სამწუხაროდ ყველაზე მეტად ადამიანი თავისი ცოდვილი ბუნებით სწორედ ამათკენ ამიდრეკილი. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ღმერთი პიროვნებას წარმოადგენს. წმინდა სამება ქრისტიანულ დოქტრინაში სამი ჰიპოსტაზითაა ცნობილი და უნდა მტკიცედ გვწამდეს, რომ ელოჰიმი უსასრულო სულია. ღმერთის ეს სახელი ებრაულ ენაზე გრამატიკულად მრავლობითი ფორმის სიტყვაა. ის, ვინც შეეცდება გააკეთოს უზენაესის გამოსახულება და მას ლიმიტირებულად წარმოიდგენს, თაყვანს ცემს რა მის ხატებას მოხმოყრილი, ის ჭეშმარიტებას სიცრუით ცვლის და მის დიდებას შეურაცხყოფს. ქართულ და რუსულ ეგრეთ წოდებულ მართმადიდებლობაში ხატების წინ ლოცვა სხვა არაფერია, თუ არა კერპთაყვანის ცემლობა. როგორც წინასწარმეტყველებთან ვკითხულობთ, პირველი მცნების დარღვევის შემდეგ ყველაზე მეტად გავრცელებული ცოდვა იყო შაბათების წაბილწვა. ლევიტელთა წიგნის 26 თავის მესამე-მეცამეტე მუხლებში უფალი დიდი სიყვარულით ყველანაირად ახალისებს და ამხნევებს ისრაელის წეთ, რომ დამორჩილდნენ ღვთიურ კანონებს, რაც მათი კეთილდღეობის და ბედნიერად ყოფნის საწმინდარი იქნებოდა. თუ ისინი მტკიცედ დაიცავდნენ უფლის მცნებებს, მაშინ სხვა ხალხთა შორის ყველაზე მეტად დალოცვილ, ნეტარ და ყოველგვარი მადლით აღსილ ერად მოგვევლინებოდნენ. მაგრამ სამწუხაროდ მათ ეს არ ისურვეს. ადამიანური ხელისუფლებანი თავიანთ კანონებს აძლიერებენ დამრღვევთა სასტიკი დასჯით, მაგრამ ღმერთი ასე როდია. უფალი აჯილდოვებს მის ჭეშმარიტად მორწმუნეს, ვინც მას გულით ეძებს და მთელი ძალისხმევით უთვალთმაქცოდ ემსახურება. თუ ივლით ჩემი წესებით და ჩემს მცნებებს დაიცავთ და აღასრულებთ, მე მოგივლენთ წმიმებს დროულად და მიწა გამოიღებს მოსავალს. დავამყარებ მშვიდობას ქვეყანაში და მშვიდად და უშფოთველად დაწვევით. მახვილი არ გადაივლის თქვენს ქვეყანაზე. განდევნით თქვენს მტრებს და ისინი დაეცემიან თქვენს წინაშე მახვილით. მოგხედავთ თქვენ და ნაყოფიერს გაგხდით და გაგამრავლებთ და გამდამტკიცებ ჩემ აღთქმას თქვენთან. არ ჩათვალოთ, რომ ეს სიტყვები მხოლოდ მოსეს და იესონავეს ძეს დროს ცხოვრებ ისრაელიანებს ეხებოდათ. სულიერად იესო ქრისტეს მორწმუნე და მისი მცნებების დამცველი გულსა და გონებაში შვიდად იქნება, უშფოთველად დაწვება და დაისვენებს, თუნდაც სიტყვისთვის დევნილი იყოს და საპყრობილეში აგდებდნენ, ვინაიდან მასთან მშვიდობის ღმერთი დაივანებს და სულიწმიდა გაამხნევებს დღენიადაკ. უფალი მას სულიერ ნაყოფებს არ მოაკლებს და ქრისტეში ახლობლებსაც გაუმრავლებს. ოღონდ კი იესოს მცნებებში დარჩეს და გამტკიცდეს მასზე დაიმედებული. მეურნეობაში ნიადაგზე მომუშავე მხნელმა და მთესველმა კარგად უძღის, რომ რაც არ უნდა ოფლი ღვაროს და მოყაითად იმუშაოს თავის ყანაში, ნაყოფიერება მიწისა ქვემოთ, ლომის წილად დამოკიდებულია ზეცაზე ზემოთ. ეს მარტივი ფაქტი აშკარად მიგვანიშნებს, რომ ყველა კეთილი საბოძვარი, ანუ საჩუქარი და ყველა სრულყოფილი ნიჭი მაღლიდან არის გადმოსული, ნათელთა მამისაგან, რომელთანაც არ არის ცვალებადობა და არც ჩრდილი ცვლილებისა. იაკობი 1:17. აი კურთხევა, რომელიც აგვირგმინებს ღვთის მცნებათა აღმსრულებელს. იხილეთ ამ თავის მეხუთე მუხლი. ცხომაზე შეჭამთ თქვენს პურს და თქვენს ქვეყანაში მშვიდად იცხოვრებთ. აქ იგულისხმება, რომ მათ არამხოლოდ ფაქტობრივად მოჭარბებული ექნებათ ყველანაირი დოვლათი, არამედ უფალი მათ აჩუქებთ იმის ნაღდ განცდასაც, რომ სრულიად დაკმაყოფილებულნი იქნებიან და ეცოდინებათ, რომ აქვთ საკმარისი. მსგავსად ამისა 21 ფსალმუნის 26 მუხლში ვკითხულობთ. შეჭამენ ღატაკნი და დანაღრდებიან, ადიდებენ უფალს მისი მაძიებლები. უფალი გვპირდება: თქვენ ნამდვილად იცხოვრებთ სულიერად, მშვიდად და გაცნობიერებული გეკნებათ ეს. დაწვებით, დაისვენებთ და გემახსოვრებათ ღმერთის ძალა და დანაპირები. ვერავინ შეძლებს თქვენს შეწუხებას ან ზიანის მოყენებას, რადგან შენ ულეწავ ყბებს ყველა ჩემს მტერს უფალო, ბოროტეულებს უმუსრავ კბილებს,
ფსალმუნი 3:8. უზენაისის მოიმედეებს ვერ შეაშინებთ ომის განგაში, რამე თუ მშვიდობას ჩამოაგდებს ღმერთი ქვეყანაში. ვინც ღმერთშია, ის არის ჭეშმარიტ სიმშვიდეში. შენი მინდრები განწმედილი იქნება ქვებისაგან და მოსვენებული იქნები გარეული ცხოველებისგან. იობი 5:23. ეს წმინდა უსაფრთხოებაა დაპირებული ყველა ღვთისშვილისთვის. გახსოვთ ალბათ ერთ-ერთი შესანიშნავი და ჩვენთვის საყვარელი 99-ე ფსალმუნი. უზენაესის საფარქვეშ დამკვიდრებული ყოვლის შემძლის ჩრდილქვეშ ისვენებს. ვეტყვი უფალს, ჩემი მფარველი და სიმაგრეა ჩემი ღმერთი, რომელსაც ვესავ, რადგან ის დაგიხსნის მონადირის ხაფანგიდან, მომსრავი ჭირისაგან. თავის ფთებს გადაგაფარებს და მის კალთებქვეშ შეაფარებ თავს. ფარი და ბურჯია მისი ჭეშმარიტება. ნუ შეგაშინებს საშინელება ღამისა. ის არის დღისით გაფრენილი. შავი ჭირი ფნელში მოვარული, სენი შუადღის მძარცველი. მას შემდეგ, რაც ღმერთმა კურთხევა გამოუცხადა თავის ერს, თუ კი ისინი მორჩილები იქნებოდნენ, ასევე გამოუცხადა წყევლა, რომელიც მოეწეოდათ და გააუბედურებდათ, თუ კი მისი გზიდან გადაუხევდნენ და უფლის კანონებს არ დაემორჩილებოდნენ. ისრაელიანებს არ უნდა ეფიქრათ, რომ ისინი იმდენად ამაღლებულნი და გამორჩეულნი იყვნენ, რომ ღმერთი მათ არ დასჭირდა დანაშაულისა და ურჩობისათვის. აქ არ არის საუბარი უნებლიე შეცოდებაზე ან სისუსტეზე, ამ ცოდვებს მსხვერპლ შესაწირავით გამოისყიდიდნენ, არც იმ ცოდვებზე, რომლებიც მოინანიეს და მიატოვეს. აქ საუბარია ცოდვებზე, რომელსაც ადამიანი შეგნებულად ჩაიდენს და არანაირი სურვილი არ აქვს მისი მონანიებისა. არამედ აგრძელებს ცოდვაში ყოფნას და სიბილწეში ცხოვრებას. როცა ადამიანი უგულებელ ყოფს ღმერთის კანონებს, არა უყურადღებობის გამო, არამედ გაცილებით უარესი, შეგნებულად, როგორც ღვთის დაწესებულების მოძულე და კანონისა და კანონის დამწესებლის აბუჩა დამგდები. ყურადღება მიაქციეთ ისინი, ვისაც მიაჩნიათ, რომ მათთვის მორწმუნეობა დაბალი დონეა და რომ თავად რელიგიაზე მაღლა დგანან, თავს უბედურებას დაიტეხენ. თუმცა ყველა კანონის დარღვევა არ ნიშნავდა ავტომატურად აღთქმის დარღვევას, ასე რომ ყოფილიყო ჩვენ დაღუპულები ვიქნებოდით, მაგრამ როცა ხალხი ისეთ დონემდე დავა, რომ შეიზღებს და შეიძულებს ღვთის კანონებს, ამას მოჰყვება მათ მიერ ღმერთის უარყოფა და მასთან ურთიერთობის გაწყვეტა. ისინი, ვინც სწავლებას უარყოფენ, ბოლოს აღთქმასაც შეიძულებენ. როდესაც უზენაესსა და ადამიანს შორის აღთქმა იდება, ღმერთს ეკუთვნის ყველანაირი პატივი და დიდება. მაგრამ როდესაც იგი იღვება, ეს უეჭველად ადამიანის ბრალია. ისრაელიანთა დაუმორჩილებლობა არ მიიყვანდა მათ განადგურებამდე, რომ არ ყოფილიყვნენ ისინი ასეთი დონის ჯიუტნი და მოუნანიებელნი. მეთიუ ჰენრის უწერია: მოჯანყეთა მიერ ღვთის სიტყვის აბუჩა დაგდება მათ არ დაუყვავდა, აბუჩად მათ უფლის რისხვის კვერთხიც რომ არაეგდოთო. ღმერთი მიუდიდებს ადამიანებს, რომ სწორი ბილიკი დიარონ, მაგრამ ისინი მაინც ცოდვის ფართოგზას არჩევენ. ღმერთი ასწავლის მათ ავადმყოფობითა და ტკივილებით, მაგრამ ისინი სამწუხაროდ მაინც არ იცვლებიან და თავიანთ მშობელს შემოგვფეს უზენაის მაინც არ უბრუნდებიან. ამიტომაც ისინი წარდგებიან სამართლიანი ღვთის წინაშე და პასუხიც მოიგითხება. ამოს წინასწარმეტყველის წიგნში, თავი მეოთხე მუხლი მეექვსე ასე ფითხულობთ: აკაცკაცებული კბილები მოგეცით ყველა თქვენს ქალაქში და უპურობა ყველა თქვენს ადგილზე. მაინც არ მოქცეულ ხართ ჩემკენ ამბობს უფალი. როდესაც სიჯიუტე და შინაგანი ამ პარტავნება თვინიერებით და გულის მოდრეკით არ იცვლება, მაშინ ღმერთი თვითონ უპირისპირდება ქეთფიცხელ და მეამბოხე ხალხს და მკაცრად ჯის მათ. წავიკითხოთ ლევიტელთა წიგნის 26-ე თავის 17-ე მუხლი. პირსვიზამ თქვენსკენ და დაუმარცხდებით თქვენს მტრებს. გაგიბატონდებიან, მოსისხლენი, გაიქცევით, თუმცა მდებარე არ გეყოლებოთ. საბოლოოდ, ვინც ღმერთს ეჯიბრება, მას უფალი გაუხუნავს ყენჩაკის ერს და გაუტეხავს გაქვავებულ გულსა, ან მონანიებამდე მიიყვანს, ან განადგურებამდე. რაც მეტად გაჯიუტდება პიროვნება, უფრო მეტსაც ჯელს დაიტეხს უფლისაგან. თუ ამითაც არისწავლი ჭკუას და კიდევ გამიწევს წინააღმდეგობას, მეც წამოვალ თქვენს წინააღმდეგ და შვიდგზის დაგცხებთ თქვენი ცოდვებისათვის. ლევიტელთა 26:23-24. და თუ არ მოინანიებენ, სასჯელები გაძლიერდება. იერემია წინასწარმეტყველთან კითხულობთ. მეექვსე თავი 28:29 მუხლები. ყველანი ჯიუტი განდგომილნი არიან, ცილისწამებით მცხოვრებნი, ბრინჯაოდ არკინა, ყველა წარწმენდილია. ქშინავს საბერბელი, ტყვია ჩაიკარგა ცეცხლში, ამაოდად ნობდა ქალდაკებელი, რადგან მათი უკეთურება არ დადნა, გამოხურებულ ვერცხლს დაარქმევენ მათ, რადგან უფალმა უარყო ისინი. და ვინ გაუძლებს ასეთ ძლიერ ცეცხლს? ღმერთი ჩვენს წვნას და გამოფხიზლებას ყველაზე მძიმე საშიშელით არიწებს, რათა გვაჩვენოს, რომ იგი მრავალმომთმენია და არ უხარია ცოდველთა დაღუპვა. თუ ისინი არ მოინანიებენ, ღმერთი გააძლიერებს დაწოლას, რათა აჩვენოს, რომ ის არის მართალი და უზენაესი არ შეურაც ყიყოფა. სამართლიანი რისხვით დანთებული ღმერთი ამავე თავის 20-ე მუხლში ამბობს: დავახვავებ თქვენს გამებს თქვენი კერპების ნანგრევებზე და შეგიძულებს თქვენ ჩემი სული. და ვისაც ღმერთი შეიძულებს, ის ყველაზე უბედურია. წავიკითხოთ პარალელური ადგილი ებრაელთა წერილიდან 10:38 მუხლი: ჩემი მართალი რწმენით იცხოვლებს, ხოლო თუ უკან მიიქცევა, მას ჩემი სული არ მოიწონებს.
Levitelta ciganis 26 tavshi moçemuli gaptkhilebebi da kanonzomieri shedegebi rats shesadzloa tsodvili adamianis ambogs moqves zogi arastorad mukharas rom ezakhis ertgvaris tsinastarmetqvelebats iqo vinaidan upali ch'retda da ukve itsoda tu rogor zedemitsevni ta ukhtebodat matqovelive meure rjulis kanonchi 31 tavi 16-17 vkitkhulobt es khalkhi adgeba da აიკიდება უცხო მერტებს იმ ქვეყანაში, რომელშიც შედის. დამი ვიწყებს და დაარღვევს აღთქმას, რომელიც დაბუდები მას. აღიგზნება ჩემი რისხვა მასზე იმ დღეს. მივატოვებ მათ და დავუმალავ ჩემს სახეს. ჩასანთქმელი გახდებიან და ბევრი უბედურება და გაჭირვება შემთხვევა. იტყვის იმ დღეს. ხომ იმიტომ შემთხვა ეს უბედურებები, რომ ღმერთი არ არის ჩვენთან. ლევიტელთა წიგნის 26 თავში უფალი უხსნის თავის ხალხს, თუ რა დაემართებოდათ მათ იმ შემთხვევაში, თუ მის წესებსა და კანონებს არ დაიცავენ. კერძოდ, მათ ელით შიმშილი და უბედურება. მათი მტრები დაიტაცებენ მათ დოვლათს. უნაყოფო იქნება მათი მიწა, მიუხედავად იმისა, ისინი დაამუშავებენ მას თუ არა. ვინაიდან უფალია ის, ვინც გვაძლევს ჩვენ პურსას და ის არის, ვისაც მოჰყავს წვიმა მიწაზე მწვანილეულის აღმოსაცენებლად. ცოდვაში ჩავარდნილ ხალხზე კი ადრინდელზე მეტად იმძლავრებენ ხორციელის სურვილები, ისე რომ შეჭამენ და ვერ გაძღებიან. ბოლოს ისე ზღვარზე მივა მათი მოთხოვნილებები, როგორც 28 და 29 მუხლებში ვკითხულობ. მეც წამოვალ სისასტიკით თქვენს წინააღმდეგ და დაგშჩით შვიდმაგად თქვენი ცოდვების გამო, თქვენი ვაჟებისა და ასულების ხორცს შეჭამთ. მორჩილების შემთხვევაში ღმერთი ისრაელიანებს პირდება, რომ ისინი იქნებიან უფრო მძლავრები, ვიდრე სხვა ერის ხალხები და იბატონებენ მათზე. ხოლო თუ გაუჯიუტდებიან თავიანთ შემოქმედს, მაშინ ძლეულნი იქნებიან სწორედ ამ წარმართი მეზობლების მიერ. ღმერთს ხომ ძალაუფლება თავისი ხალხისათვის იმიტომ ჰქონდა მიცემული, რომ მათ ეს უფლის სამსახურში ჩაეყენებინათ და თუ ისინი გაამაყდებოდნენ, აუცილებლად ჩამოერთმეოდათ. ღმერთის სამართლიანად ეწინააღმდეგება მათ, ვინც არ იცავენ უფლის აღთქმებს, რომლებიც უზენაესმა მისცა მათსავე საკეთილ დღეოდ. იგი არ დაითნევს მისი წესებისა და სამართალის დაცინვასა და შეურაცხყოფას. არ უყვარს ღალატი და მიმართავს ხოლმე სხვადასხვა საშუალებებს, რათა შესაბამისად გაუსწორდეს ყველას, ვინც უპასუხისმგებლოდ ეკიდება ღმერთის სიტყვას. უფალმა ადამიანი შექმნა როგორც ბატონპატრონი ყოველივესი, რაც მიწაზეა. მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ქმნილება ბევრად უფრო ძლიერია თავისი ფიზიკური შესაძლებლობებით, ვიდრე თავად ადამიანი, მაინც არც ერთ არსებას შეეძლო ევნო მისთვის რაიმე. უფრო მეტიც, ისინი ყველანი უნდა ყოფილიყვნენ ადამიანის სამსახურში, მაგრამ ცოდვამ ყველაფერი შეცვალა. ადამიანმა თავად თქვა უარი ხელმწიფებაზე და თავისი ვენებით დაკარგა ღვთისგან ბოძემული ძალაუფლება. იგი აღდგა თავისი შემოქმედის წინააღმდეგ და თუ ღმერთი ჩათვლის საჭიროდ, თავის ნებისმიერ ქმნილებას გამოიყენებს მის დასასჯელად. გაურჩებულ ხალხს ღმერთი უწინასწარმეტყველებს გაფრთხილებასა და ტყვედ ჩავარდნას. უფალმა ისინი ხომ სათუთად გამოარჩია წარმართთაგან და თავის ხალხად ცნო. თუ ისინი თავიანთი ნებით დაემსგავსებოდნენ უღმერთოებს, სამართლიანი იქნებოდა მათ ხელში ჩავარდნილიყვნენ. განაკი ვინმეს შეუძლია ღვთის რისხვას დაემალოს? და რა კი არ ცდილობდნენ შემეცნებაში ყოლოდათ ღმერთი, ღმერთმა ისინი გადასცა უკუღმართ გონებას უწესოების საკეთებლად. პავლე მოციქულის წერილი, რომაელთა მიმართ, თავი პირველი, მუხლი 28. ღმერთი დაჰპირდა ისრაელის ხალხს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ისინი უარყოფდნენ მის კანონებს, მთელი მათი მიწა გაუდაბურდებოდა და სხვების დასაცინი შეიქმნებოდნენ. მათი სიწმინდეები კი გაპარტახდებოდა. ბაბილონის ტყვეობა გრძელდებოდა 70 წელი და ამ ხნის განმავლობაში მიწამ აინაზღაურა თავისი შაბათები. გვიყვება მეორე ნეშთთა წიგნი. ღმერთი ისრაელიანებს ემუქრება ყველა მათი კერპების განადგურებით. თუმცაღა ეს უფლისწყალობა უფრო იყო ვიდრე დასჯა, 29 მუხლში ეს მოცემული გვაქვს როგორც ღმერთის სამართლიანი რეაქცია ადამიანის ცოდვაზე. თუ კი ჩვენ მთელ ძალისხმევას არ გამოვიჩენთ, რომ თავად საკუთარი ხელებით დავანგრიოთ კერპები, ღმერთი ამას ჩვენს მაგივრად აღასრულებს. ღმერთი აგრეთვე ემუქრება ხალხს სულიერი სასჯელითაც. დადანაშაულებული სინდისი მუდამ დატანჯავთ ცოდვილებს და ისინი არამარტო საყვირის ხმაზე დაფრთხებიან, არამედ მოფარფატე ხის ფოთოლიც კი შეაშინებთ. ისინი იქნებიან ცოდვების პატიების ყოველგვარი მეც მოკლებულნი. ლევიტელთა წიგნის 26 თავში, თავის ბოლოში, იხილეთ 44 და 46 მუხლები. უფლის ნუგეშის მცემელი სიტყვებია მოცემული, რომლებიც ცოდვების მომნანიებელ ადამიანებს ეკუთვნით. მართლაც, რა საოცარია ღმერთის წყალობისა და მადლის სიმდიდრე, რომლებიც მისი სასჯელების საპირისპირო მხარედ გვევლინებიან. რაც არ უნდა მძიმე იყოს ადამიანის ახლანდელი მდგომარეობა, თუ უფლისაკენ მივმართავთ მზერას, უიმედობის შავრუბელში იმედის სხივს დავინახავთ. დაუბრუნდით ციხესიმაგრეებს იმედის ტყვენო, რასაც დღეს გიცხადებთ, ორმაგად მოგაგებთ. ზაქარია 9:12.
მეორმოცი და ორმოცდამე ერთე მუხლებში აღწერილია მონანიების სამი აუცილებელი საფეხური. პირველი, დანაშაულის აღიარება. მეორე, სინანული ჩადენილი ცოდვების გამო. და მესამე, ღმერთის სამართლიანობისადმი მორჩილება მის ყველა ქმედებაში. Სწორედ ასეთი მონანიების მაგალითს ვხედავთ ნეემიას სტიგმის მეცხრე თავის მეორე მუხლში, რომელიც ტყვეობიდან დაბრუნებული ისრაელიანების აღსარებაზე მოგვითხრობს. Და გამოეყო ისრაელის მოდგმა ყველა უცხოელს, დაადგნენ და აღიარეს თავიანთი ცოდვები და თავიანთი მამების დანაშაულებანი. Თუ ცოდვილი მორჩილად მიიღებს ღმერთის სასჯელს, გააცნობიერებს რა, რომ იგი სრულიად იმსახურებს მას და შეიცნობს, რომ უფლის ყოველი ნამოქმედარი წყალობაა, მაშინ ასეთი ადამიანი შეძლებს წარდგეს უფლის წინაშე, როგორც მონანიე ცოდვილი. დანაღვდიანდით, იგლოვეთ და იტირეთ. თქვენი სიცილი გლოვად იქცეს, სიხარული კი მწუხარებად. დამდაბლდით უფლის წინაშე და იგი აგამაღლებთ თქვენ. იაკობის წერილი, 4 თავის 19 და 10 მუხლები. ლევიტელთა წიგნის 26 თავის 43 მუხლში ვკითხულობთ. წერების ქვეყანაში მათი ყოფნისას არ მოვიბეზრებ და არ მოვიძულებ მათ იმ ზომამდე, რომ სრულიად მოვსპო ისინი და დავარღვიო ჩემი აღთქმა მათთან, რადგან მე ვარ უფალი, მათი ღმერთი. თუ ისრაელიანები მოინანიებდნენ, ისინი მათ სპოულობდნენ უფლის თვალში. როგორც მგრძნობიარე და მზრუნველი მამა, უზენაესი მზად იყო მათთვის ეპატებინა მანამდე ჩადენილი დანაშაულებანი. მიუხედავად იმისა, რომ იაკობის ძეებმა პატივი არ სცეს ღმერთის მიერ მოცემულ კანონებს და დაარღვიეს ისინი, უფალი მაინც არ ტოვებს მათ და არ იძულებს სამუდამოდ. გავიხსენოთ ღმერთის სიტყვები ოსია წინასწარმეტყველის წიგნიდან. როგორ გაგიმეტო, ეფრემ, როგორ გადაგაგდო, ისრაელ, როგორ გაგიმეტო, ადმასავით, როგორ მოგექცე, ცებოიმივით, გადამიბრუნდა გული, ერთიანად ამიტანა სიბრალულმა. Агар авинтеб рисхвит, агар агвизреби ეფრემის დასაღუპად, რადგან ღმერთი ვარ მე და არა კაცი. მე წმინდა ვარ თქვენში და რისხვით არ მოვალ. ოსია 11:8. ბიბლიის ფურცლებიდან უფალი ისევ შეგვაგნობს, რომ ის არ დაივიწყებს და არ მიატოვებს თავის რჩეულებს. მიუხედავად მათი დანაშაულებისა, ის თავის თავს არ უღალატებს და არ გააუქმებს იმ აღთქმას, რომელიც ღმერთმა აბრაამთან დადო. Სწორედ ამას შეხაღადებს მეფსალმონე უფალს 33 ფსალმონის 20 მუხლში. გაიხსენე შენი აღთქმა, რადგან აიხსო ქვეყნიერების ბნელი ადგილები ძალადობის სადგომებით. იმ აღთქმის ძირითადი არსი იმაში მდგომარეობდა, რომ ებრაელთა ერში დაიბადებოდა ის მთავარი მედიატორი და მხსნელი, რომელიც მთელ კაცობრიობას სამყაროს შემოქმედთან შეარიგებდა. და სანამდე ამ სრულყოფილების დრო დადგებოდა, ამ აღთქმას ღმერთი თავისი ერთგული ბუნებიდან გამომდინარე არ უღალატებდა. სულიწმინდის მეშვეობით მიქა წინასწარმეტყველიც იგივე სიმეორებს თავისი წიგნის 17 თავის 20 მუხლში. დაუდასტურებ იაკობს გამტანობას და აბრაამს სიყვარულს, რომელიც ჩვენს მამებს შეხბიცე ძველთაგანვე. ისრაელთა დამსახურებისამე კი არ უერთგულებს უფალი დადებულ აღთქმას, არამედ თავისი სახელის გულისთვის, რათა იგი იყოს განდიდებული და მორწმუნეება შემწეობა ღმერთისგან სიყვარულით მიიღონ. Павле моцикули асет განსხვავებულ და გამორჩეულ სიყვარულზე მივითითებს თავის წერილში რომაელთა მიმართ. თავი 11 მუხლი 22. დიახ, სახარების მიხედვით ისრაელიანები მტრები არიან თქვენი გულისათვის, ხოლო ამორჩევის მიხედვით საყვარელნი მამების გულისათვის. უნდა მგვახსოვდეს, ისინი, ვინც უფალ ზურგს აქცევენ და ცოდვის გზას დაადგებიან, ხოლო შემდეგ გულწრფელად მოინანიებენ, მათ ყოველ წმინდა და ყოველ სამართლიანი ღმერთის სპეციალურ მადლს მიაგებს და თავის მოწყალებას არ დაუკავებს. არავინ ისე მონდომებული და მომლოდინე არ არის, როგორც ჩვენი მოსიყვარული მამა ღმერთი, რომელმაც ჩვენ სახსნელ თავისი ძე იესო ქრისტე გამოგვიგზავნა აღთქმის თანახმად. ახლა მოდით გადავიდეთ შემდეგ თავზე, რომელიც არის ლევიტელთა წიგნის სულ ბოლო 27 თავი. აქ საუბარია ნებაყოფლობით მომსახურებაზე და უფლისადმი მიცემულ სხვადასხვა აღთქმაზე. თუ კი ისრაელიანი პიროვნულად, ანუ ინდივიდუალურად აღთქმას დადებდა და მას ნებაყოფლობით აღასრულებდა, მაშინ ეს აღთქმა უფლისათვის სრულიად მისაღები იქნებოდა. ჩვენ არამხოლოდ ის უნდა გვაინტერესებდეს, თუ რა გვევალება უფლის წინაშე და რა უნდა ვაკეთოთ, არამედ უფრო უპრიანი იქნებოდა კითხვას ასე ვსვავდეთ: რა შემიძლია უფალო, რითი გემსახურო და კიდევ როგორ განვადიდო შენი სახელიო. როგორც ესაიას 32 თავის 12 მუხლშია: ქველი სიქველეზე ფიქრობს და თავის სიქველზე დგას. უფლის თვალში საამური და მოსაწონია ის პიროვნება, რომელიც ნებისმიერ საქმეს, იატაკის მოწმენდა იქნება ეს, ნასრის გატანა თუ სასანთლის ანთება, თავისი კეთილი გულით, თავისი სურვილით ღმერთისთვის აკეთებს და ამითი თავს უძღვნის მას. სოლომონ მეფე მეორე ნეშთა წიგში 6:8 ასე გაიხსენა იესეს ძე:
და უთხრა უფალმა მამაჩემს, დავიდს. კარგია, რომ გულში გაქვს ჩემზე სახელზე სახლის აშენება. იმ შემთხვევაში, როდესაც ნებაყოფლობით ფიზიკურად მომსახურე პიროვნებათა რაოდენობა სრულიად საკმარისი აღმოჩნდებოდა, მაშინ დანარჩენებს შეეძლოთ სათანადო საფასური გადაეხადათ და მითი შეეტანათ თავიანთი წვლილი წმინდა კარვის მსახურებაში. ეს ფული გამოყენებული იქნებოდა მის შესაკეთებლად და საჭირო მასალების შესაძენად. საშუალო ასაკის მამაკაცი 20 წლიდან 60-მდე 50 შეკელად ფასდებოდა. ხოლო ამავე ასაკის ქალს შეეძლო გადაეხადა 30 შეკელი. როგორც ვხედავთ, მდედრობითი სქესის წარმომადგენლის ფასი მკვეთრად დაბალი იყო, ვიდრე კაცის. თუმცა ქრისტეში ქალსა და მამაკაცს შორის სხვაობა უკვე არ არის. აღარ არის არც იუდეველი და არც ბერძენი, აღარ არის არც მონა და არც თავისუფალი, არ არის მამრი, არც მდედრი, რადგან თქვენ ყველანი ერთი ხართ ქრისტე იესოში. გალატელთა 3:28. ამ თავში აგრეთვე გვაქვს დაწვრილებითი ინფორმაცია, თუ რა საფასური უნდა გადაეხადათ აღთქმის დადებისას საქმის შეწირვის შემთხვევაში. აგრეთვე შეწირული ბავშვის წილ, 5 წლის ქვემოთ, გავიხსენოთ ყრმა სამუელი, ან კიდევ ასაკიანი ქალის წილ, რომელიც ღვთისმოსავების შემთხვევაში დიდად ფასობდა და მამაკაცის თანხის 2/3 წარმოადგენდა. ბოლოს ასეთი დასკვნა მოცემული: არ უნდა ეჩქართ უფლისათვის აღთქმის მიცემა, ვინაიდან როგორც ეკლესიასთან გვეუბნება მეხუთე თავის მეოთხე მუხლში, თუ აღთქმას მისცემ ღმერთს, ნუ დააყოვნებ აღსრულებას. მას არ უყვარს უგუნურნი. დროზე აღასრულე შენი აღთქმა. უფალი ჩვენგან მხოლოდ მოითხოვს იმას, რამდენი შესაძლებლობაც გვაქვს და არა იმას, რაც არ გაგვაჩნია. ლუკა 21:4. ლევიტელთა ბოლო თავიდან და ყოველივე ზემოთ განხილულიდან ჩვენ შეგვიძლია გამოვიტანოთ შემდეგი დასკვნა: ღმერთი ამ წესებით გვამცნობს თავის შეხედულებას იმაზე, თუ როგორ უნდა ვემსახუროთ მას. ასევე უნდა შევსვათ, გავარჩიოთ გულწრფელ თავს, გამოვუტყდეთ. ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებისას, რას ვაკეთებთ ჩვენი თავის გულისთვის, ჩვენი პირადი გრძნობების და ემოციების დასაკმაყოფილებლად, და რა არის უფლისათვის განკუთვნილი, მისთვის მოსაწონი, მისი კეთილი ნებით აღსრულებული? უზენაესმა ჩვენ გონება გვიბოძა, რითიც მას ვემსგავსებით, დიდი ახლა ჩვენგან მოელის, რომ სწორ არჩევას გავაკეთებ. მის სიტყვაზე დაყრდნობით, ბიბლიის კარგად ცოდნით, მტკიცედ ვიდგებით რწმენაში. ისინი, ვისაც ღმერთთან სწორი ურთიერთობა აქვს, ყარად იქნებიან დარწმუნებული ჭეშმარიტებაში და იმაში, რასაც ისინი უფლის მოსაწონად აკეთებენ. მე თითქოს არ დაგკავებ, თუ რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი. ეს შეეხება ლევიტელთა 27 თავის ბოლო მუხლებს. მე-25 მუხლებში საუბარია ისრაელიანის მიერ საკუთარი სახლის შეწირვაზე, რომელიც გამოცხადებული იქნებოდა როგორც სიწმინდე უფლისა. სახლი უნდა შეფასებული ყოფილიყო მღვდლის მიერ. თუ ისრაელი გადაწყვეტდა, რომ გამოესყიდა ეს სახლი უკან, მაშინ საფასურისთვის 1/5 უნდა დაემატებინა. ასევე უნდა მოქცეულიყო ყანის გამოსყიდვის შემთხვევაშიც. შეფასება მღვდლის მიერ მოხდებოდა და თუ შემწირვას გამოსყიდვა მოუნდებოდა, 1/5 უნდა დაემატებინა. ამის საფასურის დადგენისას მღვდელი ითვალისწინებდა, თუ რამდენი წელი იყო დარჩენილი საუბილო წლამდე. რაც უფრო მოახლოებული იყო ეს თარიღი, საფასური უფრო ნაკლები იყო. შეფასებისას გამოყენებული იყო, ასე ვთქვათ, მაშინდელი ვალუტა, რომელიც წარმოადგენდა საწმიდრის შეკელს. 20 გერა იყო შეკელში. ხოლო ყანების ავკარგიანობა გაიზომებოდა და გამოანგარიშებული იყო იმის დამიხედვით, თუ რამდენ ღომერ ქერს მოიწევდა იმ ყანის ნათესი. ეს ყველაფერი გამრავლებული ვერცხლის 50 შეკელზე. თუ ყანის ნიადაგი ნაყოფიერი იყო და თესლიდან ბლომად ღომერი ქერის მოწევა შეიძლებოდა, შესაბამისად მისი საფასურიც მეტი იყო, რადგან ის გამრავლდებოდა 50 შეკელზე. ღომერი კი, როგორც ვიცით, მოცულობის საზომია. განსხვავებული წესი იყო საკუთარი სამემკვიდროდან უფლისთვის მიძღნულ ყანასა და ნაყიდ ყანას შორის. საიუბილეო წლის დადგომისას ისრაელიანს თავისი სამემკვიდრო ყანა უბრუნდებოდა უკან. ხოლო ნაყიდი ყანის შემთხვევაში ის ნაკვეთი, ვისგანაც იყიდა, იმას, იმ ყანის პატრონს უბრუნდებოდა, არა მყიდველს. ლევიტელთა 27 თავის 29 მუხლში დარისხებული შესაწირავია ნახსენები. დარისხება ხდებოდა ან უფლის მითითებით, როდესაც მაგალითად ებრაელები მტერზე გაილაშქრებდნენ, გავიხსენოთ იერიხონის მაგალითი, და ქალაქში მცხოვრები ყველანი დარისხებული იქნენ. ამას ჩვენ ნახავთ იესო ნავესის წიგში 6 თავში. ან კიდევ მეორე შემთხვევა: საკრებულო გამოიტანდა განაჩენს და რომელიმე ქალაქს დარისხებულად გამოაცხადებდნენ. მაგალითად, მსაჯულთა წიგნის ბოლო 21 თავში მოთხრობილი ამბავი, თუ როგორ დაარისხეს ისრაელიანმა გალადის იაბეშის მკვიდრნი, რადგან ისინი მიცფაში ბენიანებ
ბენიამინლებთან საბრძოლოდ არ გამოცხადნენ. გარდა ამისა, 20-ე მუხლიდან ბოლოსკენ ამთავში საუბარია მეათედ შესაწირავზე. ყოველი მეათედი ნახირისა და ფარისა, ყოველი მეათე დათვით, რომელიც წყემსის კომბლის ქვეშ გადიოდა, უფლისი წმინდა იყო. არ უნდა გაერჩიათ ის მეათე, მაგალითად სხვარი ცუდი იქნებოდა თუ კარგი. თუ პატრონს გულიეთან აღრებოდა და თავისი მუშურნეობით ცუდის ჩანაცვლება მოუნდებოდა, ჩანაცვლების შემთხვევაში რჯულის კანონი ასეთი იყო, რომ ისიც და მისი სანაცვლოდ წმინდა იქნებოდა და არ უნდა ყოფილიყო გამოსყიდული. სულ ბოლო მუხლი 27 თავში ლევიტელთა წიგნის მესამე, ესე იგი ხუთ წიგნეულის მესამე განყოფილებაში ბოლო მუხლი ასე ჟღერს: ესენია მცნებანი, რომელიც ამცნოუფალმა მოსეს ისრაელის ძეთათვის სინაის მთაზე. ესე იგი აქ თითქოს მინიშნება არის, რომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს იყო მოსეს დროს სინაის მთაზე და მიცემულიყო ისრაელიანებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით და რამდენჯერ მოიხსენია აქ თაქ საუბრისას, რომ ძალიან ბევრ რჯულის კანონს უფრო სხვანაირი სულიერი დატვირთვაც ჰქონდა. ამის შესაბამის პარალელ ადგილს ჩვენ რომალთა წიგში ვპოულობთ მეათე თავის მეოთხე მუხლი. ეს რომალთა წიგნის ეს ადგილი ესე ჟღერს: ვინაიდან ქრისტია რჯულის დასასრული, ყოველი მორწმუნის გასამართლებდათ. მადლობა. 25-ე და 26-ე თავში სიტყვა მიწა 29-ჯერ არის ნახსენები. თუ კი ისრაელიანებს უნდოდათ ბედნიერად ეცხოვრათ აღთქმულ მიწაზე, მათ უნდა ეღიარებინათ და პატივი ეცათ რამოდენიმე ძირითადი პრინციპისათვის. უპირველეს ყოვლისა, ეს მიწა ეკუთვნოდა ღმერთს და ჰქონდა ყველანაირი უფლება თავისი ნების მიხედვით გაენაწილებინა იგი. ასევე თვითონ ისრაელის ერის ღმერთს ეკუთვნოდა, რადგან მან გამოიწყიდა ისინი ეგვიპტის მონობიდან. ამიტომაც ისრაელიანებს უნდა ყარებოდათ ერთმანეთი და არესარგებლად ერთმანეთის გაჭირვებით. ხალხი მუშაობდა მინდურებზე, მაგრამ მოსავალს, მზეს და წვიმას ღმერთი აძლევდა. ერთი სიტყვით, ღმერთი იყო ისრაელის მიწის უფალიც და ამ მიწაზე მათ ღვთის რწმენითა და მისი კანონების მორჩილებით უნდა ეცხოვრათ. ისრაელიანები რომ მიყოლოდნენ ამ პრინციპებს, მათი ეკონომიური სისტემა საუკეთესოდ იმუშავებდა. მიწა მისცემდა უხ მოსავალს, რომელიც ყველასათვის საკმარისი იქნებოდა. მაგრამ მათ არ დაუჯერეს ღმერთს და ამის გამო მდიდარი უფრო გამდიდრდა, ღარიბი უფრო გაღარებდა და მიწა საბოლოოდ განადგურდა. როგორც წინა თავებიდან გავიგეთ, ებრაელების კალენდარი იყო დაფუძნებული 7 რიცხვის სერიებზე. მათ ჰქონდათ 7 ყოველწლიური დღესასწაული. მათგან 3 მათგანი მე-7 თვეს. კვირის მე-7 დღე იყო შაბათი. ამ თავში კი ვეცნობით მე-7 დასვენების წელს. ამ წელს უნდა დაესვენა მიწას, ხალხს და მათ საქონელს. მე-7 წლის განმავლობაში ისრაელიანებს არ უნდა ემუშავათ მიწაზე, მაგრამ შეეძლოთ მოეკრიფათ ნაყოფი, რომელიც თავისით გაიზრდებოდა. აგრეთვე ღარიბებსა და ხიზნებსაც შეეძლოთ მოეგროვებინათ მინდორზე დარჩენილი მოსავალი და ყოფილიყვნენ ღმერთის სტუმრები. ამ წლის განმავლობაში ხალხი ელემენტარულ ყოველდღიურ და აუცილებელ საქმეს გააკეთებდა, მაგრამ არ შეიძლებოდა ხვნა, თესვა, მკა და მსგავსი სამუშაოები. ეს აკრძალვები ასევე ეხებოდა მსახურებსა და საქონელს, რომლებიც ასევე დაისვენებდნენ მძიმე სამუშაოებისაგან. მეორე ჯულის 19 თავის პირველიდან 11 მუხლებიდან ვიგებთ, რომ მე-7 წელს ხალხს პირადი ვალებიც ეპატიებოდათ და დავალიანებული მონები განთავისუფლდებოდნენ, რადგან მათი ვალი გაუქმდებოდა. მე-7 წელი ასევე უნდა ყოფილიყო ინტენსიური კანონის კითხვის წელი. მღვდლეებს უნდა წაეკითხათ და განემარტათ მეორე ჯულის კანონი მთელი ხალხისათვის. ისინი მეტროს დაუთმობდნენ ღმერთთან ურთიერთობას და მათი რწმენა გაძლიერდებოდა, ხოლო ღმერთი მათ ყოველდღიური საზრდოთი მოამარაგებდა მთელი წლის განმავლობაში. უნდა აღინიშნოს, რომ ბიბლიაში არსად არ არის აღწერილი, რომ ებრაელებმა დაიცვეს კანონი მე-7 წლის შესახებ. უფრო მეტიც, ბიბლია გვამცნობს, რომ მათ ის არასოდეს არ დაუცავთ. მეორე ნეშტა 26 თავის 21 მუხლში ვკითხულობთ: რათა აღსრულებულიყო უფლის სიტყვა იერემიას პირით ნათქვამი, ვიდრე ქვეყანა თავისი შაბათებით გაიხარებდესო. თელ უკაცრიელობის ხანაში შაბათობდა, ვიდრე 70 წელი არ შესრულდა. ღმერთმა გადაასახლა ისრაელიანები ბაბილონში 70 წლით, რათა მიწას დაესვენა ყველა იმ წლისათვის, რომელიც ხალხმა არ დაასვენა. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 500 წლის მანძილზე ისრაელიანებს არ დაუსვენებიათ მიწა. მე-7 წლის კანონისათვის დაუმორჩილებლობით ისრაელიანებმა საკუთარ თავს მოაკლეს არამარტო კურთხევა, არამედ მიწისა და საქონლის გაძლიერებაც. მართალია ყოველ წელს იწებდნენ მოსავალს, მაგრამ მიწა რომ დაესვენებინათ, ის გაცილებით უხ მოსავალს მისცემდა შემდეგ და ირგვლივ ხალხებიც დაინახავდნენ, თუ როგორ დალოცავდა და აკურთხებდა ღმერთი მის მორჩილ ისრაელს. მე-7 წლის დაუცველობა დიდი შეცდომა იყო ისრაელის მხრიდან და ეს შეცდომა მათ ძალიან ძვირადაც დაუჯდათ. შემდეგი კანონი 25 თავში ეხება საიუბილეო წელს. სიტყვა იუბილე ნიშნავს საყვირის ხმას. ყოველი წლის მე-7 თვის პირველ დღეს საყვირებს ჩაბერავდნენ და 10 დღის შემდეგ აღნიშნავდნენ გამოსყიდის დღეს,
მარხვით, მონანიებითა და მსხვერპლ შეწირვებით. მაგრამ ყოველ 50 წელს საყვირებს ჩაბერავდნენ, რათა ეუწყებინათ საიუბილეო წლის დასაწყისი. ამ წელს ხალხს განსაკუთრებით ძლიერი რწმენა სჭირდებოდათ, რადგან ამ ხნის განმავლობაში ორი წელი ვერ დაამუშავებდნენ მიწას. 59 წელს, რადგან ის მეშვიდე წელი იქნებოდა, ანუ დასვენების წელი და 50-ს, რომელიც საიუბილეო იქნებოდა. რა თქმა უნდა, ღმერთი არ უღალატებდა მათ და საზრდოთი უზრუნველყოფდა ამ ორივე წლის განმავლობაში. მაგრამ რწმენას კი შეიძლებოდა ეღალატა ხალხისათვის. ბიბლიაში ასევე არ არის აღწერილი, რომ ისრაელიანებს როდესმე გადაეხადათ საუბილო წელი. რა ელემენტებს მოიცავდა ეს წელი? პირველი, მონანიება. ის იწყებოდა გამოსყიდვის დღით, როცა ისრაელიანები ინანიებდნენ თავიანთ ცოდვებს. ღმერთს ისინი ჯერ უნდა განეწმინდა და ეპატიებინა მათი ცოდვები. და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ღმერთთან გაასწორებდნენ ურთიერთობას, შეეძლოთ შეესრულებინათ სხვა ნაწილი საუბილო წლის კანონისა. მეორე, გათავისუფლება. ყველა მონა და მოსამსახურე უნდა გაეთავისუფლებინათ და ისინი დაუბრუნდებოდნენ თავიანთ სამფლობელოსა და საგვარეულოს. მესამე, დასვენება. ამ წელს ყოველგვარი სასოფლო სამეურნეო სამუშაოები აკრძალული იყო და ხალხი საქონელი და მიწა ისვენებდა. ხალხი ღმერთზე იყო დამოკიდებული, რომ საკვები ჰქონოდათ. ფაქტიურად 3 წლის განმავლობაში მუშაობის გარეშე 59 და 50 წელს მიწა დაისვენებდა, ხოლო 51 წელს კი იმუშავებდნენ მიწაზე, მაგრამ წლის ბოლომდე მოსამბალს უნდა დალოდებოდნენ. აღდგენა. ყველა მიწა რაც გაიყიდა, დაუბრუნდებოდა თავის პატრონს, რადგან ღმერთს სურდა მიწა იმ ტომს ჰქონოდა, რომელსაც მან თავიდან გაუნაწილა. როცა მიწა გაიყიდებოდა, მისი ფასი დგინდებოდა საუბილეო წლამდე დარჩენილი წლების რაოდენობის მიხედვით, რადგან ამითი განისაზღვრებოდა, თუ რამდენ მოსავალს აიღებდა მყიდველი ამ მიწიდან, სანამ საუბილეო წელს იგი თავდაპირველ პატრონს დაუბრუნდებოდა. როგორც 23 მუხლში ვკითხულობთ, მიწა არ გაიყიდება სამუდამოდ, რადგან ჩემია მიწა, თქვენ ხომ ხიზნები ხართ ჩემთან. ამ კანონებით ღმერთი უზრუნველყოფდა, რომ უმოწყალო მდიდარ სპეკულიანს არ შეესყიდა ღარიბი ხალხის მიწები სამუდამოდ. თვით ყველაზე ღარიბი ისრაელინის კი მიიღებდა თავის მიწას უკან და ექნებოდა საშუალება, რომ მოსავალი მოეყვანა და ოჯახი გამოეკვება. ეს წელი აძლევდა ხალხს საშუალებას თავიდან დაეწყო ცხოვრება და სიღარდაკე და არათანასწორ უფლებიანობა მინიმუმამდე ყოფილიყო საზოგადოებაში დაყვანილი. წინასწარმეტყველმა ისაიამ იხილა საუბილეო წლის სურათი, როცა მესია გაათავისუფლებს თავის ხალხს, აღადგენს თავიანთ მიწაზე და აკურთხებს მათ. იესომ წაიკითხა ისაიას ეს მუხლები ნაზარეთის სინაგოგაში, ლუკას მე-14 თავში, და დაასრულა კითხვა ფრაზით: გამოვაცხადოთ უფლის სასურველი წელი. ისაიას 61 თავის მეორე მუხლი. და არ წაიკითხა მომდევნო ფრაზა ღმერთის შურისგების დღე, რადგან ჩვენი ღმერთი მრავალ მომთმენი და სულგრძელია და უნდა, რომ ცოდვილები მობრუნდნენ, მოინანიონ და გადარჩნენ. როგორც ძველ აღთქმაში საუბილეო წლის გამოცხადება, ასევე ახალი აღთქმა სახარება სასიხარულო ცნობაა ცოდვილებისათვის, რადგან ყველა მათი ვალი გადახდილია და ისინი სრულიად შენდობილნი და ნაპატიებნი არიან. მათ მხოლოდ ერთი რამე უნდა გააკეთონ: მიიღონ თავიანთი მხსნელი და დაიწყონ ახალი ცხოვრება. როგორც საუბილეო წელს მონები თავისუფლდებოდნენ, ასევე ცოდვილი განთავისუფლდება თავისი ცოდვებისაგან, თუ კი ქრისტეს იწამებს. ქრისტეში გამოსყიდვა რწმენით არის საუბილეო დღესასწაული. აბა მოინანიეთ და მოიქეცით, რომ აღიხოცოს თქვენი ცოდვები, რათა დადგეს განახლების დღეები უფლის პირისაგან. საქმეები 3:19-20 მუხლები. თუ კი ღარიბი ისრაელიანი იძულებული გახდებოდა გაეყიდა თავისი მიწა, არ იყო აუცილებელი საუბილეო წელს დალოდებოდა მის დასაბრუნებლად. ახლო ნათესავს შეეძლო მისთვის ამ მიწის გამოსყიდვა და თვითონ ამ ადამიანისაც, თუ იგი მონად გაიყიდებოდა. მიწის ფასი, როგორც ადრე ითქვა, განსაზღვრებოდა იმით, თუ რამდენი წელი იყო დარჩენილი საუბილეო წლამდე. მაგრამ თუ ადამიანს არ ყავდა ახლობელი, რომელიც მოისურვებდა მისთვის მიწის გამოსყიდვას, მაშინ იგი საუბილეო წელს უნდა დალოდებოდა. თუ კი სახლს გაყიდიდა, მას მხოლოდ ერთი წელი ჰქონდა, რომ გამოესყიდა იგი. შემდეგ კი უკვე ახალ პატრონს ეკუთვნოდა და საუბილეო წელსაც არ დაუბრუნდებოდა მას. სახლი, რომელიც ქალაქში იყო აშენებული, გაცილებით ძვირი იყო, რადგან ქალაქს გალავანი იცავდა. სოფლის სახლები კი, რომლებიც უფრო იაფი იყო, რადგან სოფელს გალავანი არ ჰქონდა, ნებისმიერ დროს შეიძლებოდა გამოსყიდულიყო. ან საუბილეო წელს უფასო დაუბრუნდებოდა პირველ პატრონს. ასევე ლევიტელს ნებისმიერ დროს შეეძლო გამოესყიდა სახლი მათ სამფლობელო ქალაქებში, ან ისევ საუბილეო წელს დაუბრუნდებოდა. ლევიტელების ქალაქების მინდვრების გაყიდვა არ შეიძლებოდა, რადგან ეს მათი საუკუნო სამფლობელო იყო. ღმერთი სთხოვდა ისრაელიანებს, რომ მოწყალებითა და სიკეთით მოპყრობოდნენ ერთმანეთს. ვახშით არ მიეცათ ვერცხლი და არ დაემონებინათ ღარიბი ისრაელიანი, არამედ მოპყრობოდნენ როგორც დაქირავებულს. მხოლოდ სხვა ხალხის წარმომადგენლები შეეძლოთ დაემონებინათ. თუ კი ისრაელიანს უცხო დაემონებდა, ნათესავს შეეძლო მისი გამოსყიდვა. ან კიდევ საუბილეო წელს უნდა გაენთავისუფლებინა პატრონს. სხვა ეს წარმომადგენელი, რომელიც ისრაელში ცხოვრობდა, უნდა დამორჩილებოდა მათ კანონებს.
ნათესავის მიერ გამოსყიდვის კლასიკური მაგალითია რუთის ამბავი, როდესაც ბოყაზმა გამოისყიდა რუთი და მისი მემკვიდრეობა და შემდეგ დაგორწინდა კიდევაც მასზე. უფალი იესო განკაცდა ჩვენს გამოსასყიდად. ის გახდა ჩვენი ახლო ნათესავი, გასწირა თავი, გადაიხადა, გამოსასყიდი და გაგვათავისუფლა და გარდა ამისა თავისი მემკვიდრეობის ნაწილიც გაგვხადა. სამწუხაროდ ისრაელიანები არ ასრულებდნენ ამ თავში მოცემულ კანონებს და თავიანთი სიხარბითა და ეგოიზმით დაამხვეს ქვეყანა და დაკარგეს მიწა. დიდრებმა დაიმონეს ღარიბები, მიითვისეს მათი სახლი და ქონება და მათი შვილებიც კი. მოსამართლეები ქრთამს იღებდნენ და ღარიბებს ჩაგრავდნენ. ამიტომაც დასაჯა ღმერთმა ისრაელი ასე მკაცრად. ცნობილია უფალი, სამართლის მოქმედი. ბოროტი გაება თავისი ხელი დაგებულ მახეში, სამარადისოდ არ იქნება დაბიწყებული ხატაკი. ფსალმუნი 19:17-18 მუხლები. ღმერთის მიერ მოცემული კანონები და მითითებები გამოხატავს ყველა ქრისტიანი მორწმუნის მოვალეობებს უფლის წინაშე. ღმერთის კანონების მორჩილება. ისრაელი უნდა დამორჩილებოდა ღვთის კანონებს, რადგან ისინი თვით ღმერთმა მისცა. იგი არის ჭეშმარიტი და ცოცხალი ღმერთი და არა ადამიანის მიერ შექმნილი კერპი. თავის თავში არსებული იეჰოვა, რომელიც აღთქმის ურთიერთობაში შევიდა ისრაელთან და მთელმა ხალხმა ზაზეიმო პირობა დადო სინაის მთასთან, რომ ყველა მის კანონს შეასრულებდნენ. ღმერთმა ისინი გამოიხსნა საშინელი მონობიდან და ზრუნავდა მათზე უდაბნოში ხეტიალის დროს. მრავალი სასწაულებითა და მოწყალებით აცლებდა ყოველდღიურ საზრდოს. მან თვითონ დაივანა ისრაელის ხალხს შორის წმინდათა წმინდაში და მიუძღვებოდა მათ ღრუბლის სახით დღე და ცეცხლის სვეტის სახით ღამე. და განაყოველები ამის შემდეგ საშინელი ცოდვა არ იყო ღვთის კანონების დაუმორჩილებლობა. ღმერთს უნდოდა, რომ ისრაელიანებს გაეხარათ იმ მიწაზე, რომელიც მათ მისცა, რათა შეესრულებინა აბრაამისათვის მიცემული აღთქმა. მაგრამ თუ ისინი კანონებს არ დაიცავდნენ, დაკარგავდნენ ამ მიწას, რაც სამწუხაროდ ასეც მოხდა, როგორც ვიცით. როგორც ღმერთის შვილებს, ჩვენ უკვე გვაქვს ყველაფერი, რაც სიცოცხლისა და ღვთისმოსავებისათვის გვჭირდება. რადგან გვაქვს ყველა სულიერი კურთხევა იესო ქრისტეში, მაგრამ ერთია ქონა და მეორე გამოყენება და სიამოვნება. როცა ჩვენ გვწამს და უჯერებთ ღმერთს, ამით ვიყენებთ ყოველივე იმ მემკვიდრეობას, რასაც იგი გვაძლევს და ის დაგვაძლევინებს ყოველ სიძნელეს და აგვავსებს მადლითა და სიხარულით. თუ ისრაელიანები მისი გზით ივლიდნენ და დაუჯერებდნენ, ღმერთი მოუვლენდა მათ წვიმას და უხვ მოსავალს მოაწევინებდა. ასევე ისინი მშვიდად ისხოვრობდნენ თავიანთ მიწაზე. არ შეეშინდებოდათ გარეული ცხოველების ან მტრების. თუ ვინმე მათთან ომს მოინდომებდა, თვითონ ღმერთი გაუძღვებოდა და განდევნიდა მათ მტრებს. სხვა ერების იმედი იყო მათი მრავალრიცხოვნება და აღჭურვილობა, ხოლო ისრაელისა კი მათი ღმერთი. თუ ისრაელიანები ღმერთს დაუჯერებდნენ, ის გაამრავლებდა მათ და ყოველგვარ სიკეთეს მისცემდა. არაფერი მოაკლდებოდათ და ყველა მხრივ დალოცვილი და კურთხეული იქნებოდნენ. და ყველაზე საუკეთესო აღთქმა, რომელსაც შეუსრულებდა, იყო ის, რომ ღმერთი თვითონ დაივანებდა მათ შორის. ლევიტელთა წიგნში 9 ჯერ არის ნახსენები ღვთის მიერ ისრაელის ეგვიპტიდან გამოხსნა. ყოველივე იმ მადლის გამო, რაც მან ხალხს მოუვლინა, ის იმსახურებდა მათ სიყვარულს და მორჩილებას. მეორე რჯულის კანონშიც მოსე ხაზს უსვამს, რომ ხალხის სიყვარული ღმერთისადმი ყოველივე იმის გამო, რაც მათ გაუკეთა, უნდა ყოფილიყო მათთვის საკმარისზე მეტი მოტივაცია, რათა მორჩილები და დამჯერები ყოფილიყვნენ. უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს აღთქმა იყო კონკრეტულად ისრაელის მიმართ ქანაანის მიწაზე და არ არის ის იგივე დღევანდელი ეკლესიის მიმართ. თუმცა ღმერთი დღესაც აკურთხებს თავის მორჩილსა და მოყვარულს, მაგრამ ეს ყოველთვის არ გამოიხატება ჯანმრთელობით, სიმდიდრითა და წარმატებებით ამ დედამიწაზე. ბევრ ჭეშმარიტ ქრისტიანს ტანჯვით სიკვდილი მოუწია. ეს აღთქმა ისრაელის მიმართ ღმერთმა დადო, რათა ესწავლებინა ისრაელისათვის ერთგულება და მორჩილება. ღმერთთან ისრაელის განსაკუთრებულ ურთიერთობას ასევე ახლდა მათი პასუხისმგებლობა, დამორჩილებოდნენ ღმერთს და განედიდებინათ მისი სახელი. მხოლოდ თქვენ ქცანით მთელი ქვეყნის მოდგმათა შორის. ამიტომაც მოგკითხავთ ყველა თქვენს დანაშაულს. ამოსის 3:2. უპირატესობას მოყვება პასუხისმგებლობა და არც ერთ ერს არ ჰქონია ისეთი უპირატესობა, როგორც ისრაელს. 26-ე და 27-ე თავებში სასჯელების 6 სტადია არის ჩამოთვლილი. და უკანასკნელი მათგანი იყო ყველაზე მძიმე. პირველი 5 სასჯელი ეხებოდა იეჰოვას მიერ ხალხის დასჯას თავიანთ მიწაზე, ხოლო 6 სასჯელი იყო მათი მიწიდან განდევნა და სხვა ერებში გაფანტვა. აქ ზოგი სასჯელი გამეორებულია რამდენჯერმე, მაგრამ შეგვიძლია შევაჯამოთ. ესენი იყო ავადმყოფობა, გვალვა და შიმშილი, მტრების მიერ დამარცხება, სიკვდილი ომის, ცხოველების და ეპიდემიის გამო, ქალაქების დანგრევა, და ბოლოს ხალხის გადასახლება წარმართა შორის. ფრაზა 7 ჯერ გავზრდი სასჯელს თქვენი ცოდვებისათვის მრავალჯერ არის განმეორებული 26 თავში და ეს მიუთითებს სრულყოფილ სასჯელზე, რადგან 7 არის სისრულის, სრულყოფილების სიმბოლო.
სასჯელის ყოველი პერიოდი იქნებოდა სრული და ყოველი შემდეგი პერიოდი კი უფრო მძიმე და მკაცრი. უცაბედი საშინელება ნიშნავს ტერორს, რასაც ადამიანი განიცდის, როცა ვერ აკონტროლებს თავს და მტყდარ მოვლენებს. მღიერება და ციებცხელება კი აღწერს დაავადებას, რომელიც ნელ-ნელა ანადგურებს სხეულს. ღმერთის მიზანი ამ სასჯელებით იყო დაემსხვრია მათი ჯიუტი სიამაყე. წვიმა შეწყდებოდა და მიწა ისე გახმებოდა, შეუძლებელი იქნებოდა მისი დამუშავება. ძიმედ იმუშავებდნენ, მაგრამ მოსავალი არ ექნებოდათ. წესით ასეთ ტანჯვებს მუხლებზე უნდა დაეცა ერი, მაგრამ მათ მაინც არ მოინანიეს. Სწორედ ასე იქნება სამყაროს დასასრულის დროსაც, როცა უფალი საშინელ სასჯელებს მოულენს ცოდვილ კაცობრიობას, რასაც გამოცხადების წიგნში ვკითხულობთ. ერთ-ერთი სასჯელი იყო გარეული ცხოველების შემოსევა, რომელიც ანადგურებდა საქონელსა და ადამიანებს, განსაკუთრებით პატარა ბავშვებს. წარმოიდგინეთ, რა თავზარი და ძრწოლობა დაეცემოდა ხალხს, როცა ეს მოხდებოდა. ომის შიმშილი და ავადმყოფობა ერთმანეთს მოყვება. როცა ხალხი მტრისგან იმალება, ერთად შეიქუჩება, არც საჭმელი აქვთ და არც ჰიგიენა, ისინი ავადდებიან და საშინელი ეპიდემია ვრცელდება. შიმშილისაგან ადამიანები ისეთ არაადამიანურ საქციელსაც კი იდენენ, როგორიც არის საკუთარი შვილების ჭამა. მტრის ჯარები დაამსხვრევდა ისრაელიანების მიერ აშენებულ კერპთა სამსხვერპლოებს და ებრაელთა მკვთარ სხეულებს დაყრიდა ამ კერპების წინ, რომლებიც მათ ვერაფრით ეხმარებოდნენ. 31 მუხლი მიუთითებს, რომ ხალხი შეეცდება ღმერთს შესწიროს მსხვერპლი, მაგრამ უკვე გვიანი იქნება და აღარ ვიყნოსავთ თქვენს მსხვერპლთა კეთილსურნელებას. 32 და 39 მუხლები აგვიღწევს ამ სასჯელების კულმინაციას, რაც გამოწვეული იყო ხალხის გულის გაქვავებით. აქამდე ღმერთი მათ ქანანის მიწაზე სჯიდა, მაგრამ ახლა იგი განდევნიდა მათ ამ მიწიდან. როგორც შემდეგ ვიხილავთ, 722 წელს ქრისტეს მოსვლამდე ასირიელებმა დაატყვევეს ისრაელის ჩრდილოეთი ნაწილი, ხოლო 605 წელს კი ბაბილონმა დაიპყრო სამხრეთი ნაწილი და ისრაელიანები 70 წლიან ტყვეობაში გადასახლდნენ. შემდგომში ღმერთმა თავისი წყალობით დააბრუნა ხალხი ტყვეობიდან, მაგრამ მათ ვერასოდეს დაებრუნეს ძველი სიძლიერე და დიდება. გარდა მცირე ხნით თავისუფლებისა, მაგალითად მაკაბელთა პერიოდში, ებრაელები ძირითადად სხვა ერების ძალაუფლების ქვეშ იმყოფებოდნენ და ჩვენი წელთაღრიცხვით 70 წელს, როცა რომაელებმა იერუსალიმი დაატყვევეს, მათ ლევიტელთა ამ თავში ჩამოთვლილი წინასწარმეტყველება მთლიანად შეუსრულდათ. თუნდაც ყველაზე საშინელ სიტუაციაში ყოველთვის არის იმედი, რადგან ღმერთი არის მოწყალე და სულგრძელი, შეუნდობს ყველა ცოდვას, თუ კი ადამიანი მოინანიებს. ღმერთი თავისი კურთხევითაც, სასჯელითაც და პატიებითაც ყოველთვის ერთგულია თავისი აღთქმისა და თავისი სიტყვისა. ღმერთი სჯის თავის ხალხს, მაგრამ არასოდეს მიატოვებს მათ. უფრო მეტიც, სასჯელს სწორედ იმიტომ მოუვლენს, რათა მოაბრუნოს გზასაცდენილი ცოდვილი ჭეშმარიტების გზაზე და ისევ დალოცოს და აკურთხოს მონანიების შემდეგ. ადამიანები ივიწყებენ ყველაფერს, მაგრამ ღმერთი თავის აღთქმას არასოდეს არ ივიწყებს. ქრისტეს მოსვლამდე კიდევ ერთხელ დაუბრუნდებიან ებრაელები ისრაელის მიწას. ღმერთი შეპირდა ამ მიწას აბრაამსა და მის შთამომავლობას და იგი აღასრულებს თავის აღთქმას. თუ ვაღიარებთ ჩვენს ცოდვებს, მაშინ ის, სარწმუნო და მართალი, მოგვიტევებს ცოდვებს და განგწმენთ ყოველგვარი უკეთურობისაგან. იოანეს პირველი წერილი, 1-დან 19 მუხლები. ღმერთის სიტყვა და მისი აღთქმა არის დიდი გამხნევება ჩვენთვის, რომ მიუხედავად ჩვენი შეცდომებისა და ცოდვებისა, ყოველთვის შეგვიძლია მისკენ მივბრუნდეთ და თავიდან დავიწყოთ. 27 თავში მოცემულია წესები და კანონები, რომლებიც ეხება ფულით გამოსყიდვას, ცხოველის, ადამიანის ან საკუთრებისა, რომელიც აღთქმული იყო ღმერთისათვის. ამით ადამიანი გამოისყიდა აღთქმულ საჩუქარს და ამავე დროს აღთქმასაც შეასრულებდა. აღთქმა იყო სრულიად ნებაყოფლობითი. ის შეიძლება ყოფილიყო ადამიანის მიძღვნა. მაგალითად, ისრაელიანი მიუძღვნიდა საკუთარ თავს, ოჯახის წევრს ან მსახურს, რათა ემსახურა ღმერთისათვის. რადგან ძირითადად ლევიტელები მსახურობდნენ სამსხვერპლოსთან, ამიტომ სხვა ტომელის გამოსყიდვა ფულით შეიძლებოდა. ამ ფულს მღვდელი მოახმარდა სამსხვერპლოს. ფულის რაოდენობა განისაზღვრებოდა ადამიანის ასაკით. მთავარი კრიტერიუმი იყო, თუ ადამიანს ფიზიკურად როგორი შრომის შესაძლებლობა ექნებოდა. ერთი შეკელი ტოლფასი იყო დღევანდელი ერთი თვის გასამრჯელოსი. ამიტომაც მამაკაცი 20-დან 60 წლამდე დაახლოებით 4 წლის შემოსავლად იყო შეფასებული. როგორც ხედავთ, საკმაოდ ძვირი ჯდებოდა ამ აღთქმის გამოსყიდვა. ასევე ცხოველებიც შეიძლება ყოფილიყო აღთქმული და შემდეგ გამოსყიდული. ამ შემთხვევაში პატრონს საქონლის ფასზე კიდევ 20% უნდა დაემატებინა მის გამოსასყიდად. ღმერთისადმი მიძღვნილი ცხოველი წმინდად ითვლებოდა და ღმერთს ეკუთვნოდა. ღვთისადმი აღთქმული უძრავი ქონების გამოსასყიდადაც ფასის 20% მეტი უნდა გადაეხადა მფლობელს. მინძვრის ფასი განისაზღვრებოდა მისი მოსავლიანობით და აგრეთვე საუბილოო წლამდე დარჩენილი წლების რაოდენობითაც. თუ კი ადამიანი ღმერთს მიწას აღუთქვამდა, მაგრამ შემდეგ გაყიდიდა, საუბილოო წელს ეს მიწა მას უკან აღარ დაუბრუნდებოდა, არამედ მღვდელს დარჩებოდა სამუდამოდ. ზოგიერთი რამის გამოსყიდვა კი არ შეიძლებოდა. ასეთი იყო საქონლის პირველ შობილი,
როგორც ვიცით, პასექის დრო საქონლის პირველ შობილმა შეცვალა ისრაელიანთა პირმშვები და ამიტომ მათი გამოსყიდვა არ შეიძლებოდა. მხოლოდ მაშინ თუ საქონელი უწმინდურად ჩაითვლებოდა, შეიძლებოდა მისი გამოსყიდვა. ასევე აღკვეთილის გამოსყიდვაც არ შეიძლებოდა. ეს იყო ისეთი რამ, რაც ღმერთმა თვითონ აკრძალა. საულ მეფეს ცოდვაში ჩაეთვალა, როცა ღმერთის მიერ აკრძალული საქონელი შესწირა მსხვერპლად, ამალიკელთა ქონებიდან. მოსავლის მეათედი ღმერთს ეკუთვნოდა და მისი გამოსყიდვაც არ შეიძლებოდა. ყველა მიწათმოქმედს უნდა მიეცა მეათედი ღმერთისათვის და გამონაკლისები არ იყო დაშვებული. მთავარი პრინციპი ამ თავის არის ის, რომ ღმერთი მოითხოვს ჩვენგან სრულ გულწრფელობას და დაპირების შესრულებას. ჩვენ არ უნდა ვეძებოთ გზები, თუ როგორ გავექცეთ პასუხისმგებლობას. მატერიალური, ფულადი შეწირულებები კარგია, მაგრამ ეს არ არის მთავარი და არ შეცვლის ღმერთისადმი სიყვარულს და რწმენას. რაც სამუელმა უთხრა საულს, დღესაც ასევე აქტუალურია როგორც მაშინ. განაი ისევე ეამება უფალს სრულად დასაწველნი და საკლავები, როგორც მორჩილება უფლის სიტყვისა, მოსმენა უკეთესია საკლავზე და მორჩილება ცხვრების ლურთებზე. და ბოლოს, რაც მთავარია, იესო ქრისტემ გადაიხადა ფასი ჩვენი გამოსყიდვისათვის. მან თავისი სიცოცხლე დადო, ხოლო ჩვენ არ ვიყავით ამის ღირსი. მან გამოგვისყიდა არა ოქროთი და ვერცხლით, არამედ თავისი სისხლით. რა კი იცით, რომ არა ხრწნადი ვერცხლით, ან ოქროთი იქნეთ გამოსყიდულნი მამებისაგან, გადმოცემული ამაო გზიდან, არამედ ქრისტეს ძვირფასი სისხლით, როგორც უბიწო და უმანკორ კრავისა. პირველი პეტრეს, პირველი თავის 18-19 მოხლევი. ჩვენ როგორი მსხვერპლიც არ უნდა შევძიროთ ღმერთს, ის არასოდეს შეედრება იმ დიდ მსხვერპლს, რომელიც მან გაიღო ჩვენი გამოსყიდვისა და გადარჩენისათვის. იმედი არ დაიღლებოდით. შეიძლება შეუჩვეული ყურისთვის მოსაწყენი იყოს, მაგრამ შეჩვეული ყური, რას ნიშნავს შეჩვეული ყური, ვინც რაღაცნაირი ინფორმაციის გარკვეულ პროცენტს ფლობს ამ თემასთან დაკავშირებით. 25-26-27 თავებში თქვენ არ ვიცით მიაქციეთ თუ არა ყურადღება, ბევრი რამე იქნა დარღვეული შემდგომ, როცა ეს ერი, ისრაელი ერი, დაადგება გზას და დაიწყებს ლაშქრობას. სანამ დანიშნულ ადგილს მიაღწევს, გავა 40 წელი. 40 წლის ხეტიალი მოუწევთ მათ უდამნოში და ჩვენ ამასაც მივადგები თუ რატომ. ხლა რომ არ დავიბნეთ, დაისვეს ასეთი კითხვა. დღეს ეს ხლა აქტუალურია, დღეს 21 საუკუნეში ძალიან ისეთი ფეშენებლურ და კომფორტაბლურ ქალაქები არის ძალიან ბევრი ქალაქებში მცხოვრებელი მოქალაქისათვის. იტყვის, ეს რაში მჭირდება? ერთი შეხედვით შეიძლება ეს მართალი იყოს, ერთი შეხედვით, მაგრამ მოტყუდება. აქ არის განცხადებული პროექტი. ეს პროექტი არის არა ადამიანის გონებიდან ამოღებული, არამედ ღმერთისგან. სამყარო, ვიცით, ღმერთმა შექმნა. ნუ ყველაზე უცოდინარი კაცსაც რო უთხრათ, მაინც სადღაც დაგთანხმდებათ, რომ რაღაცა არის, ის გეტყვის, რაღაცა არის. და მოუწესრიგებლად დაგიწყებთ ლაპარაკს კაცსა ძალაზე, ნუ დაბლოჯამზე ღმერთს. ეს პროექტი დევს, ეს არის პროექტი გამოსყიდვის პროექტი. აი ამ გამოსყიდვის გეგმაში ერთ-ერთს აქვს უპირატესობა, მაგრამ ეს უპირატესობა არ ნიშნავს იმას, რომ გამორჩეული არის ეს ერი თავის ინტელექტუალური ძალებითა და გარეგნობით და ასე შემდეგ. ჩვენ ამის განვითარებას მივაქციეთ ყურადღება, რომ ეს მეჯოგე პიროვნებები იყვნენ. მეჯოგე, მესაქონლე ერი იყო, ეს ერთი ოჯახიდან ჩამოყალიბებული იაკობის ოჯახი გულისხმება და აი ეს ყალიბდება, ეს მჟღავდება, მრავლდება. და ფოსტალიონის როლი, თუ შეიძლება ესეთი და ესეთი ტერმინი ვიხმაროთ, ფოსტალიონის როლი აქვს ყველა დანარჩენი მაცხოვრებლისთვის ისრაელერს. აი ამას ღალატობს ისრაელი ერი და პრობლემაც ამიტომ არის. და რატომ არის ესეთი მკაცრი კანონები ისრაელი ერისთვის? აქ ითქვა მე მგონი და შემიძლია გავიმეორო. ეს მკაცრი კანონები, რომელიც დაწესებული იქნა ამ ერის მიმართ, განისაზღვრებოდა იმით, რომ იესო ქრისტე უნდა გამოსულიყო ამ მოდგმიდან, დაპირებული უნდა შესრულდეს. თუ დაპირება არ შესრულდა, მაშინ რაღა გამოდის და მეორე დაპირება რო სრულდება, ჩვენ უნდა დარწმუნებული უნდა ვიყოთ, ეს იესო ის არის დაპირებული და გენეალოგიასაც ეს აზრი აქვს. ჩვენ გენეალოგიას ბევრჯერ შევხვდით ძველ აღთქმაში და ახალ აღთქმაშიც, ამას გვაწვის მათე და ლუკა. და რიცხვთა წიგნიც რო დაიწყება, ჩამონათვალია კიდევ ერთხელ გაგვახსენოს, რომ რასაც ჩვენ ვეცნობით და ვეცნობით ჩვენ თანამედროვე ეპოქაში თითქმის ყველა ქრისტიანული სამყარო აღიარებს აღდგომას, აღიარებს შობას, მათ უნდა იცოდნენ ეს ის ღმერთია, რომ დაგპირდნენ. ამიტომ არის ეს სკრუპულოზურად და დაწრულებით, ზოგჯერ თითქოს და მომაბეზრებლად აღწერილი ისეთი ადგილები, რომ თანამედროვე პოსტმოდერნისტული ცნობიერებით დაკავებული ადამიანის თავში ეს ჩამორჩენილობა დაგიქმება და ცდილობს ამ ადგილების ლიბერალიზაციას და მოდერნიზირებას, რაც პირდაპირი გაგებით მკრეხელობა არის. ჩვენ აქედან უნდა ავიღოთ ის, რაც აუცილებელია, ბირთვი, არსი. თორე არა ის, რომ საქონლები თუ არ უთხლა და დაკვლა და რაღაცები ვაკეთო, ეს არის ყველაფერი წინასახი იმისა, რაც შემდეგში მადედან უკვე დაახლოებით 1000 წლის მერე და უფრო გვიან, ეს პერიოდი არის 14 საუკუნე ახლა ძველი წელთაღრიცხვით, 1400 წლის მერე მოდის იესო და ამას აუქმებს და ტოვებს სულს, სულს აი
მოძღვრებისა, რომელსაც ბიბლია ეწოდება. რა არის ეს სული? ეს არის უბრალო ჰაერი, უბრალო მეტაფორა თუ რაღაც კიდე უფრო მნიშვნელოვანი, უფრო ძლიერი? აი სწორედ მაგაზია ლაპარაკი, აღორძინებას. გამოსყიდვის პროექტი იმიტომ ჭირდება კაცობრიობას, რომ დაკარგული დამიბრუნდეს. აი აქ სულ გამოსყიდვაზეა ლაპარაკი. ხო ამ ლევიტელებში ემიწა, მაგრამ ეს ყველაფერი მატერიალურ პლანში, მაგრამ ეს მიგვანიშნებს რაღაც უდიადესზე. რომ ეს კაცობრიობის სოფლიოს ისტორია არის, ეს კოსმოსის მთელი მის ისტორია, ეს ისტორია საფუძველი მაშინ დაედო, როცა არარაობისგან, არაფლისაგან ღმერთი, რომელიც იდგა დროისა და სივრცის გარეშე, ქმნის ყველაფერი ამას დროს, სივრცეს, ენერგიას, მატერიას. ყველაფერი ეს ადამიანის სამსახურისთვის განაწესა. იმ პატარა არსებისათვის, რომელ არსებასაც ადამიანი ქვია და ატარებს ამ ღმერთის სახეს, ეს ძალიან შთამბეჭდავი და ძალიან ისეთი სული შემძრველი არის. ჩვენ რა ვართ ისეთი, რომ ჩვენი გულისთვის შექმნა. რაოდენ დიდი სიყვარული არის ეს, რომ აი იგივე მზე, ვარსკვლავები, აი ეს გალაქტიკები, სულ ყველაფერი ეს ადამიანის სამსახურშია. ამოიღეთ ადამიანი და კოსმოს აზრი ეკარგება. კოსმოსი და სამყარო ღმერთისთვის არ არის საჭირო. ღმერთი უმაგისოთაც გაცლებს. ამიტომ არის, რომ მოწიწება არ ამართებს ადამიანებს ღმერთის მიმართ და მუდმივ კადემა მოსილება, თუ შეიძლება ითქვას, აი უფრო თრთოლვით, უფრო კრძალვით, თვინიერებით მიდგომა ამ საკითხისადმი და ტყობა იმ სამყაროს მიმართ, რომლის ბატონ პატრონი თავად ადამიანია და თან დაკარგული პატრონი. დაიკარგა ეს ძალაუფლება მას მერე, როდესაც ცოდვა შემოვიდა ადამიანში დევაში. დღეს ჩვენ ამ ძალაუფლების დაბრუნების ვესწრაფით მხოლოდ ღმერთის გარეშე და სახეზე არის სწორედ დიქტატორების ცვენა, რომ დაიბრუნოს ძალაუფლება, გააავრცელონ, მაგრამ არა ყველა ადამიანისთვის, არამედ გარკვეული ჯგუფისთვის. ბიბლია კი გვევნება, ბატონ პატრონი არის ყველა ადამიანი, ცოდვად დაცემამდე. ადამს ეს უთხრა, რომ ადამი და ევა სწორი მიმართულებით წასულიყვნენ და არ დაერღვიათ პირობა, ღმერთის სიტყვის დარღვევა, ეს ერეკლება უკვე როგორც აი ადამიანის გაუბედურება, კვდომა. კვდომა სწორედ არის ღმერთს დაშორება. ცხოვრება კი გაიწელა ისევ დროში და თანდათანობით მთელი ამ სიცოცხლის ხანგრძლივობა ადამიანისა ისე შეიზღუდა, რომ დავიდა 40 წლამდე. ზოგ ქვეყნებში ეგეც არ არის. და საშუალო ასაკი 70, აი ვარიანტში 80 წელი. 80 კით კაცი თუ არის ცოცხალი, ის ცოცხალიში გველაპარაკებ, ან ჭუალაკასული არის. გამონაკლისები წესარჩულიან ხომ? მოძველებულია თუ არა ეს თანამედროვე მკითხველისათვის? არა და არა, ეს არის ცნობა ღმერთისა. ჩვენ აქ ღმერთის სიყვარულს და სიდიადეს ვკითხულობთ. და ის წესები, რომლებიც 1457 წელს ძველ წელთაღრიცხვით, ეს არის 14 საუკუნე, მიეცა ერთ კონკრეტულ ადგილზე კონკრეტულ ერს, ისტორიულად დადასტურებულს, ისრაელს, ჩვენ დამსწრე ვართ კითხვის პროცესში და ისე განყენებულად არ უნდა წავიკითხოთ, რომ წესეს მე არ მეხება. ორა გვეხება, გვეხება უკვე თუ ამას გადავიტანთ სულიერ პლანში და რისთვის ხდება ყველაფერი ეს? ყველაფერი ეს ამერიდან უნდა გამოვიდეს იესო და როგორც კი გამოვა, ეს ყველაფერი არსებობას შეწყვიტავს. აღარ იქნება მნიშვნელობა უკვე ისრაელიერს ისე გაფრთხილება არ დაჭირდება. დამთავრდა. მაშინ კი მთელი სამყაროსთვის, აი რომ არა ნერვებს მიშლის, ესე იგი ჩვეულებრივი მკითხველის პოზიციდან გეუბნებით, რომ როგორ არ დაარღვიო, არ დაარღვიო, იმიტომ რომ იესო უნდა გამოვიდეს მათ და რომელიც მე მიშველის, მე წარმართს. შენ მოგწეს დავალება, მე კი არა. და ასე სულ მოუთქმელი მკითხველი ასე განიცდის და ერთგვარად გულშემატკივრობს ისრაელიერს, მის ახარებს, მისი აღმასვლა და ამწუხრებს მისი დაცემა და დაცემის ისტორიაც დაიწყება. და ყველაფერი ეს რაც ახლა წაკითხული იქნა, ვნახავთ ალბათ როგორ ასრულებენ ისინი. არაფერს არ ასრულებენ. და აი ამის გამო იმ საიუბილეო წლების დარღვევისა გამო მიწას რო არასვენებდნენ მთელი 500 წელი და აქედან აღებული არის 70 წელი რო არიან იქ. ყველაფერი არის მათემატიკური სიზუსტით გათვლილი. და არავინ არ თქვას რომ ეს შემთხვევით არის. სრულდება ღმერთის სიტყვა. აი ყველაფერი, აი როგორ არღვევენ მერე ამ მოცემულ კანონებს, რაც აქ არის ჩამოთვლილი შემდეგ ამ საჯულების ეპოქაში და ალბათ გახსოვთ თახის ისტორია. თავის ქალიშვილი დაუფიქრებლად რომ შეწირა ღმერთს და რომ კარგად ეხემძღვანელა საღვთის ჯულის ამ წიგნით, მას შეეძლო არ გაეწირა თავის შვილის. თითქოს და ადასტურებდა იგი ღმერთის ნებას, მაგრამ არანაირად არ მოიაზრება, რომ იფთახის ცნობიერებაში იმ ღმერთის სიყვარულია, რომელსაც ჩვენ ახლა ვცნობთ ელევა. აი ამან პატივისცა მოლოხს და თავისი ქალიშვილი მას შეწირა. თუმცა პარადოქსი ის არის, რომ ამ ღმერთმა, ცოცხალმა ღმერთმა იფთახი როგორც მსაჯული გამოიხმო. აი ეგ არის უცნაური, ამას ჩვენ ვერ გავიგებთ. მართლაც დიდებულია ღმერთის ისა და მათხოვართანაც კი საქმეს დაიჭერს და გაგვაოცებს ამით. ყველაზე უზნეო ადამიანსაც კი გამოიყენებს და ხანდახან პარადოქსულად ისე დავალებას მისცემს, რომელი დავალებად ცნებით იკრძალება. მაგალითად, ერთ-ერთ წინასწარმეტყველს როგორ ავალებს, რომ მეძავი ქალი შეირთოს. აი ამიტომ არის ფრთხილი წასაკითხი ბიბლია და აი აქ რომ ეს წერია, იქ ესია კონტექსტ მოგლეჯილი ყველა ცნება შეიძლება დარღვეული იქნას.
ვერაფერი ასაშენებელი ჩვენი სულისა არ იყოს. ამიტომ არის კარგი გამოკვლევა. ქრისტემ გითხრა, გამოიკვლიეთ წერილები, თქვენ კი იკვლევთ ეუბნება ფარისევლებს და გონიათ თქვენ ხსნა მანდიდანა გაქვთ, ხსნა ჩემშია და ეს წერილები კი ჩემზეა დაწერილიო. მთელი წერილი ღვთისმსულიერია, ხომ? ამას ვკითხულობთ მე ახალ აღთქმაში და იესო მიგვითითებს უკვე იოანე მახარებელთან ამას ვეცნობით, იესო როგორ მიუთითებს ფარისევლებს და თქვენ ამას სწავლობთ? განა იქ არ წაიკითხეთ, რომ ჩემზე ეს წიგნი დაწერილი და თუ მე ამომაგდეთ ამ წიგნიდან, ხსნა როგორ იქნება თქვენი? რა თქმა უნდა, არ იქნება. მათ კი იესო ამოაგდეს და ჩამოეკიდნენ იმ პრაქტიკულ რიტუალებს, რომლებსაც დიდი მნიშვნელობას ანიჭებდნენ, დაიძულებდნენ სხვას დამატებით კიდე 616 კანონით დაემძიმებინათ ჩვეულებრივი მორწმუნე და ტყავი გაეცროთ. იესომ კი თქვა: მოდით, ტვირთმძიმენო, მაშრალნო, მოდით ჩემთან. მე ვიკისრებ თქვენ ტვირთს, რამე თუ ჩემი ტვირთი უფრო მსუბუქია. იესოს ტვირთი მართლაც მსუბუქია. და იმათი ფარისევლების, მართლმადიდებლების და სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ დაწესებული რელიგიური რიტუალი იმდენად მძიმეა, რომ ადამიანი ამას ვერ ასრულებს და დაემსგავსება მამა სერგის ღმერთის ძიებაში, რომ ბოლოს იწანწალებს და ციმბირში ერთ მოსამსახურის იმასში დაასრულებს ცხოვრებას. კარგი არის ბიბლიის ცოდნა, იმიტომ რომ აქ ვეცნობით ღმერთის წელს სიყვარულით გიძგერს გული და იცი რა უნდა შეასრულო და რა არ უნდა შეასრულო მათ. ვავალებს კი რა ემეს ღმერთს ისეც, რომელსაც ჩვენ მაგალითად ვერ შევასრულებთ? რა თქმა უნდა, არა. დღეს მაგალითად არაფერი არ ეოლება ადამიანს, გარდა იმისა, რომ იესო სრწმენა მიიღოს და ახალი ადამიანი შეიქმნას მის ხეულში. აი ამას ყველა გაურბის და მისდევენ რიტუალებს. ებრაელები საერთოდ დღესაც ბიბლიიდან ქრისტე ამოღებულია, კათოლიციზმი ამოიღო, მართლმადიდებლობაც ამოიღო, ისევე როგორც იესოს აყვედურებს ფარისევლებს, კითხულობთ, იკვლევთ, დადიხართ ეკლესიებში, ვერ გაგიგიათ რომ ეს ჩემზია? მე კი თქვენთანა ვარ, მოვედი და მე თქვენ არ მიხეთ და პირიქით აიღეს და ჯვარზე მიაკრეს. დღესაც ანალოგიური არაფერი არის მზისქვეშ ახალი. ადამიანი არ იცვლება, იყო არის და იქნება მარად, ისეთივე გულქვა როგორიც იყო კაენის დროს. დღესაც კიდევ ვიმეორებ, როცა ქართველი მოწმუნე დადის მართლმადიდებლობაში, ის დახუნძლული არის ამ სისულელეებით, ამ ბოთემღვდლებთან დადის, ეს ბოთემღვდლები, რომლებიც მამა სერგი უფრო ანგელოზია მათთან შედარებით, ვიდრე ეს მღვდლები, მაინც სინდისია წუხებდა, ყველაფერი მიატოვა და ეს ურცხვი მღვდლები დიქტატორულად როეულია და დაყვანილი აქვს თავის მოწმუნეს მარ დაყვანილი, აიცე ეს არ გააკეთო, ეს არ ჩაიცვა, ესე არ მოხვიდე, ამაზად არ გამოიყურებოდე, არ მაცდუნო და შეშინებულია რომ არ ცდუნდეს იგი. ნუ ცდუნდები. რატომ უნდა ცდუნდე? თუ სული წმინდით დადიხარ, რატომ უნდა იფიქრო ცუდი ადამიანზე რომ შემოვიდა? რატომ უნდა აღინთოს შენი სხეული ნდობის? რა ცოლი არა ყავს? ესე იგი შენ თაღმერთი არ შემოსულა ახალი სიახლით, რომ შენში ახალი ადამიანს ეს აღარ მომდება. ამიტომ ნუ გვატყუებენ მხოლოდ იმის გამო რომ ღვდელი არ ცდუნდეს. ამიტომ იმის ხუშტორითვია რომ მე ისმის კითხვა, რატო ცდუნდები? რატომ უნდა ცდუნდე? გამოდი მანდიდან. ამიტომ ეს დოქტრინა სწორი არანაირად არ არის. როდის მოვაიზდრო რომ ეს ყალბ რელიგია საერთოდ ურელიგიობა ჯობია. თორე ეს ყალბ რელიგია ხალხს აკაბალებს, აშტერებს, აბნელებს, ძალიან ბნელი რელიგიაა მართლმადიდებლობა. პროტესტანტები კიდე სინათლე მაინც არის წიგნები და განათლებას ეს ახალისებს, მაგრამ მართლმადიდებლობა ირიბი გზით მაინც ხელს უშლის წიგნიერებას და ის შემთხვევით არ იყო მღვდლის აზრი რომ გაახმოვანა ერთმა კომენტატორმა ჩვენ რომ მიგვითითა რომ ბიბლიას რატო კითხულობთ თქვენო? ბიბლიის წაკითხვა რა თქვენ ნაკურთხია უე კურთხათ საპატრიარქომ? აი ნახეთ რა გაგება არის. ესე იგი თუ რომ ნუ იკითხავთ, არავის არ აქვს უფლება ბიბლიის კითხვისა, წიგნი კი გამოიცა ყველა ენაზე, ქართული, მაგრამ ვერ წაიკითხავ შენ, ამის უფლება შენ არ აქვს. როგორც თქვენ ეს აზრი დომინანტობს მართლმადიდებლობაში, თუმცა გამხდელი ამას არ გვეტყვის და ათქმევნებს მრევლს, ან ბოთე მრევლს, რომელსაც არაფერი არ იცის. აც დაფიქრებული ეს იმდანად გამოთაყვანებულია. მე თვითონ ეს 21 საუკუნეში რატომ დაიყო ასეთი გამოთაყვანებული? მე არ ვიცი, შუა საუკუნეში ყარა ხალხი დალოცულო, შედი კომპიუტერია, ალტერნატიულია ყველაფერი. ასე რამ გამოგათაყვანა? ეს არის გიპნოზი. და უცნაურია, იცით, გიპნოზიორებს სხვაგან ეცებენ. უდიდესი გიპნოზია დღეს საპატრიარქო. ისე გამოათაყვანა ხალხი, რომ საკმარისია განსხვავებული რა მეუთხრა, როგორც აი, ელდანაცემივით გეტაკებიან და დაგაცხრებიან თავზე, თუ შენი მეგობარია ძალიან ესეთი ემოციის დონეზე, თუ მეგობარია არის ფიზიკის დონეზე. შეიძლება ჩაგიკაკუნოს თავში რაღაცა. რამ გაამხეცათ ეგრეთ წოდებული მორწმუნეები? არ არის ეს გაუთავებელი პირიჯვრის რა პირიჯვრით ვინმე გადარჩენილა? სუნკვდარი ადამიანი ეს საქონელიც ახალ. ის საქონელი შეხვალ, საქონელი გამოხვალ და ესეც ناقოფით ჩანს თელ საქართველოში. ასეთი აღრენილი ქართული მოსახლეობა მე არასოდეს არ მინახია. ასეთი გალანძღული ერთმანეთის მიმართ, ასეთი ტალახსროლია, ქვასროლია, გესლიანი
ქართველიერი მე არ ვიცი, იმიტომ რომ მე მაცხოვრები ვარ სხვა ქართულ სივრცეშიც. ამ კითხე ისტორია. ბევრი რამე გაუკრიტიკებიათ მწერლებს და ქართველებიც მოუთხრიათ მწერლებს, პოეტებს, მაგრამ უშუალო მოწმერო ვართ ჩვენ ეს გულს. ვიწუხებს მით უმეტეს ასეთი განათლებული ეპოქაში შემოვედით, ასეთი მოწმუნეები მთელი მოსახლეობა და ასეთი ვიგინდარები. აი ეს არის პარადოქსი. ესე იგი საქმე კითხვაც მარტივი არის. ერი არასწორი ურთიერთობით არის ღმერთთან. აი სწორ აფთხილებს ღმერთ ისრაელს რომ თუ არასწორი ურთიერთობა გეკნებათ ღმერთთან და არასწორი არის იმ შემთხვევაში, როდესაც შენ ფორმალურად ასრულებ რაღაცებს, მაშინ მათ დაატყდებათ ის, რაც ნაწინასწარმეტყველება ღმერთთან. ღმერთის სიტყვის დარღვევის უფლება ისჯება. თავად ღმერთი კი არ წყევლის ადამიანს, იმიტომ არ შეიძლება აბსოლუტური სიყვარულიდან, აბსოლუტური ლოცვა კურთხევიდან, მადლიდან გამოდიოდეს წყევლა. ეს ჩოულებრივი ლიტერატურული ფორმა არის და თანამედროვე მიწერი ლოგიკით ვსარგებლო, ჩვენ ანთროპოლოგიური ლოგიკით უდგებით ბიბლიას და სწორი არ არის. ბიბლია უნდა წაკითხული იქნას რაღაც განწყობა ღვთაებრივი აპრიორი დაშვებიდან, რომ ღმერთი არავის არ წყევლის, იმიტომ რომ ის არის ლოცვის, ეს არის კურთხევის, მადლის. მაშინ რაშია საქმე? ის რაც აღიქმება წყევლად, ეს უშუალოდ სიტყვა კი არ არის, რომ თქვენ დაგემხოთ სახკარი. ეს კი არ თქვია ღმერთს. შენ რომ ამ სიტყვას არ დაიცავ, რომელიც ღმერთმა დადო, დაგემხობა სახკარი, თორე ის სინანული და სევდით უყურებს შენ დაქცევას და ცდილობს ისე ფეხზე დაგაყენოს. აკი ინიციატივა ღმერთმა გამოიჩინა, როცა მან ხელი გამოიწოდა, თორე დაბნეული ადამიანი ღმერთს როგორ იპოვის? დაბნელებული, მკვდარი. მკვდარი ცოცხალს ვერ პოულობს. და ჩვენ მაშინ მოკვდით, როცა ღმერთის ცნებას დავარღვით. და მკვდარი ცოცხალ ღმერთს ვერ იპოვნის. ამიტომ მთელი კაცობრიობა ისრაელის გარდა მუდმივად ეძებდა ღმერთს და აკიპოვნეს თავიანთი ანთროპოლოგიური ღმერთები და პანთეონის ლექსიკონიც ამაზე მიგვანიშნებს. ეგვიპტის პანთეონი, საბერძნეთის პანთეონი, უამრავი ღმერთი, პოლითეიზმი, ათასნაირი ღმერთები, ბაბილონი, ბაბილონი, ქალდეველები, ასურელები, სპარსელები. აბა გადახედეთ, სულ მორწმუნე ხალხია, მაგრამ როგორ განსხვავდება მაგათი რწმენა და მაგათი ღმერთები იმ ცოცხალი ღმერთის ბოძებული რწმენისაგან, რომელიც ბიბლიის სახით შემოგვინახა ღმერთმა? ბევრი მტერი ყავდა ამ წიგს, მაგრამ ყველნაირი ჟამთასიევეს გაუძლო და ასე ამეტყველდა იგი ყველა ენებზე. შესულდა სიტყვა, მოვალდა ყველას თავის ენაზე დაველაპარაკებიო. ხო ველაპარაკება ის ჩვენ ენაზე, ქართულ ენაზე ველაპარაკება ბიბლიიდან, ინგლისელს ინგლისურ ენაზე, ფრანკს ფრანკ ენაზე, ხო, ყველას და ასე შემდეგ. 3000 ენა და 5000-მდე ენა და დიალექტია და უკვე 3000-ზე მეტი ენა არ, რომელსაც ქვეყანას ცივილიზებული ქვეყანა ქვია და არის დამწერლობა კითხვა იმ ენაზე ყველგან არის ნათარგმნი. ლაპარაკი არის დიალექტებზე, რომ არავინ მე არ თქვა ჩემ დიალექტზე არ მოვიდაო და დიალექტებზეც ამეთყვლდა უკვე მთელ რიგი მეებში ღვთის სიტყვა. აი როგორ შესრულდა მისი სიტყვა: თქვენ ენაზე დაგელაპარაკებით. აქ ახლა გაუთავებელი ჯიუტ მიდგომა ამ საკითხთან ჩვენ დაგვაზარალებს. ღმერთის სიტყვა არის გარდაუვალი. ეძებდა კაცობრიობა გამოსული 60-დან, ზოგადად სამ ღმერთს ეძებდა, რაღაც არაკმაყოფილებდა არსებული მდგომარეობა და უკვდავების ძიებაში ისე გაერთვნენ, რომ ყველამ რაღაც აღმოაჩინა, გაარღვიეს ცნობიერებით ხილული სამყარო და იდეალიზმის სამყარო აღმოაჩინეს ძველმა ბერძნებმა. ძველი ბერძნული ფილოსოფია 90%-ზე მეტი იდეალისტური არის. ამის მწვერვალი და გამონათება უფრო ძლიერი არის პლატონი. ამ ხალხს აგრძელებს იდეალისტები, მაგრამ მანამდე პითაგორა რა მოძრავებს ამ ხალხს? დაუკმაყოფილებელი გრძნობა არსებული ცხოვრებისა, დაუკმაყოფილებელი მოკვდაობისა და ეძებენ მარადისობას. ასე გავიდნენ ორი ქვეყნის აღმოჩენაში. ასე შემოვიდა ცნობიერებაში ფილოსოფიისთვის დუალიზმი, ორი სამყარო. ბიბლია უარყოფს ორ სამყაროს. ბიბლიის თანახმად არის არა დუალიზმი, არამედ მონიზმი. და თავად აქაც ვაცნობს ბიბლია იმას, რომ არანაირი პოლითეიზმი სწორი არ არის. ღმერთი არის ერთი სამსახოვანი. ამით არის ეს საღვთო წიგნი და ვერანაირი ადამიანი ასეთ რამეს ვერ დაწერდა. აი ასე სკრუპულოზურად მუხლიმუღზე კანონი ვერცეთ ადამიანს თავში ვერ მოვადა. უფრო მეტი, თანამედროვე მაგალითებით რომ გითხრათ, ახლა ნებისმიერი სახელმწიფო, როდესაც გარკვეული პერიოდის მერე არჩევნებით მოდიან ახალი მთავრობა, ცდილობენ გადახედონ კონსტიტუციას და რაღაცა პარეგრაფ ცვლილებები შეიტანონ. ეს ცოტა განვითარებულ ქვეყნებში. განვითარებულ ქვეყნებში მუდმივად კონსტიტუციის ცვლა არის, ეს დამოკიდებული არის მთავრობის ცვლაზე და გადახედეთ რანაირი რაღაცებს წერენ. ადამიანი ისეთ კანონებს ვერ მოიგონებს, რომ თლიანად ყველა სამართლიანობას იმაში გაწოდეს. აი ახლა თქვენ ხომ აქ კანონებს გაეცანეთ? ყველა გათვალისწინებულია. ღარიბი, მდიდარი, მიწარო კუთვნილებაში არ უნდა გაიყიდოს. დღეს სულ დარღვეულია ეს. დღეს მიწას ყიდულობს ღარიბისაგან ივანიშვილი. გაუჭიდა კაცს, ისარგებლა ამით, წაართვა და აღარასოდეს არ დაუბრუნებს მას. ის ვერც გამოისყიდის ამას.
ყველგან ეს არის ხომ ჩამორჩენილი ქვეყნები გულისხმება გამონაკლის შტატები კანადა და ესეთ ქვეყნებია ხო ამათი დამსახურება ისე რომ ასე თუ ისე რაღაცა პატარა ჩირაღდანი ქრისტიანულზე ააშენეს ეს ააკოწიწეს ეს ქვეყანა რომელიც ახლა თანდათან ისევე ვარსეუბნებიან როგორც ისრაელიერი თანდათან ემშვიდებები ამ კანონებს სადაც გარინდებული უსმენენ სინაის ფთიდან ამ ცნებებს და შეღრიალებენ შევასრულებთ მაგრამ არასრულებენ და სისასტიკეც რო თითქოს და ჩანს და ვიღაც ვიღაცები რო კითხულობენ და აღძველი აღთქმა ასეთი ღმერთი არ მომწონს სხვათაშორის ძალიან ბევრი პოეტები მხატვრები არიზიარებენ ძველი აღთქმის ღმერთს იგი უკუგდებული ამათ თავში და ქრისტესთან არიან ჩაბღაუჭებული და ავიწყდებათ რომ ეს ქრისტე ისე ვის იეღოვა არის რომელიც სინაის ფთაზე კანონებს იძლევა ეს ბევრმა არიცის აქ დეტვინიარია ბევრს აი ასე იყო დაგმობილი ძველი აღთქმა იმ ზემორემ წერლები მე რო დავასახელე დოსტოევსკი ტოლსტოი ასე შემდეგ და ქართველებში კიდე დღესაც თანამედროვე სუპერ პოსტმოდერნისტული ცნობიერებით გამსჭვალული წმენით გამსჭვალული ხალხი რო დაჯდება და ძველი აღთქმის ღმერთიც რა აი ჰომოსექსუალისტი ხე და აი ეს არ ახალი აღთქმაში ღმერთი გვეუბნება იცით რა არის ის გიყვარდეს მოყვას არსად არ წერია რომ ჰომოსექსუალისტი გიყვარდეს ეს არსად არ წერია ქრისტეს ცოდვა იმიტომ კი არ გამოისყიდა რომ ცოდვა შეიყვაროს კიდე ცოდვა გამოსყიდვა გულისხმობს იმ თავით რომ ცოდვა გამოსყიდული არნიშნავ ცოდვაში დარჩე და შენ თეორიები მიხადაგო ის რომ ქრისტე ამას გვევნება სადგეუნე ეს ის ქრისტე არ არის სინაის ფთაზე რას იცახის ამან რა ასრულა ის იმის გამო რომ შენ ვერ შეასრულე ამიტომ რაც აღასრულა შენ იმაში ისევ ბრუნდები მაშინ ორჯელ აპირებ ქრისტეს გაკვრას ჯვარზე და ტყავი გაგძვრება და ბერძვრება სხვათაშორის ტყავი ბიბლის შემეცნება მაგიტომ არის კარგი რომ ეს არის სამყაროს პროექტი ღმერთის მიერ ფოძებული რა გველოდება წინ აი ეს არის განცხადებული სად ვართ ახლა ჩვენ? ესეც არის განცხადებული. საიდან მოდივართ? ესეც არის განცხადებული. და ეს აქვს ერთ-ერთს დავალებული, რომელმაც ჩვენ და სამწუხაროდ არ გაავრცელეს და ჩაიკეტა ნაციონალურ ჩარჩოებში და დაიტეხა უბედურება. კიდე კაი ქრისტე მოვიდა, თორე ებრაელების გადამკიდე მე ისევ დავრჩებოდი წარმართი რელიგიის მიმდევარი, რომელიც ებრაელებმა ქრისტეს შემოსვამდე საქართველოს იყო რელიგიური და წარმართული რელიგიაში იჭდა მთვარის კულტს აღმერთებდნენ და უამრავი ტომე სხვადასხვა ის ქონდათ კერპები. აკმალისია წაიკითხოთ ივანე ჯავახიშვილის ნაშრომ მეორე ტომი ქართველების წარმართობის შესახებ ნაშრომი და ეს ტყუილი კი არ არის ქრისტემდე მოგეხსენება ძველი რომი ეს წარმართული იმპერია იყო და მასში დასახლებული ყველა ერები ყველა წარმართით პოლითეისტი იყო გამონაკლისი იყო იუდაიზმი იუდაელი ერი რომლებიც აღიარებდნენ ერთ ღმერთს მაგრამ ეს ღმერთი მათ ანთროპოლოგიური თვისებები დატვირთეს და ფაქტიურად მათ გულში ეს ცოცხალი არისო ამიტომ ვერ შეიძლება იესო და პირიქით დაიჭირეს და დასაჯეს ხოლოთ იმიტომ რომ ღმერთს ეუბნებიან რატო იძახი ღმერთი ვარო რომ ღმერთი იყო იესო აბსოლუტურად ყველანაირად დაადასტურა თავად დაასდებდნენ გამოყოფილი აგენტები და თვალყურს ადევნებდნენ ეს იესოს ლაპარაკს ლოგიკას და მის მოქმედებებს და ვერც ერთმა ფარისეველმა ვერ ამხილა იგი სიცრუეში ვერ ამხილა იგი და უბრალოდ ვერ გაერკვნენ რა და მათი გონების შეზღუდულობის ბრალი იყო ისე იყო დაბნელებული და მკვდარი ადამიანი ვერ გაიგებს ცოცხალისას მათ ისევ დასწამეს ცილი იესოს რომ გითხარი ვინ ახარ და რო იძახის ღმერთი ხარ თუ არა შენ ამბობ იძახის იესო აი ხედავთ ანახეო არ გვინდა მოწმე ისევ კრეხელობს ეს თას ადამიანია და ასაღებს ღმერთათო ეს არ არის სწორი როცა ადამიანი ღმერთათო ასაღებს თავს ამხრებ ფარისეველის სწორია მაგრამ მათ შეეშალოთ რომ იესო ღმერთი იყო ვერ გაიგეს ეს თავიანთი ბუნებით უყურებდნენ მას, თუმცა გაოცებული იყვნენ არაადამიანური სასწაულებით, მაგრამ რაღაცა გარეგან ძალებს ანიჭებდნენ მაგას და ბელზებულით აკეთებს ამასო იძახდნენ. აი როგორ არის დაბნელებული ადამიანი. მკვდრის გაცოცხლება ბელზებულს არსად არ ამეა ბიბლიაში არ შემხვედრია. ფრაზა ვერ ვიპოვე, ვერცათ რომ სატანას მკვდრის გაცოცხლება შეეძლოს. არ შეუძლია ეს სასწაულები სატანა აკეთებს მიცემული აქვს, მაგრამ ახალი სიცოცხლის წარმოშობის უნარი მას არ აქვს, იმიტომ რომ ქმნილება და მით უმეტეს გარდაცვლილ ადამიანს ვერ აღადგენს სატანა. ეს პრეროგატივა მხოლოდ ღმერთის არის. და ნუ თუ ეს მე ვიცი მათ არის ცოდნენ, მაგრამ დაბნელება იმის დაბნელებაა რომ დაბნელდა გონება და ვიდრე ბნელსა ვარს და არა უწყის ვიდრე ვალს, სინათლე არ არის შენში. რამე თუ ბნელსა ვალ, ვალს ადამიანი ბნელში დადის და არა უწყის ვიდრე ვალს. სადამდე დადის, არიცის რომ იმის რომ ბნელში არის. ეს სახარებიდან არის ტექსტი. ასე რომ ჩემო კარგებო, ეს შესავალი უფრო სწორია თქვა და ბოლოს სიტყვაა იმის რაც თქვენ მოისმენთ ჩემი, იმიტომ წარმოთქვი რომ შეიძლება თქვენ დაიღალეთ მოსმენის პროცესში, მაგრამ ეს უნდა ყოფთ არ ჩაივლის. სიტყვები შემოსული მაინც ერთ ჩვენერ დღეს თავისას მიაღწევს და მოგონებით მაინც მოგაგონდებათ ერთ ჩვენერ დღეს ამის საჭიროება თუ იქნა. ეს მარტო ღმერთმა იცის. ეხლა რა ჩვენ გვეჩვენება რომ ეს ზედმეტია, მე რეიტყვით რა აუცილებელი ყოფილა.
ეს სულის მალა მო არის და ქრისტეს შუქით წაკითხული ბიბლია უფრო საინტერესოა. სწორედ აქ კომენტარებში, რაც აქიქანა წაკითხული, აქიქანა დამუშავებული და მომზადებული, აქ იყო წყაროების, სხვადასხვა წყაროების შენაკადება იმ სიყვარულში, რომელსაც იესოს სიყვარული ქვია და ამ სიყვარულით გადავრჩებით ჩვენ და არა ბოთამ მღვდელებთან კონტროშითათა იქიდან სევდიანივით გამოს. სხვათაშორის მეგობრებო უფრო და უფრო გამტკიცებული მაქვს ეს აზრი. აი რაც მარქსმა თქვა, რელიგია ოპიუმია ხალხის. მან ხატონად თქვა ეს და დღეს მე პირდაპირი გაგებით შემიძლია ვთქვა, რომ ისეთ საშუალებები არის დღეს მართლმადებურ ეკლესიაში, რომ გაბრუებული გამოდის კაცი იქიდან და მე ეჭვი მაქვს გამოთქვა, რომ სანთლები რითი მზადდება. აი სანთლებს რას ურევენ? თუ საჭმელებში ურევენ უამრავ რაღაცებს, ეს იქნება ტიმ ჰორტონისა და ეგრეთ წოდებული აი მაკდონალდები, რაღაც ნივთიერებებს ურევენ, რომ ისე მიეჯაჭვება ადამიანი ამ საჭმელს, იცის რომ ნაგავია და მაინც ამ ნაგავს ჭამს. ასევე სიგარეტსაც იცის რომ ეს საწამლავია და ვერ შორდება ამას. რაღაცა ნივთიერება არის და ხო თანამედროვე ქიმია ისე დონეზეა მეგობრებო, რომ მე პირადად ეჭვი არაფერში აღარ მეპარება. ვერ დამაჯერებს, რა თქმა უნდა ეს თეორია, მაგრამ რაღაცა რაციონალური მარცვალი ამაში ძებს. აბა რითა იხსნება ის, რომ შევა ადამიანი ეკლესიაში, 2-3 საათი არის გაბრუებული გამოვა და გარკვეული პერიოდის მერე, როცა გაივლის ეს გაბრუება, აგრესიაც სახეზე არის. ზუსტად მსგავსად იმისა ტრანკვილიზატორების შეწყვეტის შედეგად, ან დაგვიანების შედეგად, გაგზიანებული, ყველაფერზე ღიზიანდება და გამძაფრებული ემოციური რეაქციები აქვს პაციენტს. თუნდაც ნარკოტიკული წამალი რო გამოელა, ის უკვე აღარავის აღარინდობს. არ გისმეს წყნარად, ის გაბრუება ჭირდება მას. ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული მართლმადებელი მოწმე საწყლები მაგ მდგომარეობაში არიან. გაუთავებელი სანთლების ჩუილი, ამას ის უნთქავ. რა ვიცი რა დანამატებია მათ და გამოთაყვანებული გამოდის პიროვნება მათთან. ამიტომ ოპიუმი არის პირდაპირ გაგებით რელიგია და ქრისტიანობა ეს სიცოცხლე არის ადამიანისათვის. ეს არის ახალი დაბადება. გვამში ცოცხალ სხეულში, რომელიც ჩვენ მოვიცავთ სხეული, ხორცი, სამშვინველი, სული, ოთხი ეს შემთხვევითი არ არის. ხორცის მდომარო არის ეს ცოდვა, სწორედ ხორცი დაექვემდება რაღაც არა სხეული. სხეული არის რაც გარედან აგვაქვს ჩვენ გადაკრული და ხორცი კიდე არის სწორედ ის იარაღი ცოდვისა გამო აღტკინება ამას უნდა. სულმკვდარი ადამიანი როცა ღმერთთან აღარ არის, ხორცის ზეიმი არის და სამშვინველიც ამის სამსახურში არის. სამშვინველი თვთკბობა ხორცი. ხორცის თვთკბობა არ შეუძლია. და აქედან არის გემო და თვთკბები და ნასლაჟენია, როგორც რუსები იტყვიან, ხო რუსულის ნასლად არის, ფუძი არის სლადა, თვთკბობა. ქართულად ესე იგი დათკბობა. ქართული თარგმანი რუსულის ამის ნასლაჟენია არის თვთკბობა. და ნახეთ როგორ ეს სატანიდან არის ეს სულიერი თვთკბობა, სხვა რამე არის. ამიტომ არის დაყოფა, აი სულიერად განვიცადე. კი, მაგრამ სული თუ აქვს? ხო, პოეტი რო ლაპარაკობს, ეს იმ სულზე კი არ არის ლაპარაკი, ქრისტე რო ლაპარაკობს. ის ურევს ამას, იქ სამშვინველს ურევს, გაიგივებულია ქართულ სიტყვა ხმარებაში, ჯერ კიდევ ვერ დამკვიდრდა და ის რომ გამიჯენონ ეს სამშვინველი სული. ყოველთვის ეს სამშვინველი სადღაც სულს იხსენიებენ. არ არის სწორე. სამშვინველი აქვს ადამიანს მანამდე, სანამ ქრისტეს არ შეხვდება, სანამ ქრისტეზე ამეცნობას არ მიიღებს. იგი სულიერად არ ჩაითვლება. არის მშვენიერი ადამიანი, მშვენიერი პოეტები. პოეტი, რომელიც ქრისტეს არ იცნობს, კი გაიცნო, მაგრამ არ მიიღო აირონი გნება ავთო, ნებისმიერი აი ესენინი, ნებისმიერი მაიაკოვსკის პოეტები არიან, ხო, გალაქტიონი. მათ ქრისტე არ მიიღეს როგორც ღმერთი, მაგრამ ისინი არიან მშვენიერი პოეტები და ლამაზად ხატავენ მშვენიერ სამყაროს. სამყაროც ხო მშვენიერი არის. დუშას რო ქვია, ხო, დუშა რუსული, ქართულად სამშვენიელი. ხო, ეს ცოცხალ მშვენიმათ რო იქცა. ღმერთმა რო თქვა ადამიანი, სწორედ ამ ესთეტიური გრძნობების გასაღვივებლად მჭირდება მე. და თკბობა სწორედ აიმას უნდა. აი ეს აღმოაჩინა პლატონმა, რომ უსულო ადამიანის აღწერა პლატონმა მაღალ დონეზე მოქცა. სამშვინველი რო აღწერა, სამშვინველით მიყენებული სიყვარული მაგან არ მიიღო და ხორციელ სიყვარულად გამოაცხადა. და დაგამომან. აქედან შემოვიდა სიტყვა პლატონური სიყვარული. ესე იგი არარეალური, იმქვეყნიური. და ნიშნავს, იყვარდეს ადამიანი, თუნდაც იქნება ხალხი და რაღაც არ დატკმი მისით, იმიტომ რომ როგორც კი დაეუფლები მას, შენ აღმოჩნდები ეროტიულ სიყვარულში. აქედან სიტყვა ეროსი. აი ეს ყველაფერი არის წარმართული მითოლოგიიდან ნასესხები. არაფერი საერთო არ აქვს ქრისტიანობასთან. ქრისტიანობა არ ყოფს ადამიანებს 4-ად, 5-ად, ქვეცნობიერად. ამათ ყოფმა ფროიდმა რო შემოიტანა სისულელეები, ხო, საერთოდ ფსიქოლოგები ხო უფრო მეტად მატერიალისტები არიან, მეტად ან ოკულტისტები, ან ესეთი უპირონო ღმერთის ამღიარებელი, ალბათ აი ცნობილი ფსიქოლოგები ესე ფროიდისტები იქნებ, ფროიდისტების ყველაზე კარგი თვალსაჩინო წარმომადგენელი ერიხ ფრომი. ის საერთოდ ებრაელი კაცი იყო და ვერ გაიგო რომ იესო ქრისტე ღმერთია და ჩარიცხა ის როგორც მოძღვარი და მასწავლებელი და ხლა როგორც კი მოძღვრად დანიშნა იესოს ეს ცოტა განხილვას მოხდება და გადაბარგდები ბუდა უფრო საინტერესო ამხრივ როგორც ადამიანი თუ ადამიანის დონეზე განვიხილავთ იესოს და ბუდას ძალიან ბევრი ბუდათი მოიხიბლება ვიდრე იესოთი იესოს და მოსახიბლავი არაფერი არ არის გასაოცარი ჩამოაშავრე ფაიმ სასწაულებს
და იღებ ჩაულებრივ ადამიანს. და კი გაოცებს, იქ სასაულები არ არის. იქ არის მედიტაცია, აღმოჩენა ანჯოა სამყაროსა, განდგომა, წრთნა, ატმანთან მისვლა და სხეულიდან ამოსვლა, სულისა განყენება, რაღაცა ბოდვები, რა თქმა უნდა, ბოდვები ჩვენი ხარმარწმენით. შეუშვით იესოში ღმერთი და ნახავთ ვინ უფრო მაგარია. როგორც კი მე ასე მიუდექი ამ საკითხს, ბუდა დაპატარავდა. ბუდა ჩაულებრივი ადამიანი, არაფერი ისეთი. ეს არის ერთი გაუბედურებული ადამიანი, რომელმაც ცოდვა თავისი სახელი დაარქვა ტანჯვა, ტანჯვიდან გაქცევა თვითონ მოინდომა და რის მეშვეობით ვარი თქვა ცხოვრებაზე, დაეყუდა ტყეში და მოგვაძვეთ ახლა მსოფლიო მოდა. ბუდას რომ მსოფლიოსთვის მიებაცა, ჩვენ ყველა ტყეში ვიჯდებით ახლა მშიერი. აი, ქრისტეს რომ მიბეძა მსოფლიომ, რა კარგი ქალაქები და სახელმწიფოები წარმოიშვა. და აი ეგრეთ წოდებული ბუდისტ მიმდევრები ევროპაში მოიტვიან საცხოვრებლად ქრისტიანულ ქვეყანაში. ასე რომ არაფერი კავშირი აქვს იესოსთან. ეს არის გაუბედურებული ადამიანი, ეძებდა ღმერთს და ვერ იპოვა. მანამდე კი ბევრი ეძებდა. გილგამეშის ეპოსი გაიხსენეთ. ეგვიპტის ყველა, აი საიდანაც გამოდის ისრაელი, იქ ყველა ღმერთს საყვანის ცემს. და ყველას აქვს მის წარმა. ასე საბერძნეთში სოკრატე, პლატონი, ეს ერთი კი მიხვდა სოკრატე იმას, რომ არ შეიძლება იყოს ბევრი ღმერთი სისულელია, ხო და დაიყვანა პოლითეიზმი მონოთეიზმზე და აუჟამდნენ. მეტყვი იქ ხელსითფობდა უამრავი ხალხი ამასთან დაკავშირებით. საკმარისია საქმე მოციკულთაში გავიხსენოთ დიმიტრიოსი, ხომ? როგორ არ მოეწონა პავლეს ქადაგება. ერი, ჰა, ეს ვენერა შეუტია მაშინ და ხალხო ჩვენი ხელობა უკვდება. დღეს ასევე აგრესიული იქნება ჩემს მიმართ მართმადიდებლები, რომლებიც აი ეს ემუქრება ჩვენ ხელობას, კაცო, იქ სანთლების წარმოებას, იქ ხატებს, მხატვრობა ხა შეითავს ამ ყველა და ისინი უშევარ მხატვრები შეეტენენ ნაცნობებით, და ჩხაპნიან და ჩხაპნიან ეგრეთ წოდებულ ხატებს დაკიდებენ. არ იქა თაყვანიეცი, რას უნდა ცეთ თაყვანი ვის ხელოვანი კაცი ნაცხაპნი თავის ავტოპორტრეტს, მოარაყებულს 200 ლარიანს, 400 ლარიანს, ამაში ხსნა არ არის მეგობრო. ზრო თქვენ ასე თუ ეს ინფორმაცია ყოველას გაქვთ ვინც ახლა ჩვენთან არის და ჩვენი ახლობელი არის და საღიჭკოა სწორედ ამას კარნახობს და არც ისე ვარ თუ აქვეებს ვისროდეთ ჩვენ და ფანატიზმით და გიტარებით დავრუბოდეთ ქუჩა და ან კიდე ის ურეცხავდეთ ვიღაცებს კარდაკა რიოველებივით არა მეგობრო ეს არის ჩვეულებრივი სოციალური ქრისტიანობა რომელიც ოჯახშიდაც საჭიროა ქრისტე ყავდეს და არა ის კვირაში ერთხელ იწანწალონ ღუთელთან რა კრეტინიზმია ეს რამ გამოთაყვანა ქართველები და რამდენი ოჯახი ამაზე და რაშვაში ეს ღმერთმა გაგვაჩინა იცი რისთვის ცხოვრების ტყბობისათვის, მაგრამ გაუკუღმართებულ ცხოვრებაში, როცა ცოდოდა ცემაქვია, აქ ტყბობა დაგვაზარალებს ჩვენო და დაამატა ჩემს გარეშე. თუ იესოს შემოიყვანთ თქვენ ცხოვრებაში, მე პარადოქს გეტყვით, რაც გინდათ გააკეთეთ. თუ გაგიშვებს ღმერთის უკვე ახალი ადამიანი და გეტყვით, რაც გინდათ იმას ვეღარ გააკეთეთ. იმიტომ კი არა, რომ სურვილი არ გექნებათ. აი რატომ არის კარგი ეს? არ იქნება სურვილი. არ იქნება ის რომ ვაი მე მაცდუნებს ქალი, დარჩა ჩემთან ქალი, აი რა საწყალ სერგის აქვს. საწყალი მე განდეგლისა, მამა სერგიც რო გავალე, თითი მოიჭრა. ახლა მე რომ დავინახო ქალი ლამაზი თითი მოიჭრა. მე ვეტყვი, მადლობა ღმერთო ასეთი არსება რო შექმენი. ხოტბას შევასხამ. ტატო ბარათაშვილივით და კი არა ეტაკა და კი არა გააუპატურე ეკატერინე იქა. აჯი და ლექსი დაწერა. ფაქტორად ეს ლექსი ღმერთის განდიდება იყო რომ ქმნილება ასეთი ლამაზი შექმნა თუ მოიხიბლა ტატო ეკატერინეთი. ეს ღმერთის ამსახურებაა და არემ ქალის. ხო, ნაკუთებს ვინ გაძლევს ჩვენ? უკვე ვინ არის ჩვენი მოქანდაკე? ხო, რო გიჟდებით ლამას ქალზე, ვინ გამოაქანდაკა ის? ვინ? ღმერთმა. და ესეც პირობითად გვეძლევა ჩვენ და ეს ილამაზე არ არის მარადიული. 20 წელი, ჰა, 10 წელი და მე ამის შენარჩუნება არის ხო კოსმეტიკური საშუალებებით. რატომ არ ახანგრძლივებს ღმერთის ილამაზეს? იმიტომ რომ არ მივებათ, არ მივეჯაჭოთ, არ გავაკერპოთ. თორე წინ მარადიული ილამაზე გველოდება და ეს წინასახია ეს ილამაზე იმის აჩრდილია გვეუბნება ახალი ხალხი. ამიტომ ასეთი კრიტერიუმებით ადამიანები არ დავახარისხოთ. ვინ მახინჯია, ვინ ლამაზია, ეს არ არის სწორი. ინტელექტი და სული. მახინჯი იყო, თქვა, გარეგნულად სიტყვაზე ვიძახი სოკრატე, მაგრამ მასში ძალიან დიდი სილამაზე იყო ჩაბუდებული. სწრაფვა სიბრძნისაკენ, ეს არის სილამაზე, ინტელექტი და ყველა დაძდებდა მას არაქალები კაცებიც. ასევე ლამაზი იყო შინაგანი იმით, ეზოპე. ეზოპეთ გარეგნობით ყველაზე მახიჯად რაც გადმოგცემს ლეგენდებს მე 6 საუკუნეა ძველი წელთა ხრისკოთ ეს გარეგნობით ვერ დაიტრაბახებდა მაგრამ ყველა ქალი ამაზე გიჟდებოდა ვინ თუ არა ქალს ყველაზე მეტად აქვს უნარი შეიმეცნოს სილამაზე ამას ვიხატავს კიდე მხატვრულ ლიტერატურაში იცით ალბათ აი ცნობილი რომანი ეკრანიზებულიც არის პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი გახსოვთ ალბათ ესეც კვაზიმოდოს სახე თავიდან როგორი გულშემაწუხებელია, მაგრამ ეს ესმერალდა სილამაზის განსახიერება რო არის, შეშინებულია თვალებზე ხელსიფარებს. თანდათან ამას ისე შეუყვარდა, რომ ეს სიყვარული უკვე ღვთაებრივ რანგზე აყვანილი იქნა. თორე სიყვარულის ფორმას არ ექვემდებარება, სიყვარული ფორმის გარეშე დგას. სილამაზე უკაცრავად, სილამაზე.
ამის ჭრეტა საჭიროდა მხატვრები და პოეტები სწორედ ამას აკეთებენ. სილამაზის ჭრეტენ გარდიან იდეალურ სამყაროში და მას მეტაფორულ მნიშვნელობას ანიჭებენ და ასე მიგვათითებენ იმ სილამაზეზე. აბა ხეზე და ფურცელზე კი არ არის ლაპარაკი. სილამაზის ყველაზე ძლიერი გამოხატულება არის ეს ადამიანში, თორე გარეგნულობა თუ იმიჯელებთ, ჩვენ გარეგნულად ლამაზი ისეთი არ ავართ, როგორც არის ცხოველები. ულამაზესია ცხოველები. აი გადახედეთ ცხოველთა სამყაროს რა ფერები არის, აი ფლორა ფაუნაში. ფლორაში გადახედეთ, აი ყვავილები. ესეთი ულამაზესი, სუნით, ყველაფრით, არც ერთ ადამიანს ისეთი სუნი არ აქვს, ვარცხლო აქვს თუ ახლა ისეთ ფაზაში შევიდა დედამიწაზე, მგონი ყველაფერს უკვე სხვა სუნი აქვს, ხო? მაგრამ ასე თუ ისე იცის ყველა ვარდის სუნი რა არის და რა გაფრუებს, რაღაცაი არომატული არის, ხო? რომელ ადამიანს აქვს ესეთი სუნი? რომ არ აქვს ადამიანს ესეთი სუნი, გაუთავებლად ამ მცენარეებიდან აკეთებენ ესენციებს, ისხამენ ზოგი დავჩაყობს ვედროში და ტვინი გაქვს უკვე აღთილი რა ამ სუნისაგან. ისეც კი არიციან როგორ იგემონ ეს სუნამო და საერთოდ რატომ ადამიანი გაურბის თავის ესთეტიურ ბიოლოგიურ ნატურალიზმს? რატომ? ესეც სატანის შემოგდებული არის. და შემოგვიტანა ისეთი ცრუ წარმოდგენები, რომ ადამიანს შეუძლია შეცვალოს თავისი გარეგნობა სამედიცინო საშუალებებით, გადაიკეთოს, გადმოიკეთოს, ქესით შეცვალოს, რა მოგწყინდა ქალობა, გახდი კაცი, მოგწყინდა კაცი, გახდი ქალი. ნახეთ რა ფასად შევიდა ეს ნაცინასწარმეტყველები. აი ყველაფერი იმის დარღვევა, ხო? დღეს ყველაფერია დარღვეული, მაგრამ რისხვა ხომ არ არის? აი მადლის ეპოქაში რო ვართ და სწორედ ეს ბევრს აძლევს იმის საშუალებას თქვას, რომ ღმერთი არ არის. აბა თუ არის, რატო არ ვიჯებით? ესე იგი ტყუილი ბიბლიაში რაც წერია. მათ შევაგონებ ასეთ რამეს. იქ მრისხანებ და ღმერთი, იმიტომ რომ გველოდებოდა ჩვენ იცოდა რომ სადღაც 30 საუკუნის მერე და კიდე გავა ამის მერე კიდე 20 საუკუნე დაიბადება ადამიანი, რომელიც ქრისტეს მიიღებს. ამიტომ მის მრისხანებას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. იესო მოვიდა. ახლა კი არის მადლის ეპოქა. დამთავრდება თუ არა ეს? დაიწყება სასამართლო. ქრისტიანებს კი ეს არ მოელოდებათ. ასე რომ ტყვილა ხარობენ ეგენი. მანამდე გააგრძელონ ცხოვრებას. ხო, უფრო აილუზიაში შევიდნენ, რომ არაფერიც არ ხდება. მაგრამ შინაგანად თუ ადამიანი ხარ ისეთი, როგორც მამა სერგი, გაწუხებს ეს, რომ რაღაცა მაიმუნი ხარ იცი. მამა სერგი სწორედ ეგაწუხებს. რატომ აქვს მე ესეთი ცუდი აზრები ამ ქალზე? და რატო გაქვს ცუდი აზრები? კაცი ხარ, ქალს არ გაკარებული ხარ, ცოლი გინდა და მოგეყვანა და გაგიტეხა, რომ ვიღაცის საყვალი. რა მოხდა ახლა ვიღაცის საყვალი, მე თან მეფის საყვალი. რა მოხდა ახლა? გიყვარს მოიყვანე დამთავრდა, ნუ. თუ გიყვარს, უყარხარ. ახალი ცხოვრება დაიწყეთ. რატო განიხილავ ადამიანს როგორც ხორცს? და ხორცი უკვე ნასუნები, ნაგემოვნების სხვისა მას აღარ ჭირდება. და მან ვერ გაიგო, რომ მის წინ სიცოცხლე იყო. სიცოცხლე ხელშეუხებელი, მხოლოდ ხორცს ნაგემი სხვის მიერ. და თუ უყარს და გიყვარს, რა მნიშვნელობა აქვს მაგას? დაიწყე ახალი ცხოვრება. ქალის ცუ დღეში ჩააგდმერ ის გათხოვდა და თვითონ კიდე ტყედაველად მიცა თავი და ქალის შემოსვლაზე ელეთმელეთი მოსდიოთა. ელეთმელეთი რატომ მოგდეს? რატომ გონია რომ ეს რომ მოგდეს ელეთმელეთ, ეს არის რაღაცა ცოდვა. ცოდვა ეგ არ არის. ცოდვა არის ღმერთს დაშორდი შენ. თორე თუ ეგ ცოდვა არის, მას ღმერთს ჩაუგდივარ ცოდვაში. ადამს ევა რატომ მოულინა? ისინი ხო ჰარმონირებდნენ. ცოდვა და ცემი შედეგად მოხდა ამორ სქეს შორის გაუთავებელი კონფლიქტები და შინაგანი სიმდისი ყველას გამოაყოლა ღმერთმა, თუ ვინმეს თლათ არ დაუჩრუნდა, რომ რასაც აკეთებ, გრძნობ შინაგანად, რომ ეს სწორი არ არის. თუ შენ ცუდი აზრები გამოძრავებს ამ ქალის მიმართ, რომ წუთიერი შენი ხორცელი ტკბა დაიკმაყოფილო და მე გადააგდო, ეს რა თქმა უნდა ცოდვაა. მაგრამ თუ ეს მოგეწონა საცოლედ, სთხოვე, გამოყვება, ხომ კარგი თუ არა და რა პრობლემაა? რატო უნდა ჩაკლეს მოთხოვნილება შენში? ეს რა ღმერთთან არის ფუძებული? დავით როგორ აწუხებს, ესე იგი ეთიკის დონეზე დარჩა მამა სერგი. ვერ გადაჭრა პრობლემა. მან ვერ გაიგო ცოდვის ფუნდამენტალური არსი რაში მდგომარეობს და მოეხმო იესო ქრისტე და გააგრძელე ნებისმიერ ფრონტზე მუშაობა. პოლკში ხარ, პოლკში იმსახურე. განდეგი